23 მარტი. კვლავ ტელეპიროლზე ხართ ყველაზე საქმიანები საქართველოში და ჩვენს რეგიონში. მადლობა ამისთვის. დილა მშვიდობის ყველას. მე გიორგი ისაკაძე ვარ. ეს საქმიანი დილა. ვიწყებთ მაუწყებლობას BMG. საკმაოდ საინტერესო ამბებს შემოგთავაზებ დღეს. ეს იქნება ქალების ნარატივი ანალიტიკის შუა დღის თუ საღამოს გამოშვებებით, საქმის კურსში იქნებით ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი მოვლენების შესახებ. ამასობაში ძალიან საინტერესო ამბებს აქვეყნებს მუდისი საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო. აქვე ამონარიდი დავიწყებ პირდაპირ თქვენის ნებართვით. სხვადასხვა სავაჭრო შეთანხმებებით საქართველოს გაეხსნა წვდომა არაერთ ბაზარზე, რაც ხელს უწყობს ქვეყანაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემოდინებას. აღნიშნავს საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო და ელოდება, რომ FDI მთლიანი შიდა პროდუქტის 10%-მდე გაიზრდება. სააგენტო განახლებულ შეფასებაში აღნიშნავს, რომ საქართველოს მთავრობის რეიტინგზე გავლენას ქვეყნის პოტენციური მაღალი ეკონომიკური ზრდა, ძლიერი და განვითარებადი ინსტიტუტები და ვალის ზომიერი მოცულობა ახდენს. ამასთან შემოსავლების დაბალი მაჩვენებელი, მცირე ზომის ეკონომიკა, საგარეო შოკების მიმართ მგრძნობელობა და ლატენტური გეოპოლიტიკური რისკი. ლატენტური გაჩნდა მუდისის ნარატივშიც. საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია მოკლედ მუდისმა საქართველოს სუვერენული საკრედიტო რეიტინგი BA3-დან BA2-მდე გასულ წელს გააუმჯობესა, ხოლო მდგომარეობა კვლავ სტაბილურით შეაფასა. მუდისის დასკვნები სააგენტოს საკრედიტო ანალიზშია ასახული, რომლის მიხედვითაც ქვეყნის 4 მაჩვენებლის შეფასებაში ეკონომიკური სიძლიერე შეფასებულია როგორც სუსტად, მაგრამ პლუსით, ინსტიტუტების სიძლიერე ძლიერად, მაგრამ მინუსით, ფისკალური სიძლიერე ზომიერად და რისკების მიმართ მდგრადობა ზომიერადაც. აი ასე. მუდის აღნიშნავს, რომ რეიტინგზე გავლენას ახდენს საქართველოს მჭიდრო კავშირი ევროკავშირთან და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან, რაც შეეხება რეიტინგის შემზღუდავ რისკებს. ამ ნაწილში სააგენტო აღნიშნავს, რომ ქვეყანაში საკმაოდ მცირე მოცულობისაა შიდა დანაზოგები, რაც ნიშნავს, რომ ინვესტიციების უმეტესი ნაწილი საგარეო ვალით ფინანსდება, რაც თავის მხრივ ეკონომიკას საგარეო დაფინანსების წყაროებზე დამოკიდებულს ხდის. გასულ კვირას საქართველოს რეიტინგი გააუმჯობესა კიდევ ერთმა სარეიტინგო სააგენტომ, ფიჩმა საქართველოს პროგნოზი სტაბილურიდან პოზიტიურით შეცვალა, ამაზე ბევრი ვისაუბრეთ. ჯერ კიდევ ბევრი გვიკლია ცხადია შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად, რადგან საქართველოს მდგომარეობა შორს არის იდეაში იმ რეიტინგისგან, იმ ქვეყნებისგან, რომლებიც შემდგომ კატეგორიაში ხდებიან. ამ თემას ჩვენ ცალკე დავუთმობთ საუბარს, თუ რა არის საჭირო, რომ თვისებრივად ახალ ეტაპზე გადავიდეთ ამ რეიტინგებში. პოზიტიური პროგნოზების მიუხედავად, მნიშვნელოვანია პოლიტიკური სტაბილურობა და ქვეყნის შიგნით მდგრადობა, რომელმაც თავის მხრივ სწორო ეკონომიკურ პოლიტიკასთან ერთად საქართველოს პროგრესიც უნდა უზრუნველყოს. აი ეს ისტორიასთან დაკავშირებით კი დავა ძალიან ბევრ თემაზე შეგვიძლია. იყოს თუნდაც პოლიტიკური დებატი, მაგრამ აი ასეთი. ეხლა შემოგთავაზებ ზუგდის, ეს საკრებულოს ხდომა, რინგის თითოეულ კუთხეში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, მეორე მხარეს ევროპული საქართველოს წევრები. რაზე შეიძლება იჩხუბონ საკრებულოს დეპუტატებმა თუ არა ფრაქციად დარეგისტრირების საკითხზე, კონკრეტულად კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ეს ანა წითელაძის რეპლიკაზე, რომელმაც პარტიიდან წასული გელათოლორაიასთან დაკავშირებით აღნიშნა, რომ მას უნდა ეყოს ვაჟკაცობა, რომ მას შემდეგ რაც გუნდი დატოვას ხდომაზე გამოცხადდეს. მოკლედ ევროპული საქართველოს წევრი ბათლომე შელია და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი დათა შელია ამ განცხადების შემდეგ ერთმანეთს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ეს ყველაფერი არ აკმარა ბიზნეს მედია ჯორჯიას ანალიტიკოსმა ნიკა შელიამ და დაждდა სამონტაჟოზე და თვითონ დაამონტაჟა ეს ყველაფერი. ასე რომ ტრიადაა ერთგვარი შელიების შეკრებილი. სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ აქ ჯანმრთელად ვართ ყველანი, მაგრამ აი ზუგდიდში სასწრაფო დახმარების ბრიგადას გახდა გამოსაძახებელი. მოკლედ არ ინერვიულოთ, ორთავე კარგად არიან, სამივე იდეაში ნიკა შელიასაც არაუშავს. ექიმების ინფორმაციით ჯგუფში მონაწილე საკრებულოს დეპუტატების სუბუქი სახის დაზიანებები აქვთ, მიუხედავად იმისა, რომ კადრში ჩანს ამას ყველაფერს შეეწირა გასახმოვანებელი აპარატურაც. სანახაობრივი ხდომა გამოდგა, მაგრამ აი კოსოვო
ჯერ მაინც ჯოგნის, რამე უნდა მოვიფიქროთ მეგობრებო, ახლა. აგერ შეიძლება ამ საკითხში ჩამორჩენა. არ და კოლეგებმა კოსოვოდან აშკარად თამას აწიეს, პროტესტის თემაც ბევრად მასშტაბური და სენსიტიურია, ვიდრე რეპლიკები ყოფილ თანაპარტიელებზე. მოკლედ, პარლამენტში ოპოზიციონერმა დეპუტატებმა კოსოვოში ცრემლსადენი გაზი გაუშვეს. აი ასე, ოპოზიციამ მონტენეგროსთან საზღვრის დემარკაციის შესახებ შეთანხმებასთან დაკავშირებით კენჭისყრის ჩაშლას სცადა. სხდომათა დარბაზში ცრემლსადენი გაზის გაშვების გამო პარლამენტის წევრები იძულებული გახდნენ სხდომა დაეტოვებინათ. მონტენეგროს საზღვართან არ გადაუნაცვლიათ, მაგრამ აი დემარკაციის შეთანხმების რატიფიცირებისთვის 120 წევრიანი პარლამენტის ხმების 2/3-ია საჭირო. კოსოვოსა და მონტენეგროს შორის შეთანხმება 2015 წელს გაფორმდა ოპოზიციის მტკიცებით. შეთანხმების ამოქმედების შედეგად კოსოვო 8000 ჰექტარ ტერიტორიას კარგავს. მონტენეგროს აღნიშნული შეთანხმება უკვე რატიფიცირებული აქვს. კოსოვომ დამოუკიდებლობა მოგეხსენებათ 2008 წელს გამოაცხადა და კოსოვოს დამოუკიდებელ სახელმწიფოდ მსოფლიოს 100-ზე მეტი ქვეყანა უკვე ცნობს, თუმცა მის დამოუკიდებლობას დღემდე არ აღიარებს ევროკავშირის 5 წევრი ქვეყანა, ასევე რუსეთი, ჩინეთი, უკრაინა და საქართველოც. ალბათ ამ თემაზე საინტერესო იქნებოდა მისი აზრი, თუმცა დღეს კიდევ ერთ ძალიან მძიმე ამბავს მინდა შევეხო. ვარკეთილის ბაზრობის ერთ-ერთი მოწილე ნუგზარ კახიძე საკუთარ სახლში მოკლეს. გამოძიება ჯერ ოფიციალურად არაფერს ამბობს, ოჯახის ახლობლები ფიქრობენ, რომ მკვლელობა შეკვეთილი გახლდათ. გარდაცვლილს 7 ტყვი აესროლეს. დაჭრილია ოჯახის ახლობელი ქალბატონი, რომელიც საავადმყოფოშია გადაყვანილი, როგორც ჟურნალისტებთან საუბარში ნუგზარ კახიძის ოჯახის ახლობლები აცხადებენ, მას თავდასხმელმა ფოსტის თანამშრომლად წარუდგინა თავი, მას შემდეგ კი რაც საცხოვრებელ ბინაში შეუშვეს, ცეცხლი გახსნა და როგორც მოგახსენეთ, გარდა ბატონი ნუგზარ კახიძისა, რომელიც გარდაცვლილია, დაჭრილია ქალბატონიც, რომელიც მასთან მუშაობდა და სახლის საქმეებში ეხმარებოდა. სასწრაფოს ინფორმაციით, იგი ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული ჭრილობებით მეცხრე საავადმყოფოში გადაიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ შესაბამისი მუხლებით, ეს არის 100 და 236 გამოძიებაც დაიწყო. ნუგზარ კახიძე კომპანია ვარკეთილი 96-ის მოწილია და როგორც ნათესავები აცხადებენ, მას აგრეთვე მაღაზიების ქსელი ჰქონდა. მეც ამ თემაზე ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო რესპონდენტი, თუმცა არა ასეთ თემებზე. ბატონი მამუკა გამყრელიძე ჩაგვერთვება ეხა პირდაპირ ეთერში, იგი ნუგზარ კახიძის ოჯახის ახლობელია და საქართველოს ყოფილი ელჩი ჩინეთში. მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის ბატონ მამუკა. როგორ გესმით ჩემი ხმა? დილა მშვიდობის, ვიზიარებ ბატონ მამუკა მწუხარებას, ნამდვილად ვერ წარმომედგინა, რომ ჩვენი საუბრის თემა ესეთი მძიმე იქნებოდა. დიდი მადლობა სამწუხაროა ნამდვილად. ბატონ მამუკა, ცოტა მეტი თუ შეიძლება საინფორმაციო სამსახურები, თითქმის ყველა ტელეკომპანიის დილიდან საღამომდე ცხადია ძირითადად ამბობთ ნუგზარ კახიძის გარდაცვალებაზე საუბრობენ. ხომ არ არის მეტი, მე უსმინე გუშინ თქვენს კომენტარსაც, საუბარია რომ მკვლელი ან დაქირავებული მკვლელი ამის კვალიფიკაციას შემდგომ ალბათ გამოძიება გააკეთებს, არც მორიდებია ასე ვთქვათ რაიმე ტიპის ან შენიღბვას ან ისეთ გადაადგილებას, რომელიც მას დაიცავდა საომავლო გამოაშკარავებისგან. რა შეიძლება მეტი ვთქვათ დღევანდელი დღისთვის 23 მარტის დილისთვის? ну განსაკუთრებული შენიღბვა იქ არ ყოფილა, არ ქონია ნიღაბიან, რაღაც უბრალოდ კეპი ეხურა. და სავარაუდოდ რაღაც დაფიქსირებული და ხალხმა დაინახა იქ. მუშები გარეთ, რომლებსაც დაინახეს დაუყურეს კიდევაც ხდებოდა ძალიან მაღალი სიმაღლიდან გადახდა ფეხი წიდგინა ამასობაში. ну ამ ქალბატონმაც თავისთავად დაინახა სახსრელობა არსებობს. დაინახა თავის დროზე ადრე უფრო რამდენიმე თვის წინ დაცვამაც ეს ტრიალებდა ეს ადამიანი თუ არ შემო. ან თვალყურს ადევნებდა და იქ ბინოკლის ელემენტიც არის, ხო კიდევ ბატონო? დიახ. ну ის რომ დაქირავებული მკვლელია ცხადია, იმიტომ რომ მაყუჩიანი იარაღით არის მოყული. ორი იარაღი ამოღებული, ერთი მაკაროვის ტიპის გადააგდო მაკაროვი და გადააგდო
ბერეტა ამგონი ხო ეხლა ისიც რა წვიმანებში არა ვარ გარკვეული ამჟამად არ ვიცი რომ პოლიცია მუშაობს როგორც ამბობენ ძალიან აქტიურად მუშაობენ და ძალიან ინტენსიური კვლევა მიმდინარეობს მაგრამ ჯერჯერობით შედეგები არც ხელყალზე როგორც ხედავთ დაკავება არ მოხერხდა მიღმა იმისა რომ ოჯახის წევრები გარდაცვლილის ყველა მეგობარი უკლებლივ ნუ ცხადია ვინც გააკეთა კომენტარი ბატონო მამუკა საუბრობენ ნუგზარ კახიძის თვისებრივად განსხვავებულ პიროვნულ თვისებებზე გულისხმობ ძალიან მეგობრული და არაკონფლიქტური ადამიანი იყო ყველა მიზეზი მაინც მიდის ბიზნესთან და ესეც არის ალბათ ჩვენი დღევანდელი საუბრის მიზეზი შეიძლება თუ არა ბუნებაში არსებობდეს რაიმე სხვა ტიპის დაპირისპირება მაშინ როცა იმ ფონზე როცა მარკეტილის ბაზრობის მესვეურები საუბრობენ და ადასტურებენ რომ დავა იყო მაგრამ ეს არ იყო იმ დონის დაძაბულობა რომ აქამდე მისულიყო დაპირისპირება ну ბატონო საქმე იმაშია რომ ეს დავა დიდი ხანია მიმდინარეობს როგორც ვიცი და მართლაც არ ყოფილა ხა რაღაცა განსაკუთრებული შეტაკებები ამ გამო და რეალურად არც ისეთ თანხაზეა ლაპარაკი ის გამოც ხდება ხოლმე ხო ხანდახან ზოგიერთ ქვეყანაში და ჩვენთანაც რაღაცა სისხლიან დაპირისპირებები მაგრამ როგორც ხედავთ ახლა თქვენ თვითონ ამ ცოტა ხნის წინ ლაპარაკობთ რაღაცა ძალიან წვრილმან თემებზე დაიწყეს ჩართული ბრძოლა ხო და უკვე გვესმის რაღაცეთი შეძრო აი 20 ლარის და 30 ლარის გამო შეიძლება ადამიანს ხელი გამოჭრან რაღაცნაირად ისე დაიძაბა სიტუაცია ქვეყანაში რომ უკვე აღარაფერს აღარ გამოვრიცხა მაგრამ რაც შეეხება ყოფის დაპირისპირებას ვინმესთან აი ეს სრულიად გამორიცხლა საერთოდ ისეთი ჯესტი ძალიან მშვიდი წყარო და ძალიან კეთილი ადამიანი იყო და მეორეც უბრალოდ შეხება არ ქონდა ისეთი არც ბირჟაზე იდგა ხოლმე და არც რაღაცა ისეთი განსაკუთრებული აქტიური ადამიანი არ ყოფილა ხო უკვე სამოს გადაცილებული კაცი იყო რომელიც ოჯახთან შვილებთან და შვილიშვილებთან ატარებდა დროს ალბათ ამ სიტუაციაში როგორც ჩემთვის და ნუ მთელი BMG-ისთვის ერთ-ერთ საინტერესო რესპონდენტთან აუცილებლად განვავრცობდი თქვენთან თემას რომ ბიზნესიდან და ზოგადად ბიზნესიდან გამომდინარე ასეთი ფატალური შედეგები რაც დგება ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გამოსაყოფია ბაზრობების кейსები იმიტომ რომ აი ეს თემაც ძალიან მომრავლდა და ფაქტია რომ ეს სხვადასხვა ბაზრობებს რაღაცა ეს ძალიან ძიმე შავ-ზოლად დაყვება და ბატონი ნუგზარ კახიძის შემთხვევაც რაღაცა ანალოგია აღმოჩნდა იგივე თუ გავიხსენებთ წინა თემას რაც რუსთავის ბაზრობას უკავშირდებოდა კი ბატონო დაგეთანხმებით ამაზე ვფიქრობდი ზუსტად რომ ისიც ამით დაბრალება ხა ვინმეზე რომ დიქტატურა შემოკალი და ეს ძალიან რთულია და არ შეიძლება უბრალოდ სხვა თავში არაფერი მოდის და ის რაც ხდება ახლა ბაზრობების გარშემო ხო რაღაც გაუგებარი და ესენი გაუხსნელი ხანძრები ხო რაღაც შემდგომ რაღაც ხალხის რაღაცა დაპირისპირებები ამ გარშემო სიტუაციის გარშემო რაღაც ეჭვებს იწვევს ცხადია ну ის რომ მოუწესრიგებელია სიტუაცია ამ სფეროში ესეც ცხადია კი ბატონო მამუკა კიდევ ერთხელ მიიღეთ სამძიმარე ჩვენი ტელეკომპანიის და BMG-ის სახელით ჩვენ კავშირზე დავრჩებით თქვენთან და სიახლეების შემთხვევაში ცხადია გავაგრძელებთ ველოდებით ცხადია გამოძიებას რომელიც იმეც ვიტოვებ რომ სხვა кейსებისგან მსგავსად არ იქნება ესეც მუდმივ რეჟიმში რომ მიმდინარეობს გამოძიება და დაველოდოთ შედეგებს დიდი მადლობა მადლობ თქვენ დილის ეთერისთვის შედარებით მძიმე თემის გაშლა მოგვიწია ბევრი საინტერესო იქნება ასევე კიდევ დღევანდელ ეთერში და მოდი საქმიანი დილის ანონსიც ვნახოთ 23 მარტს დილას საქმიანად იწყებენ შოთა ბაკურაძე, გიგლა თამაზაშვილი, სალომე მოისტრაფიშვილი, ლაშა გზირიშვილი, დავით ქარცივაძე, თამარ სანიკიძე, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი იქნება. წიგნის დროს ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე ნატაშა ლომოურს უთმობენ. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ანონში ვერ მოხდა, მაგრამ მე მგონი დიდათ ამ თემაზე არ უნერვიულია. ნინი ლონგურაშვილს გულისხმობ, რომელიც დილიდან თბილისის მერის გუშინდელ ინიციატივასთან დაკავშირებით
სხვადასხვა თბილისის სხვადასხვა ქუჩების მხატვრების მიერ მოხატვის თემაზე სხვადასხვა აზრს მოიკითხავს. მაგრამ ცხადია, როგორ შეიძლება რომ ეს ყველაფერი იყოს ანა ლაპიაშვილის გარეშე, რომელიც კვლავ ჩვენთან ერთად არის და მე მხოლოდ შემიძლია მივესალმო მას და ბედნიერი დღე გისურვოთ ანა ლაპიაშვილთან. თბილისის მერიდან დღეს ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე გვექნება და ტრადიციულად, რა თქმა უნდა, კიდევ ერთი ის არის, რომ მაგალითად თბილისის რაიონული გამგეობების ჩუღურეთის, დიდუბის, ისანის, გლდანის, მთაწმინდის, წანისის, საბურთალოს, ნაძალადევის ვაკის და სამგორის ოფიციალურ სოციალურ გვერდებზე გარეკანები განახლდა. გრაფიკულ ნამუშევრებზე სხვადასხვა რაიონში შემავალი მნიშვნელოვანი ძეგლები და ობიექტებია გამოსახული. როგორც მარკეტერთან სხვათა შორის ეკა ჯოჯოა, მერის საზოგადოებასთან კომუნიკაციის განვითარების სააგენტოს უფროსმა განმარტა ფერად ვიზუალზე კრეატიული განყოფილების დიზაინერმა ზურაბ კირცხიამ იმუშავა და ისინი სტილის კუთხით აერთიანებს ყველა გამგეობას. თუმცა ამავდროულად შენარჩუნებულია ინდივიდუალურობაც. იყო რამდენიმე უბანი, სადაც შედარებით მეტი ფიქრი დაგჭირდა ამბობს ის და განმარტავს, რომ ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ ეს საკითხი იყოს აქტუალური, პოპულარული და რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი სიახლე შესთავაზონ თბილისელებს. მოკლედ სოციალურ ქსელში აქტიურობა და პოზიციონირება თბილისის მერის ახალი ხელმძღვანელის პირობებში აშკარად არ უჭირს და ისიც ფაქტია, რომ გეგმები კიდევ უფრო შორს მიმავალი აქვს. ხო, ისიც უნდა ვთქვათ, გიორგი, ნამდვილად, რომ Facebook-ის და Twitter-ის მსგავსად სიახლეები აქვს Google-საც და პოლიტიკურ პოზიციონირებასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი საინტერესო გველოდება წინ. საკუთარი წვრილი უნდა შეიტანოს Google-მა სოციალურ ქსელში გავრცელებულ დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლაში. ეს რა თქმა უნდა მერის თემას პირდაპირ არ ებმის, თუმცა პოლიტიკურ თემასთან დაკავშირებით აუცილებლად ამ სიახლეებსაც თავაზობთ ჩვენს მაყურებელს. ბოლო თვეების განმავლობაში კომპანიამ არაერთ ფაქტ-ჩეკინგის ორგანიზაციასთან დაიწყო თანამშრომლობა, Google-ზეა საუბარი და დაიწყო ახალი ამბების გამავრცელებლების შესახებ დამატებითი ინფორმაციის ჩვენება. შექმნა სანდოობის სპეციალური ნიშნები და დეზინფორმაციის აღმოჩენის შემთხვევაში ადმინისტრაციისათვის შეტყობინების ფუნქციაც. მიუხედავად ამისა, კომპანია თვლის, რომ ეს ღონისძიებები არ არის საკმარისი არასწორი ინფორმაციის შესამცირებლად. იმისთვის, რათა დაწყებული პოლიტიკა ეფექტიანად გაგრძელდეს, კომპანიამ Google News ინიციატივი წარადგინა, ანუ იგივე GNI, რომელიც სამ ძირითად საკითხზე იქნება ფოკუსირებული. პირველ რიგში ეს არის პლატფორმა ხარისხიანი ჟურნალისტიკის გაძლიერებისა და მათ წინ წამოწევაზე იმუშავებს. ამასთან ერთად მისი მიზანი იქნება ბიზნეს მოდელების განვითარება მედია ორგანიზაციებისთვის. მე ვფიქრობ, საინტერესო უნდა იყოს Google-ის ეს სქემა, რათა მუშაობა იყოს კიდევ უფრო მომგებიანი და ბოლოს მედია საშუალებებს თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაში დაეხმაროს. ხარისხიანი და სანდო ჟურნალისტიკის გასაძლიერებლად ასევე Google-მა შექმნა დეზინფო ლაბიც, რომელიც სასწრაფო ინფორმაციის გავრცელებისას და არჩევნების დროს დეზინფორმაციის ამოცნობისას გაფილტრვაზე იმუშავებს. ეს სისტემა ჰარვარდის უნივერსიტეტის First Draft-ის პროექტთან ერთად ამუშავდება და შესაბამისად ვფიქრობ, ბევრი კარგი შესაძლებლობაც იქნება. Google MediaWise-ის პროექტის განვითარებაზე პოინტერის ინსტიტუტთან, სტენფორდის უნივერსიტეტთან და ადგილობრივი მედია საშუალებებიდან წარმოდგენილ ადამიანებთან ერთად თანამშრომლობს. MediaWise-ის მიზანი გახლავთ, რომ ახალგაზრდა მომხმარებლებს მედიის და მისი სანდოობის შესახებ ჰქონდეთ უფრო მეტი ინფორმაცია, თვითშემეცნებაში ხელი შეუწყოს და ასე შემდეგ. Google ამბობს, რომ ამ ბიზნესის განხორციელებაში ჯამში $300 მილიონ დახარჯავს. მოქმედებები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, მეტყოლებს იმაზე, რომ პრიორიტეტი ხარისხიანი და სანდო ჟურნალისტიკა, ვიცით, რომ კარგი საქმეები მხოლოდ თანამშრომლობით კეთდება, ამიტომ ვიმედოვნებთ, რომ შევძლებთ კოლაბორაციას მედია ორგანიზაციებთან, რათა ჟურნალისტიკის ნათელი მომავალი ერთად შევქმნათ, ესეც Google-ის პოზიცია. ახალ ტექნოლოგიებზე კიდევ ერთი ამბავი მაქვს, უბრალოდ ორი. Amazonis მფლობელი ჯეფ ბეზოსი მარსის 2018 წლის კონფერენციაზე თავის რობოტ ძაღლთან ერთად გამოჩნდა. შესვენებაზე გაასეირნა კიდეც. რობოტი კომპანია Boston Dynamics-მა დაამზადა. ბეზოსი ძაღლთან სეირნობისას გადაღებული ფოტო საკუთარ Twitter-ზე შემდეგი წარწერით გამოაქვეყნა. მარს 2018-ის კონფერენციაზე ჩემს ახალ ძაღლს ვასეირნებ. წერს ბეზოსი, ეს ძაღლი, რომელსაც Spot-Mini ქვია, შესაძლოა გეცნობათ კიდეც, ახლა უფრო ახლოს ნახავთ ამას კადრში დიახ. რობოტი, რომელმაც კარი თავად გააღო, ეს სწორედ ის რობოტია, Boston Robotics მის მახასიათებლებზე წერს, რომ მას შეუძლია ნივთების მოტა ნაკიბეებზე ასვლა, ოფისში, სახლსა და ეზოებში სამუშაოების შესრულება.
BMG-შიც დაგჭირდება მალე. ბარსის ხსენებაზე არც ილონ მასკის დავიწყება შეიძლება, რომელსაც ტესლას აქციონერები მსოფლიოში ყველაზე მაღალ ხელფასს მისცემენ. ბლუმბერგის ცნობით, ელექტრომობილების და მზის პანელების მწარმოებელი კომპანიის აქციონერთა უმრავლესობამ მხარი დაუჭირა მასკის წლიური ანაზღაურება 2 მილიარდ 600 მილიონ დოლარამდე გაიზარდოს. ასეთი მაღალი ხელფასი მარსზეც არ არის. ჯერ არც ერთ დაქირავებულ მენეჯერს მსოფლიოში ესეთი მაღალი ხელფასი არ მიუღია და გადაწყვეტილებას აქციონერთა 73% დათანხმდა. პუტინის დონის რეიტინგი მიიღო ილონ მასკმა. ხელფასის ზრდის მხარდაჭერა იმ აქციონერებმა გამოხატეს, რომელთა სამუშაო ადგილები ან მასკზე, ან მის ძმა კიმბელზეა დამოკიდებული. აქციონერები ამ ნაბიჯით ცდილობენ მასკის ფოკუსში ტესლა დააბრუნონ. ცოტა ხნის წინ ბიზნესმენმა ღიად განაცხადა, რომ საიმედო შემცვლელის შემთხვევაში სიამოვნებით ატოვებდა ტესლას ხელმძღვანელის პოსტს და სხვა პროექტებზე გარდაერთვებოდა. არა და კომპანიას არაერთ ამბიციურ გეგმაზე აქვს გაცხადებული, რომელთა შესრულების მკაფიო ხედვა თავად აქციონერებს სამწუხაროდ არ აქვთ. ასკევია და მაშინ მოდი გამოვიყენებ დროს და 4 ძალიან საინტერესო მოზარდს გავაცნობ ჩვენს მაყურებლებს, რომელსაც შესაძლოა სამყაროც კი შეცვალონ, ვინც ის იქნებ ილონ მასკის ხელფასეც აჯობოს მათ მანაზღაურებამ ძალიან მალე. მოკლედ ახალი თაობა მოწინავე ტექნოლოგიების გამოყენებით თანამედროვე მსოფლიოს პრობლემებს რო წყვეტს, ამაზე ბევრი გულაპარაკია. ახლა კი სახელებით და გვარებით მივყვეთ და იმედია გიორგი შენც დამეხმარები ამაში. კი, აუცილებლად დაგეხმარებით და პირიქით შეიძლება ითქვას, რომ მე დავიწყებ. ჯობს მაძე საუბარს. კეინაკავე. უბრალოდ კეიანაკავე, მე მოპატიეთ. იგი 18 წლის არის ახალი ორლეანიდან, გამოგონების სამყაროში კავე მოგზაურობა 2010 წელს მექსიკის ყურეში ნავთობის დაღვრვის შემდეგ დაიწყო. ამ შემთხვევამ გარემოს ძალიან დიდი ზიანი მიაყენა. მსოფლიოში ეკოლოგიურად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წყალსაცავში 5 მილიონ ბარელამდე ნავთობი ჩაიღვარა. აღნიშნული შემთხვევის შემდეგ დელფინები 6-ჯერ უფრო ხშირად იღუპებოდნენ, ხოლო მეთევზეები და მეცნიერები ისეთ დეფორმირებული ზღვის ბინადრებზე საუბრობენ, როგორც არის მაგალითად უთვალო და წყულებიანი თევზები და მათ საოცარ ძიმე სტატისტიკაზე ამახვილებდნენ ყურადღებას. როგორც კავემ მედია საშუალებებით ახალი ამბის შესახებ შეიტყო, გადაწყვიტა გაერკვია სინამდვილეში რა მოხდა და 15 წლის გოგონამ ამის შესწავლა დაიწყო. რომ თუ ოკეანის ზედაპირზე რა მოსდის ნავთობს და მან აღმოაჩინა, რომ მზის ულტრაისფერის სხივების გავლენით ნავთობი ქიმიურ კარცინოგენებს ქმნის. დღეისთვის გოგონას ნამუშევრები 2 სამეცნიერო ნაშრომად და ქიმიურ მეთოდებად კარცინოგენების გამოვლენის 2 პატენტად იქცა და მან ასევე ამოქმედა სტარტაპი მარე. კავეს კვლევა მილიონზე მეტი დოლარის დაფინანსება მოიზიდა და გოგონა წლის სტუდენტადაც აღიარეს. კიდევ ერთი ახალგაზრდა, ეს არის რიფათ შარუკი, 18 წლის ინდოეთიდან, რომელსაც ჯერ კიდევ პატარა იყო, როდესაც მამასთან ერთად ტელესკოპთან ძალიან დიდ დროს ატარებდა. პროფესორი და მეცნიერი მუჰამედ ფარუკი მალევე გარდაიცვალა. მაგრამ კოსმოსის სიყვარული რიფათს მამისგან როგორც ჩანს გენეტიკურად ერგო. ის ბავშვობიდანვე გაწევრიანდა და ორგანიზაციაში ინდოეთის კოსმოსური ბავშვები, რომელიც ახალგაზრდებში ტექნოლოგიების სიყვარულს ავითარებენ. შარუკმა ჩამოაყალიბა 6-კაციანი გუნდი და მათთან ერთად სატელიტის შექმნას 4 წელი მოანდომა. 18 წლის ინდოელმა ბიჭმა მსოფლიოში ყველაზე პატარა სატელიტი კალამსეტი შექმნა, რომელიც ყველაზე მსუბუქ სატელიტურ მოწყობილობად ითვლება. სატელიტი 3D ნაბეჭდი პლასტიკის 3.8 სანტიმეტრიანი კუბია, რომელიც ნახშირბადის ბოჭკობით არის გაძლიერებული, ხოლო მისი წონა სულ რაღაც 64 გრამია. ეს ყველაფერი არ არის. ახალგაზრდა ყმაწვილს უდიდესი პატივი ხვდა წილად, რადგან მისი გამოგონებით NASA დაინტერესდა, ან შეიძლება NASA-საც ხვდა პატივი წილად. 2017 წლის 22 ივნისს კოსმოსშიც გააგზავნეს ის ძალიან პატარა შესაბამისი ყუთი. შემდეგი არის ჯულიან რიოს კანტუ, 18 წლის მექსიკიდან. მექსიკელმა თინეიჯერმა 18 წლის ჯულიან რიოსმა, რომელსაც დედამ მკერდის კიბოთი გარდაეცვალა, ინოვაციური ბიუსჰალტერი შექმნა, ეგრეთ წოდებული სიმსივნის დეტექტორი, აი ესეც ქვია. ბიუსჰალტერი ევა ბრა ეხმარება ქალებს, რომ მკერდის კიბო ადრეულ სტადიაზე გამოავლინონ და დაავადებას უფრო ეფექტურად ებრძოლონ. გამოგონების მიზეზი ამ ახალგაზრდა თინეიჯერის დედაა, რადგან იგი 13 წლის იყო, როდესაც მის დედას ორთავე ძუძუ მოკვეთეს, თუმცა ოპერაცია დაგვიანებული აღმოჩნდა და ჯულიანის დედა სწორედ კიბოს სიმსივნის მსხვერპლი გახდა.
და კიდევ ერთი, ეს არის ჰანა ჰერცი, 18 წლის ფლორიდიდან. ჰერცი გამოგონებით 15 წლის ასაკში დაინტერესდა, როდესაც 9 წლის ეთიოპიელ ბიჭთან ერთად მეგობრობდა, რომლისთვისაც ელექტროენერგია ხელმისაწვდომი უბრალოდ არ იყო. ამან რა თქმა უნდა გაგვაოცეს, რადგან 1,300,000,000 ადამიანი ელექტროენერგიის გარეშე ცხოვრობს და ესეც რეალობაა. ჰანას იდეა მოუვიდა, შეექმნა მოწყობილობა, რომელიც ენერგიას პირდაპირ ოკეანის ტალღებიდან მიიღებდა. ეს არის Braining Electric Access to Countries Through Ocean Energy. ამ გამოგონებამ ჰერცს მრავალი ჯილდო და აღიარება მოუტანა და გოგონას კომპიუტერული ინჟინერის ხარისხიც აქვს შესაბამისად მინიჭებული. პარალელურად ის საშუალო სკოლას ამთავრებს. და ეს არ არის ყველაფერი, წინ ძალიან საინტერესო ამბები გველის. აბა დავიწყეთ. პაპუნა უგრეხელიძე, საჯარო რეესტრის ხელმძღვანელი, მოხსენებით ბლოკჩეინ საქართველოს გამოცდილების მეორე ფაზა გონიერი კონტრაქტები, თემატურ პანელზე ბლოკჩეინის ტექნოლოგია მიწის ადმინისტრაციაში გამოყენების მაგალითებით წარდგა საკმაოდ მნიშვნელოვანი მსოფლიო ბანკის ღონისძიებაზე. საქართველოში კი არადეკლარირებული თამბაქოსა და ალკოჰოლური სასმელების შემოტანა გაორმაგებულია. ვაშლი ჯვარში, მარშალ გელოვანისა და სარაჯიშვილის ქუჩების კვეთაზე ესტაკადის მშენებლობის უფლების მოპოვებას ისევ მხოლოდ ერთი კომპანია ცდილობს. აი ამ დროს მიყვარს და მიხარია ესეთი ამბები. საქართველოს ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის დირექტორმა სოფო ბალავაძემ, რომელმაც რამდენიმე ხნის წინ ბანკი დატოვა, ბიონი საქართველოს იგივე კომპანია ბილაინში გადაინაცვლა საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელის პოზიციაზე. ბიონი საქართველოს კომპანიათა ჯგუფში შედის, რომელიც კომუნიკაციებისა და ტექნოლოგიების მიმწოდებელი საერთაშორისო კომპანიაა და 240 მილიონზე მეტ მომხმარებელს მსოფლიოს 12 ქვეყანაში ემსახურება. წარმატებები მინდა უსურვო გამორჩეულ პროფესიონალს და ადამიანს, სოფო ბალავაძეს და კიდევ ერთხელ ბიონ საქართველოს ძალიან მაგრად გაგიმართლათ. სხვა მხრივ სოფო კიდე ბევრჯერ გამოიჩენს თავს დარწმუნებული ვარ, ეს პროფესიონალი ამ სფეროს მაგრად სჭირდება. კარგი, ვინაცვლებ შემდეგ ამბებზე, ამისთვის კი ანა ლაპიაშვილი, რომელსაც თავისი ფსიქოლოგი უკვე მზად აქვს თქვენთვის. და ბიზნესი ახლებით სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში ინვესტორთა საბჭოს მორიგის სხდომა შედგა. საბჭოს სხდომაში პირველად მონაწილეობა ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკის და გაფართოების საკითხებში გენერალური დირექტორატის ხელმძღვანელის მოადგილე კატარინა მატერნოვამ და მიიღო და შეხვედრის მონაწილეებს ევროკავშირის ახალი საგარეო საინვესტიციო გეგმა წარუდგინა. განსახილველ საკითხებს შორის იყო სარგებელი, რომელსაც საქართველოს ევროკავშირის ინიციატივის ფარგლებში მომდევნო 4 წლის განმავლობაში 4 მილიარდ 100 მილიონი ევროს ოდენობით მიიღებს. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ ვაშინგტონში მსოფლიო ბანკის ორგანიზებით გამართულ კონფერენციაში მიწა და სიღარიბე 2018 მიწის მმართველობა ურთიერთდაკავშირებულ მსოფლიოში მონაწილეობა მიიღო. პაპუნა უგრეხელიძემ მოხსენებით ბლოკჩეინის საქართველოს გამოცდილების მეორე ფაზა გონიერი კონტრაქტები თემატურ პანელზე ბლოკჩეინის ტექნოლოგია მიწის ადმინისტრირებაში გამოყენების მაგალითები წარადგინა. მან უძრავი ქონების სარეგისტრაციო წარმოებაში საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ ბლოკჩეინის ტექნოლოგიის გამოყენების გამოცდილებაზე და პროექტის სარგებლის შესახებ დეტალურად ისაუბრა. საერთაშორისო კონფერენციაზე მოხსენებით გამოსვლისას ასევე აღენიშნა, რომ საქართველო პირველი ქვეყანაა მსოფლიოში, რომელმაც უძრავი ქონების სარეგისტრაციო წარმოებაში ბლოკჩეინის ტექნოლოგია წარმატებით დანერგა და 2017 წლის 20 თებერვლიდან დღემდე სისტემაში უკვე მილიონამდე ამონაწერის შესახებ ინფორმაცია ინახება. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ სარეგისტრაციო ტრანზაქციებში ბლოკჩეინის პროექტის სამომავლო გეგმებზეც გაამახვილა ყურადღება. საქართველოში არადეკლარირებული თამბაქოსა და ალკოჰოლური სასმელების შემოტანა გაორმაგებულია. შემოსავლების სამსახურის მიერ BMG-სათვის მიწოდებული ოფიციალური ინფორმაციის მიხედვით 2016 წელს საქართველოში სიგარეტის 2 მილიონამდე ღერი შემოვიდა. 2017-ში კი ამ აჩვენებელმა 4,5 მილიონ ღერს მიაღწია. გაზრდილია საბაჟოზე საკუთარი სურვილით პროდუქტის ჩაბარების შემთხვევებიც. თუ 2016 წელს 300,000-მდე ღერის სიგარეტის საკუთარი ნებით ჩაბარება მოხდა სახელმწიფოსთვის,
პლუს 2017-ში ეს მაჩვენებელი 2 მილიონს უტოლდებოდა. მსგავსი მდგომარეობა გვაქვს ალკოჰოლური სასმელების მიმართულებითაც. 2016-ში საქართველოში 3400-მდე ლიტრი არადეკლარირებული ალკოჰოლური სასმელი აღმოაჩინეს. 2017-ში კი ეს მაჩვენებელი 6300 litrამდე იყო გაზრდილი. საქართველოში კონტრაბანდული თამბაქოსა და ალკოჰოლური სასმელების შემოტანის ზრდას ბიზნესი აქციზის გაძვირებას უკავშირებს. დისტრიბუტორთა ასოციაციის წევრი და ალკოჰოლის იმპორტიორი ერთ-ერთი მსხვილი კომპანია ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ ალკოჰოლურ სასმელებზე აქციზის ზრდის გამო საქართველოში მუშაობა წლების განმავლობაში 6 ქარხანამ შეაჩერა. გიორგი იოსავას თქმითვე, აქციზის ზრდამ ხელი შეუწყო ბაზარზე უაქციზო საქონლის რეალიზაციასაც, რამაც მისი გათვლებით მხოლოდ 2017-ში ბიუჯეტს 18-დან 30 მილიონ ლარამდე დააკარგვინა. და ისე იკლებდა რეალური ლეგალური ალკოჰოლური სასმელების გაყიდვა და იმატებდა უაქციზო საქონელი, მაგრამ ბოლო 2-3 წელია მასიური ხასიათი მიიღო ჩამოსასხმელი ეგრეთ წოდებული ჭაჭის გაყიდვა, რომელიც 3 ლარი ღირს 9 ლიტრიან პლასმასის ბოთლებში არის ჩამოსხული, არც ეტიკეტი აქვს, არც აქციზური მარკა აქვს, არაფერი არ აქვს, ყველა წესია დარღვეული. სომხეთთან შედარებით და იგივე რუსეთთან შედარებით რეგიონალური მასშტაბით თუ ავიღებთ და თუ თურქეთს არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, საქართველოში თამბაქოზე აქციზის ოდენობა ყველაზე დიდია და სომხეთს თუ შევადარებთ, განსხვავება თითქმის ორმაგია აქციზურ დაბეჭდვაში. აქედან გამომდინარე, დიდი შემოდინებები არის ამ არალეგალური კუთხით სომხეთიდან, რაც მოსალოდნელი იყო და ასევე, რა თქმა უნდა, რუსეთის მხრიდანაც არის. სააგენტო აწარმოებს საქართველოში ქართულ კომპანიებს მასშტაბურ გარე ავეჯის გამოფენაზე სპოგა პლუს გაფაზე ეპატიჟება. სააგენტოს მხარდაჭერით წარმოებლების საკუთარი ნაწარმის გამოფენას გერმანიაში კელნში შეძლებენ. გამოფენა 2018 წლის 2-დან 4 სექტემბრის ჩათვლით შედგება. ღონისძიებები კი ყოველწლიურად 2000-ზე მეტ კომპანიას მასპინძლობს. საერთაშორისო ღონისძიება ქართულ მეწარმეებს თავის მხრივ მისცემს შესაძლებლობას, რომ პროდუქტი გააცნონ ფართო აუდიტორიას, სათანადო ბიზნეს კავშირები დაამყარონ დამკვეთებთან და საერთაშორისო მასშტაბით ქართული ნაწარმის პოპულარიზაცია მოახდინონ. მონაწილეობის მიღების სურვილის შემთხვევაში კი კომპანიებმა თავად სააგენტოს უნდა მიმართონ ცხელხაზზე. ვაშლი ჯვარში მარშალ გელოვანის და სარაჯიშვილის ქუჩების კვეთაზე ესტაკადის მშენებლობის უფლების მოპოვებას კომპანია NCC კიდევ ერთხელ შეეცდება. ის ერთადერთი იყო, რომელმაც ტენდერში საკუთარი შეთავაზება დააფიქსირა. საწყის ფასთან შედარებით მან თბილისის მერიას მხოლოდ 22,000 ლარით ნაკლები შესთავაზა და საბოლოო ფასად 4,284,000 ლარი დააფიქსირა. ესტაკადის მშენებლობაზე ტენდერი მერიამ უკვე მეორედ გამოაცხადა. პირველ ჯერზე ორივე მონაწილემ NCC-მ და რუსულმა კომპანიამ დისკვალიფიკაცია მიიღეს. ასე იყო ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი, წინ სავალუტო მიმოხილვა გველოდება და ამაზე გიორგი იზრუნებს. და მე როგორ შეერთებული შტატების დოლარიც გამყარდა 2 ლარი და 53 თეთრი ღირს, იდეაში გარეთაც ანალოგიური ფასია. ევრო გამყარებულია ევროლარის ხვირი 2 ლარსა და 99 თეთრზეა, თუმცა 3 ლარიანი ნიშნული არ დაბრუნებულა, რაც კარგია. ლირა 62 თეთრი ღირს, ფუნტ სტერლინგ 3 ლარად და 44 თეთრად მიიღებთ შეძენის და სურვილის შემთხვევაში. ცვლილებებია TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს არააღმასრულებელ დირექტორებში, 2 მათგანი სტეფანო მარსალია და სტეფან ვილკე საბჭოს ტოვებენ. ეს ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში დაგეგმილი ცვლილებების ნაწილია. 2 არააღმასრულებელი დირექტორი ბანკის საბჭოს წლის განმავლობაში დატოვებს, მას შემდეგ რაც მათი შემცველის ვინაობა გახდება ცნობილი. ამჟამად ბანკის სამეთვალყურეო საბჭოში შედიან მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე, ერიკ რაჯენდრა, სტეფან ვილკე, ნიკოლა ზენუქიძე, ნიკოლას დომინიკ ჰააგი, სტეფანო მარსალია, ვახტანგ ბუცხრიკიძე, გიორგი შაგიძე. საქართველოს ბაზარიდან გასასვლელად თქვენ იცით ეს ინფორმაცია არაერთხელ გამოვაცხადეთ ჩვენ უკვე, ემზადება აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკი, ცხადია მისი საქართველოს ბრენჩი. ეს სხვათა შორის იქნება პირველი кейსი,
როცა დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოსთვის მას მოუწევს ფიზიკური პირებისთვის 5000 ლარამდე დაზღვეული ანაბრების ანაზღაურება, სააგენტოს უკვე დაწყებული აქვს მომსახურე ბანკის შერჩევა, რაც მისი ვალდებულება, იმის მიუხედავად ჭარბი აქვს თუ არა ლიკვიდაციის რეჟიმში გადასასვლელო ბანკს. სააგენტო საცალო დეპოზიტარების წინაშე პასუხისმგებელია სამ შემთხვევაში ლიკვიდაცია, გაკოტრება, გადახდის უნარიანობა ანაზღაურებისთვის 20 დღიანი ვადაა, რაც ამომავლოდ 1 კვირამდე შემცირდება და აი ამ დროისთვის აზერბაიჯანულ ბანკში ფიზიკური პირების ანაბრები 322.000 უკაცრავად 322.000 ლარია. ვალდებულებების დიდი ნაწილი უკვე გასტუმრებულია და ლიკვიდაცია კი ის შემთხვევაა, როცა დეპოზიტარების დაუკმაყოფილების რისკი ფაქტობრივად ნულია. არის შემთხვევები, რომ დეპოზიტარები თავის ფულს არც კითხულობენ, რაც საბოლოო ჯამში ეროვნულ ბანკში მოუკითხავი ვალების ანგარიშზე აკუმულირდება, სადაც თანხები გასული საუკუნიდან არის გენერირებული, თუმცა მოცულობაზე ინფორმაცია არ არის საჯარო. აზერბაიჯანულ ბანკს ეროვნული ბანკისთვის ოფიციალურად ჯერჯერობით არ მიუმართავს, შესაბამისად ლიკვიდატორიც დანიშნული არ არის და პროცესებს მენეჯმენტი მართავს, როგორც აცხადებენ, საკანონმდებლო ბარიერები არ არსებობს, არც დაგირავებული ან სხვა მატერიალური აქტივის გაყიდვის ან მათ შორის მიწის რაიმე თემა. შესაბამისად დავალოდოთ პროცესებს ერთ-ერთ აზერბაიჯანულ ბანკში. შეგახსენებთ ამ ბანკის დახურვის, ლიკვიდაციის თუ რა ფორმასაც მიიღებს იურიდიულ შემდეგ, საქართველოში მხოლოდ ერთი აზერბაიჯანული პაშა ბანკი დარჩება. ამიდის პროგნოზი და ალავერთ სანალაპიაშვილთან გადავდივარ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. 23 მარტისთვის შემიძლია გითხრათ, რომ დასავლეთ საქართველოში უფრო მაღალი ტემპერატურა იქნება ვიდრე აღმოსავლეთში. აი გარემოს ეროვნული სააგენტო კი თავის მხრივ გვატყობინებს, რომ ამინდი ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან შემომავალი თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ და აღმოსავლეთის უმეტეს რაიონში კი იწვიმებს. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქალის. დასავლეთ საქართველოში ზოგან ძლიერადად. სოხუმში იწვიმებს, თუმცა 24 გრადუსი იქნება, ბათუმში 27 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე, ქობულეთშიც ანალოგიურად, ფოთში ასევე უნალექოთ ჩაივლის დღე და 25 გრადუსი იქნება, ქუთაისში 23 გრადუსია მოსალოდნელი, თუმცა მცირე წვიმას ვარაუდობენ. ზუგდიდში 24 გრადუსი დაფიქსირდება და ოზურგეთში 26. ონში იწვიმებს და 15 გრადუსი იქნება, გორში 18, ასევე წვიმასთან ერთად ცხინვალშიც წვიმა მოსალოდნელი და 17 გრადუსი, მარნეულში 16 და რუსთავში 15 ორივე შემთხვევაში წვიმს. ახალციხეში 16 გრადუსი იქნება და წვიმა ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანშიც იწვიმებს და აქაც 14 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა, ახალქალაქში 13, სტეფანწმინდაში 11 და თელავში 17 და სამივე შემთხვევაში წვიმა ნავარაუდები. რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, თბილისში იწვიმებს, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და წინა დღეებთან შედარებით დაბალი ტემპერატურა იქნება, 16 გრადუსია დღეს მაქსიმალური ტემპერატურა. მადლობა ანა, ჩვენ გავდივართ რეკლამაზე, სულ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად. კიდევ ერთი ჩვენი პარტნიორი კომპანია Orient Logic-ი უნდა წარგედგინოთ. ბევრი იცნო წლების განმავლობაში კიდევაც, თუმცა სრულად ახალი სერვისი არის დაგეგმილი და დანერგილი ერთ-ერთ წამყვან ქართულ უნივერსიტეტში და ამაზე რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. დაგველოდეთ რეკლამად, სუპერ საინტერესოა ტელევიზორზე. მეტი შემოსავლებით თქვენ. რაც რო გადის უნივერსიტეტები სულ უფრო აქტიურად იყენებენ თანამედროვე ტექნოლოგიებს თან სასწავლო პროცესში. ალბათ ბევრისთვის წლების წინ წარმოუდგენელი იყო დისტანციურ რეჟიმში რამდენიმე ასეული კილომეტრის მანძილზე მყოფმა ლექტორმა სტუდენტებს ლექცია ჩაუტაროს და თან უკავშირიც დაამყაროს. ამ ყველაფრის საშუალებას კი Cisco Collaboration-ის გადაწყვეტილება იძლევა, რომელიც თავისუფალ უნივერსიტეტს კომპანია Orient Logic-მა დაუნერგა. თუ რით არის ეს ტექნოლოგია გამორჩეული, ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი და თუ კითხვები დაგჭირდა და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი კითხვა გაგიჩნდებათ, ამაზე სტუმრებთან ვისაუბრებთ. Sobre interfaces designer.
დიზაინერები განიხილეთ როგორც ინჟინერები, როგორც გამომგონებლები, როგორც ადამიანები, რომლებიც ქმნიან, ანუ დიზაინ ეს თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები არიან, რომლებიც დისტანციურად ლექციებს სხვადასხვა წამყვანი უნივერსიტეტიდან ლაივ რეჟიმში ისმენენ. ლექტორ სტუდენტებთან უშუალო კავშირის დამყარება შეუძლია, სტუდენტები კი ჩვეულებრივი ლექციის მსგავსად საგნის ხელმძღვანელს, რომელიც რამდენიმე ასეული კილომეტრის დაშორებითაა, უსვამენ კითხვებს. სტუდენტებს ლექციაზე ასეთ რეჟიმში დასწრების საშუალებას Cisco Collaboration-ის გადაწყვეტილება იძლევა, რომელიც უნივერსიტეტს Orient Logic-მა დაუნერგა. აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებს შეუძლიათ დაესწრონ მსოფლიოს წამყვანი ლექტორების ლექციებს, ისე რომ თქვათ არ იყვნენ მხოლოდ თავიანთ აუდიტორიაში, დროის კონკრეტულ მონაკვეთში. თვითონ ტექნოლოგია იძლევა ასევე იმის საშუალებას, რომ იმდენად კარგი გამოსახულება იყოს, აბსოლუტურად არ არის ბარიერის შეგრძნება ან ვიდეო ლექციის შეგრძნება, რომ თქვათ ადამიანი შეიძლება YouTube-ზე უყურებდეს, არის იმის აღქმადობა, რომ ზიხარ და პირისპირ ინტერაქტიულ რეჟიმში ესაუბრები ლექტორს. გარდა სასწავლო პროცესის გამარტივებისა, უნივერსიტეტს ასევე ბიზნეს პროცესიც გაუმარტივდა, იმიტომ რომ ყავთ რა თქმა უნდა პარტნიორი უნივერსიტეტები, რომელთანაც აქვთ მუდმივად მოლაპარაკებები, ასე შემდეგ და ამ სისტემას იყენებენ ასევე დისტანციური ბარიერების დასაძლევად და ძალიან მარტივად ახერხებენ იოლ კომუნიკაციას თავიანთ პარტნიორებთან. თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტი პირველები აღმოჩნდნენ, რომლებმაც Orient Logic-თან თანამშრომლობით telepresence-ის გადაწყვეტილება პრაქტიკაში გამოიყენეს. პროდუქტი არა მარტო სასწავლო პროცესის მართვაში გვეხმარება, არამედ საქმიანი ურთიერთობის წარმოებაშიც. მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ ეს ჩვენთვის შესაძლებელი ხდის, რომ საუკეთესო პროფესურა იყოს ხელმისაწვდომი უნივერსიტეტში სტუდენტებისთვის და არ ქონდეს გეოგრაფიული ბარიერები. ანუ ხალხი მარტივად რო თქვა, ვინც მუშაობს აკადემიურ კარიერას ეწევა სტანფორდში, კარნეგი მელონში, გერმანიაში ძალიან ცნობილ კვლევით ცენტრებში, იაპონიაში, აღმოსავლურ ქვეყნებში, მათ აქვს შესაძლებლობა რომ წაიკითხონ ლექციები ჩვენთან, ჩვენი სტუდენტებისთვის, თავისუფალი უნივერსიტეტის და აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის. ერთი მხრივ ესაა, სხვაგანაც იყო შეუძლებელი ფიზიკურად ესეთი კადრების თანამშრომლობა უნივერსიტეტისთვის. ანუ ერთი მხრივ ეს არის სრულფასოვანი ლექციების კურსები, უცხოელი ჩვენი კოლეგების გან და მეორე მხრივ ეს არის შესაძლებლობა ჩვენ პარტნიორ უნივერსიტეტებთან კონდეს თანამშრომლობა, ანუ შეხვედრები ვაწარმოოთ მათთან. ვაკეთოთ ძალიან უნივერსიტეტის ლექტორები და სტუდენტები ლექციების მსგავს რეჟიმში ჩატარების მომხრეები არიან. ლექტორებს საშუალება აქვთ ერთდროულად საქართველოში და უცხოეთის წამყვან უნივერსიტეტებში იმუშაონ და ამავდროულად ჰქონდეთ მუდმივი კავშირი სტუდენტებთან. ტელეპრეზენციით რო თავთხოვნე აქ არის ამნიშნული, რომ ესე შეიძლება ფოკუსი შევცვალო, დავატრიალო, ანუ დაახლოებით, გასაგები ვერ შესვლის ლექტორს, მაგრამ ძალიან ბევრი ფუნქცია ისეთი, რომელიც მოგცემს საშუალებას აი რაღაც რეალისტურად იყოს კომუნიკაცია და თვითონ სტუდენტებიც როცა უყურებენ ამას და უფრო დიდ ეკრანზე და უფრო კარგად ესმით, კარგად ხედავენ. ყოველ უნივერსიტეტის სტუდენტებს ხშირად გვიტარდება ხოლმე ესეთი ლაივ ვიდეო ტიპის ლექციები, რომელიც საშუალებას გვაძლევს მივიღოთ ის ცოდნა და გამოცდილება, რომლის მიღებაც იმ კონკრეტულ მომენტში ქვეყნის ფარგლებში შეუძლებელია და ასევე გვეხმარება იმაში, რომ ხელი არ შეეშალოს სასწავლო პროცესს ან რაღაც ლექციების კონკრეტულ ციკლს. კომპანია Orient Logic-ი IT მომსახურებას ქართულ ბაზარს 1995 წლიდან სთავაზობს, რითაც ბიზნეს IT ინფრასტრუქტურის აწყობაში და გამართვაში ეხმარება. განათლების სფერო კომპანიისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა. შესაბამისად, სამომავლოდ როგორც სკოლებთან, ისე უნივერსიტეტებთან კიდევ უფრო აქტიური თანამშრომლობა იგეგმება, რითაც როგორც Orient Logic-ის მენეჯმენტი იუწყება, მათი სწავლების ხარისხი საგრძნობლად გაიზრდება. შოთა ბაკურაძე, Orient Logic-ის გაყიდვების დირექტორი და ხელმძღვანელი და ჩვენთან ერთად არის ასევე გიგა შუბითიძე, იგი თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების დირექტორი გახლავთ საინფორმაციო მიმართულების, საინფორმაციო ტექნოლოგიების დარგში. Chief Information Officer კიდევ სხვა რამეა, თუ ესეც ხართ ბატონ გიგა? ეგარი. Chief Information, okay, ძალიან კარგი. დილამშვიდობის. როგორ გზნოთ თავს საქმიანი დილის სტუდიაში? ძალიან კარგად.
თუ რაიმე დაგვრჩა სასაუბრო. მე მაქვს ძალიან ბევრი კითხვა რეალურად. რითია გამორჩეული ეს სიახლე, იმიტომ რომ Skype-ით კომუნიკაცია არათუ ლექციაზე სატელევიზიო ფორმატშიც არ გვიჭირს და კითხვა-პასუხის რეჟიმი იქაც შესაძლებელია. რა განასხვავებს რეალურად, რატომ არის ასეთი ინოვაციური? იმიტომ რომ თავიდან, როდესაც ჩვენი რეპორტიორი მიყვებოდა ამის შესახებ, გამიშთა კითხვა, რა განასხვავებს Skype-ისგან? ხო შესაძლებელია რომ ლექტორი Skype-ით ჩაგვისტოს მესენჯერისგან. ხო. მოგახსენეთ დილამშვიდობის პროექტში მივესალმები მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის, რომ დაინტერესდით ამ პროექტით. განსხვავება რეალურად ძალიან დიდია კი გასაგებია რომ საუბრობთ მესენჯერზე, პირველ რიგში გვახსენება Skype და სხვა სამოხარებლო პროდუქტები. სანამ უშუალოდ თვითონ Cisco collaboration-ის ტელეპრეზენსის უპირატესობებზე მოგახსენებთ, გეტყვით იმას, რომ Orient Logic-ი ზოგადად განათლების სფეროს ძალიან ყურადღებით ადევნებს თვალყურს და ჩვენთვის ეს პრიორიტეტული მიმართულება არის და კარგად გვესმის, რომ ამ სფეროს განვითარება პირდაპირ კავშირში არის სხვა ყველა სფეროს განვითარებასთან, ეკონომიკის განვითარებასთან და ზოგადად ჩვენი ქვეყნის განვითარებასთან. ბიზნესის განვითარებასთან. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენ ამას პირდაპირ ჩვენ თავზე გვგრძნობთ, იმიტომ რომ ჩვენი კომპანიის მთავარი აქტივები არის კომპეტენცია და ჩვენი თანამშრომლები შესაბამისად ხარისხიანი განათლება არის ნომერ პირველი ამოცანა ჩვენთვისაც. წლების მანძილზე თანამშრომლობთ განათლების სამინისტროსთან, წამყვან უნივერსიტეტებთან და სხვა სასწავლო დაწესებულებებთან და ვცდილობთ მუდმივად, რომ სასწავლო პროცესი გავხადოთ უფრო სახალისო, უფრო მარტივი და ასევე მენეჯმენტიც უფრო მოქნილი და მარტივი. ზუსტად ამ ამოცანას ემსახურებოდა ეს ამ პროექტის დანერგვაც. ჩვენ ავარჩიეთ სოფლიოს ლიდერი სატელეკომუნიკაციო სისტემების დარგში Cisco-s პროდუქტი და მისი ვიდეო საკონფერენციო გადაწყვეტილება. რაც შეეხება განსხვავებას, ეს არის სპეციალიზირებული პროდუქტი, ვიდეო საკონფერენციო, რომელიც მომართული არის დიდ აუდიტორიებთან სამუშაოდ. ჩვენ როდესაც საუბრობთ Skype-ზე, მშვენიერია, როდესაც მე და თქვენ გვინდა ერთმანეთში საუბარი, მაგრამ როდესაც საუბარი არის, რომ ჩვენ გვინდა მიმართოთ დიდ აუდიტორიასთან, აქ უკვე ცოტა ინდუსტრიული გადაწყვეტილებები გვჭირდება. გამორჩეული არის რამდენიმე საკითხი, რომელიც თვლით რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ახლა საუბრობთ საუნივერსიტეტო გარემოზე, მოგეხსენებათ ლექცია არ გრძელდება 10 და 15 წუთი, ხო მინიმუმ 45 წუთი არის ხანგრძლივობა და სტუდენტებს რამდენიმე ლექციაც აქვს დღის განმავლობაში. შესაბამისად, როდესაც ტექნოლოგიასთან გვაქვს შეხება, როდესაც გვაქვს აუდიო და ვიზუალური სისტემა, მნიშვნელოვანია რომ ეს არ იყოს ჯანმრთელობისთვის მავნე, არ უნდა იყოს თვალისთვის დამღლელი და ასე შემდეგ. ეს ყველა სტანდარტი დაცულია და სტუდენტი არც თვალი ეღლება, არც რაღაც ჯანმრთელობის პრობლემები არ იქნება, პირიქით სტანდარტები დაცული არის. რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის აბსოლუტურად რეალობის შეგრძნება, რაც სიუჟეტშიც თქვით და აკუსტიკაზეც სიუჟეტში იგრძნობოდა პრინციპში, რომ იმდენად რეალური არის ხმა და ვიზუალი, რომ თითქოს ლექტორი მართლა აუდიტორიაში იმყოფება. მეორე არის აქ უკავშირი თავად ლექტორთან, იმიტომ რომ სალექციო კურსის წარმართვა დიდწილად არის დამოკიდებული იმ განწყობებზე, რომელიც აუდიტორიაში იქნება, ან მიმღებლობაზე, რომელიც სტუდენტების მხრიდან ჩნდება. ამ შემთხვევაში თავისუფალი უნივერსიტეტის წარმომადგენელს მინდა ვკითხო, თქვენთვის რამდენად იყო ეს საინტერესო, იმიტომ რომ ლექცია ბევრ რაღაცას ნიშნავს. არსებობს ვიდეო ლექციები, რომელსაც პირიქით აქვს თავისი პლუსი, რამდენჯერმე შეგიძლია მოусმინო კონკრეტულ, თქვა, თემასთან დაკავშირებულ ლექციას, თუ რაღაცა გაგიფანტა ვერ გაიგე, გადაახო მოусმენ. ეს არ არის მსგავსი ფორმატი. რა პლუსები აქვს და რატომ გადაწყვეტეთ, რომ თქვენთან ყოფილიყო პირველად, იმიტომ რომ საქართველოში პირველები ხართ, ვინც ამ სისტემას გამოიყენებს. მოგესალმებით. პრინციპში ჩვენი თვითმიზანი არ იყო რაღაც პირველობა ამ კუთხით და ტექნოლოგიის დაგეგმვა არ არის თვითმიზანი, არამედ თვითონ განათლების პროცესი და ბიზნეს ამოცანა თვითონ მოთხოვნება მოითხოვდა იმას, რომ ყავს უამრავი ადამიანი ჩართული საგანმანათლებლო პროცესში, რომელიც ფიზიკურად აქ არ იმყოფებიან. ეს ერთ-ერთი პლუსია, მათ შორის ასეთი აქტიური ლექტორები არიან. ყავს ბევრი ლექტორი, რომელიც მათ შორის თანამშრომლობენ კემბრიჯში და თათმობილდის უნივერსიტეტში, ანუ სადღაც ნახევარი წელი არ არიან ფიზიკურად. და რაღაცაი აკადემიური თავისუფლება, რომ ისეთ მობილურები უნდა იყვნენ და როდესაც მიემგზავრება იმ კვლევის ცენტრში, მას არ უნდა შეწყვიტოს სასწავლო პროცესი. და აქ დავდივართ მე ხარისხის მოთხოვნაზე, რომ ანუ თქვათ რაღაცა სხვა ტექნოლოგიის გამოყენებით ვკარგავთ ხარისხს იმის, რომ პარალელურად კონვერსაცია გქონდეს და არ არის გითობით, როგორც Skype-ს ახასიათებს, ხო ჯერ მე ვთქვი და მე მაგადმოვცემ. და მეორე უნდა ხმის ხარისხი იყოს ძალიან მაღალი, რაც ამნიშვნელოვანი არის ვიზუალზე მეტად შეიძლება. და წვეტები არ იყოს და შეეძლოს პრეზენტაციის ტრანსლირება და რაც თავარია სტუდენტსაც შეეძლოს დავალების ტრანსლირება. რა რეაქცია ჰქონდათ სტუდენტებს? სტუდენტებს ჰქონდათ
არათანაბარი რეაქცია. მაგრამ ჩვენ ხომ ეს დოზებით დავნեղოთ, ვთქვათ, ჯერ ერთი მასტერკლასი, ვთქვათ, თითოეული ფაკულტეტის სკოლის მიმართულებისთვის, მეორე ეტაპზე რომ ერთი სალექციო კურსი მთლიანად, რაც პრინციპში აი სავალდებულო მიზნად დავისახეთ. ეხლა უკვე ჩვენ ამ დეკანებს, ანუ სკოლებს აქვთ თავისუფლება, რომ ადამიანი მის შემდეგ სემესტრში კითხულობს, ფიზიკურად არ არის თავს. ეხლა უკვე სტუდენტები მუშაობენ ავტომატურ რეჟიმში, შემოდიან კლასში, არანაირი ღილაკის დაჭერა არ უწევთ. ჩვეულებრივად როგორც ლექტორი შემოდის, ის რეკავს ერთზე. დისციპლინას სტუდენტების შემთხვევაში რა ხდება? დისციპლინას სტუდენტები არ ყვარს. ანუ სწორედ ეს განაპირობებს მათ შორის დისციპლინასაც, როდესაც სადღაც მე-4 რიგში რომ ზიხარ რადიატორთან ახლოს, ესე ვთქვათ, ჩუმათაც რაღაც რეპლიკას რომ წამოისვრი, ლექტორს ესმის და რეაგირებს და ტექნოლოგია გვაძლევს კიდე კამერა იმართება შენსკენ, ვიცაუბრობ. აუდიტორიის და კლასის ეფექტია. ავტომატურად ხვდები, რომ ეს რეპლიკაზე რეაგირებს ლექტორი, რომელიც შორს ზის და პასუხობს შენ კითხვაზე. ისე რომ ალბათ დაეწერით ხომ სიწყნარია და ჩართულები არიან აბსოლუტურად. გიგა შეეხო იმ თავარ თემას, რაც ჩემი შემდეგი კითხვა იყო თქვენთან, ეს ხო ხარისხი. ანუ ეს არის ალბათ ის მთავარი უპირატესობა და ჩამოთვალა კიდეც უკვე კონკრეტულ მაგალითზე. და ტექნოლოგიულად ორიენტულ ლოჯიკის თვალსაჩინოდან ტელეპრეზენსის ეს ხარისხობრივი უპირატესობები თუ შეიძლება ცოტა მეტად გავშალოთ. ხარისხობრივი უპირატესობები პრინციპში უკვე თქვი ეს არის ვიდეო და აუდიო გამოსახულების ყველაზე მაღალი ხარისხი, რაც კი შეიძლება არსებობდეს. გავაკეთებდი აქცენტს ბიზნესის კუთხით, რა მოაქვს ეს უნივერსიტეტისთვის და პრინციპში ეს არ არის მხოლოდ საგანმანათლებლო დაწესებულებებისთვის, ნებისმიერ ბიზნესს შეუძლია ეს გამოიყენოს და მაგალითად გიგა დამეთანხმება თვითონაც ალბათ პარტნიორ უნივერსიტეტებთან კომუნიკაციისთვის იყენებენ ამ ვიდეო საკონფერენციო სისტემას. ასევე მოქნილობის კუთხით, დროის, ფულის, ენერგიის დაზოგვის კუთხით ლექტორს მაგალითად შეუძლია პარალელურად რამდენიმე ლექცია ჩაატაროს ერთ თემაზე და ეს ყველაფერი აკეთოს ინტერაქტიულ რეჟიმში. აქაც კონდეს უკავშირი მიიღოს კითხვები, ასე შემდეგ. და სტუდენტიც მაგალითად არ ვიცი თუ ვერ დაესწრო ლექციას საპატიო ან არასაპატიო მიზეზის გამო, მას შეუძლია უბრალოდ გახსნას ბრაუზერი, მიუერთდეს და დაესწროს ლექციას დისტანციურად არ გაუცდეს. სწორედ ეს კითხვა მქონდა, რომ რეალურად თუ სტუდენტი არ არის აუდიტორიაში, თქვენ ყავთ ისეთი სტუდენტები მათ შორის, რომლებიც დასაქმებულები არიან, დისტანციურად ნახევარ განაკვეთზე თუ ასე შემდეგ, შეუძლია თუ არა მას ყოველგვარი მოწყობილობის გარეშე, აი ეხლა მაგალითად ჩავრთო ლექცია შესაბამისი დაშვებით, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტისაგან და სახლიდან უყურო დავესწრო ლექციას, რომელიც რეალურად უნივერსიტეტის აუდიტორიაში მიმდინარეობს, ოღონდ შტატებიდან მაგალითად. პლანეტის ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია. ტექნოლოგია, აი რა სკაიპის მსგავსი, აი რაიმე ხო ის საჭიროა უბრალოდ ხარისხიანი ქსელი, ქსელური ინფრასტრუქტურა და თვითონ უკვე ცისკოს სავიდეო კონფერენციო სისტემა, ამას უზრუნველყოფს ჩვეულებრივად. უნივერსიტეტის მხარეს საჭიროა აი ეს მოწყობილობა, რომელიც ნახეთ, ორი დიდი ეკრანი და აუდიო სისტემა და კარგად გამართული ქსელი, რომელიც ჩვენ შემთხვევაში ნამდვილად გვაქვს და ამიტომ კიდე სასიხარულო ინფორმაცია ის არის ამ ყველაფერთან ერთად, რომ უნივერსიტეტი ძალიან აქტიურად იყენებს ამას. ანუ არის შემთხვევები, როდესაც ორგანიზაცია რაღაც ტექნოლოგიას აითვისებს, მაგრამ ვერ იყენებს ამას ძალიან კარგად. ჩვენ შემთხვევაში სრულად დატვირთულად იყენებენ ამ ფუნქციონალს და ძალიან კარგია ჩვენთვისაც და იმედი გვაქვს, რომ სხვა უნივერსიტეტებიც ჩაერთვებიან და აქტიურად მოიხმარენ და არა მარტო უნივერსიტეტები პრინციპში. ბიზნესებისთვის განსაკუთრებით საინტერესო. ტელევიზიაზე დამაინტერესა რაღაცები, მაგრამ ამას შოთეს ცალკე ვკითხავ უკვე გაცილებისას, მაგრამ გიგა კიდევ რა სიახლეებია თქვენსკენ, მაგრამ ვისარგებლებ თქვენი აქ ყოფნით და ბოლო ეს კითხვები იქნება თქვენთან და შოთასთან, რომ რაღაცა სიახლეები და საგანმანათლებლო ბაზარს ყოველწელს ვთავაზობთ ხოლმე და წეს გვაქვს სიახლე არქიტექტურის მიმართულება ბაკალავრიატისთვის. და იმიტომ რომ მუდმივად გვიდეს ანუ აბიტურიენტის პულსზე ხელი და ყოველწელს ხვდებით რა ვიცი პირადად ძალიან ბევრი ყველა თანამშრომელი და მუდმივი მოთხოვნა გესმოდა არსებობდეს ხარისხიანი ფაკულტეტი თავისუფალმა უნივერსიტეტმა შესთავაზოს არქიტექტურის საბაკალავრო პროგრამა და ეს გვაქვს და ეს უკვე დაინტერესებს უკვე პირველი მაგალითის მიღება გვექნება. მე მაქვს ერთი კითხვა. იგივე თემაზე გამართული სისტემა ახსენა წეღან, თქვენ რა დაგჭირდათ იმისათვის ტექნიკურად, რამე დამატებითი ვთქვათ, ინფრასტრუქტურის მოწყობა დაგჭირდათ, რომ ეს პროგრამა დაგენერგათ? პრინციპში ჩვენ დიდი ძალისხმევა არ დაგჭირებია, რამე თუ თვითონ კამპუსი კახაბედუცის საუნივერსიტეტო კამპუსი თავის დროზე ძალიან ესეთი ტექნოლოგიური სამოთხეა და
ტექნოლოგიურად კარგ მზადყოფნაში შევხვდით და იმიტომაც გვიჩნდება ესეთი ამბიციები, რომ ესეთ სისტემებს შევეჭიდოთ. ანუ რეალურად სრულად შესაძლებლობა რაც არის. და ამიტომ რაღაც დიდ კინო პროცესთან არისო. ყველაფერი მოხდება. შოთა თქვენსკენ ამბებია. კიდევ ბევრს ვისაუბრებ და გეგმილი გვაქვს საინტერესო. ძალიან ბევრი კაი ამბავია, რადგან განათლებაზე ვსაუბრობთ. წელს ჩვენ ჩართული ვართ ძალიან მნიშვნელოვან პროექტებში, იმისთვის რომ ამგვარი ტექნოლოგიური სიახლეები დაინერგოს სკოლებში, ვმუშაობთ ძალიან მასშტაბურ ქსელურ პროექტზე, გვინდა რომ საჯარო სკოლებში დაინერგოს მაღალი ხარისხის Wi-Fi სისტემები, სადაც ლიდერები ვართ ამ სეგმენტში ქართულ ბაზარზე და წლის ბოლომს იმედია ამას აქ აღნიშნავთ ისევ სტუდიაში. ასევე კომპანიამ ძალიან აქტიურად ბოლო წელიწად-ნახევარია დეველოპმენტის მიმართულებით ვავითარებთ, წერთ soft სხვადასხვა ბიზნეს სეგმენტებისთვის და ვფიქრობთ, რომ მომავალი წლისთვის ალბათ უკვე ევროპულ ბაზარზე ვიქნებით წარმოდგენილი საკონსულტაციო და დეველოპმენტის მიმართულებით. ეს ისე მოკლედ, თუმცა დარჩენი ყველაფერი შემდგომ live 19-ში სტუმრობას დაიგებთ. კი, შემდგომ live რეპორტაჟებში და სტუმრობებში. მადლობა შოთა ბაკურაძეს, ორient logic-ის გაყიდვების დირექტორს და გიგა შუბითიძეს, თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების დირექტორს საინფორმაციო მიმართულებებში და ტექნოლოგიებში. მადლობა გიგა და წარმატებებით თქვენს უნივერსიტეტს და კახაბენდუქიძის მთელ კამპუსს. მოკლედ ეხლა გავაცილებ ჩვენ სტუმრებს კიდევ რაღაც თემები დაგვჭა სასაუბრო და ამას უკვე ყველაფერს გეტყვით შემდეგი კოლაჟი არის, ხო? კი, ბიზნეს სიახლეების კოლაჟი მოგვერდება ნინი ლონგურაშვილი, რომელიც თავშივე დავანონსეთ ძალიან საინტერესო და ლამაზი ამბებით. პროებით. ბელარუსულ-ქართული ერთობლივი კომპანია წელიწადში 500-მდე ლიფტის წარმოებას გეგმავს. ფარმაცევტული კომპანია GMP კი ბელარუსში ქართული წარმოების მედიკამენტების ექსპორტს აანონსებს. City Park-ის 120 თანამშრომელს მერიის სატრანსპორტო სამსახური დაასაქმებს. მერიიდან სიახლეების სულ რამდენიმე წუთში ბიზნეს სიახლეებში. ქართულ-ბელარუსული ერთობლივი კომპანია წელიწადში 500-მდე ლიფტის გამოშვებას გეგმავს. ბელარუსული კომპანია SIS ბიზნეს სერვისი, რომელმაც საქართველოში უკვე გახსნა ლიფტების მწარმოებელი ერთობლივი საწარმო, წელიწადში 500 ერთეული ლიფტის გამოშვებას აპირებს. საწარმოს დამფუძნებლის ინფორმაციით, პროექტი 100-მდე სამუშაო ადგილს შექმნის. როგორც ის აცხადებს, საქართველოში დღის მდგომარეობით 25,000-მდე მოქმედი ლიფტი უკვე შესაძლებელია, რაც მათი ბიზნესისათვის კარგი პერსპექტივა. ასევე გეგმება პროდუქციის ექსპორტზე გატანაც. ბელარუსული კომპანია MTZ ჰოლდინგი კი ბათუმში ტრაქტორების ამწყობის საწარმოს გახსნას უახლოეს თვეებში აპირებს. როგორც კომპანიის გენერალურმა დირექტორმა BMG-სთან განაცხადა ქართულ-ბელარუსულ ბიზნეს ფორუმზე, კონტრაქტი ადგილობრივ პარტნიორებთან უკვე გაფორმებულია და მისივე ინფორმაციით ტრაქტორების კომპლექსების ასაწყობად სრულად ბელარუსიდან ჩამოვა, თუმცა მოგვიანებით გარკვეული ტექნიკური კვანძებისათვის დეტალების ადგილზე წარმოება იგეგმება. ჰოლდინგის გენერალური დირექტორი საომავლოდ გათვლას ექსპორტზეც აკეთებს და პოტენციურ ბაზრად საქართველოს მეზობელ სახელმწიფოებს განიხილავს. მინსკის ტრაქტორების ქარხანა MTZ ჰოლდინგი 1946 წელს არის დაარსებული და მსოფლიოში სოფლის მეურნეობის ტექნიკის ერთ-ერთ უმსხვილეს საწარმოს წარმოადგენს, მასში 17,000 ადამიანი მუშაობს. ჩვენ გავაფორმებთ შეთანხმება ბათუმში ტრაქტორების ამწყობის საწარმოს გახსნის შესახებ. იმედი მაქვს უკვე ორ თვეში წარმოების პროცესს დავიწყებთ. თავდაპირველად კომპლექტები ასაწყობად მთლიანად ნისკიდან შემოვა, თუმცა ვფიქრობთ იმასაც, რომ სამომავლოდ გარკვეული ნაწილები ადგილზეც დამზადდეს. ჩვენი გათვლაა, რომ წელიწადში 200-დან 500 ტრაქტორამდე ვაწარმოოთ. ფარმაცევტული კომპანია GMP ბელარუსში ქართული წარმოების მედიკამენტების ექსპორტს აანონსებს. კომპანიის გენერალურმა დირექტორმა გიორგი ანთაძემ განაცხადა ამის შესახებ და მისივე ინფორმაციით ამჟამად ბელარუსში უკვე რეგისტრირებულია 12-მდე ქართული წარმოების პრეპარატი და კიდევ რამდენიმე პრეპარატის რეგისტრაციაზე მუშაობა გრძელდება. ეს ბაზარი ძალიან საინტერესო და მზარდი დინამიკის მატარებელია. ჩვენ გეგმავთ, რომ ვითანამშრომლოთ იქაურ ფარმაცევტულ კომპანიებთან და ერთობლივად ვაწარმოოთ რამდენიმე პრეპარატი GMP-ის ბრენდით. Santaze.
ერთობლივი საწარმო ცოტა უფრო შორეული პერსპექტივაა. ამ ეტაპზე გვაქვს თანამშრომლობა ბელორუსიის ფარმაცევტულ წრეებთან, კერძოდ კონკრეტულად ჩვენ შემთხვევაში ჩვენ აქ ვაწარმოებთ მედიკამენტებს და ვაპირებთ უახლოეს მომავალში შევიდეთ ბელორუსიის ფარმაცევტულ ბაზარზე. იქ გვაქვს უკვე რეგისტრირებული 12-მდე პრეპარატი. კიდევ ერთ პროექტს ბელორუსიის მიმართულებით საპარტნიორო ფონდი ამზადებს. კერძოდ საუბარია ქართული ღვინის, ალკოჰოლური სასმელების და ნატურალური პროდუქტების ექსპორტზე. ბელორუსული კანონმდებლობა განსაკუთრებული თავისებურებით გამოირჩევა, კერძოდ თუ იმპორტიორი ქვეყანაში რეგისტრირებული არ არის, მაშინ მას ბელორუსში პროდუქციის შეტანის უფლება არ ეძლევა. სწორედ ამ ბარიერებზე მიიღო გამონაკლისი საქართველო. საპარტნიორმა ფონდმა უკვე 2 კვირის წინ დააფუძნა თავისი შვილობილი კომპანია ბელორუსიაში, მინსკში. ჩვენ უკვე შევარჩიეთ ფართი დაახლოებით 1500 კვადრატული მეტრი მინსკის ცენტრში და ვაჭრობის სამინისტროს მხრიდან, რომელთანაც იყო მინისტრთან ჩემი შეხვედრა 2 თვის წინ ბელორუსში, მისი მხრიდან მოეწერება ხელი, რომ სპეციალური ლიცენზია და კვოტა მიეცეს საპარტნიორო ფონდის შვილობილ კომპანიას მინსკში, რომ მან აწარმოოს საქართველოდან ქართული ღვინის, სპირტიანი სასმელები და პროდუქტების ექსპორტი. City Park-ის ასოც თანამშრომელს მერის სატრანსპორტო სამსახური დაასაქმებს. თბილისის მერმა მთავრობის ხდომაზე გააკეთა ის განცხადება კახაკალაძემ სატრანსპორტო სამსახურის ხელმძღვანელ City Park-ის ინსპექტორების გამოცდილების გამოყენება უშუალოდ დაავალა. 10 აპრილიდან City Park-თან ხელშეკრულება ძალას დაკარგავს, მის საქმიანობას სწორედ მერის ტრანსპორტის სამსახური გადაიბარებს. მოგესალმებით, ჩვენ დავიწყეთ რამდენიმე დღე გათვალისწინებული სავარაუდო City Park-თან კომუნიკაცია ბიზნეს ომბუდსმენსაც ჰქონდა. ირაკლი ლექვინაძემ აღნიშნა, რომ ის თბილისის მერიას მიმართავს, რათა გამოითხოვოს დოკუმენტები, რაც City Park-თან ურთიერთობების გაწყვეტის საფუძველი გახდა. ის მერიის მხრიდან ხელშეკრულების გაწყვეტა ეს უკავშირდება არსებული ხელშეკრულების არაჯეროვან შესრულებას და ამის შესახებ კომპანია იყო ინფორმირებული. მეორე ჩვენი შეხვედრის შემდეგ ჩვენ მოვისმინეთ მათი არგუმენტაცია და გამოვითხოვთ ყველა ინფორმაციას თბილისის მერიიდან, რომელიც უკავშირდება ყველა სამართლებრივ საფუძველს, რის გამოც მოხდა ხელშეკრულების გაწყვეტა და მესამე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აღნიშნული სამართლებრივი საფუძვლები იყო ღრმა არგუმენტაციით, რადგანაც ეს უკავშირდება საერთაშორისო კომპანიასთან არსებული ხელშეკრულების შეწყვეტას და ასევე მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს უფრო მეტი კომუნიკაცია ზოგადად ინვესტორებთან, ადგილობრივ ბიზნესთან და საერთაშორისო ბიზნესთან, რომ ამან ამ ხელშეკრულების გაწყვეტის საკითხმა არ შექმნას გარკვეული გაურკვევლობები. ძალაში შევიდა საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი, რომლის თანახმადაც სამშენებლო უსაფრთხოების წესების დარღვევაზე, უნებართვო მშენებლობაზე და პროექტის დარღვევით სამშენებლო სამუშაოების წარმოებაზე ჯარიმები 10-ჯერ გაიზარდა. კონკრეტულად კი კომპანია, რომელიც მოქმედ კანონმდებლობას გადაუხობს, 3000 ლარის ნაცვლად 30000 ლარი დაჯარიმდება. გამკაცრებული სანქციების მიზნებზე თბილისის მერის ხდომაზე კახაკალაძემ ისაუბრა. სამშენებლო უსაფრთხოების წესების დარღვევაზე, ისევე როგორც უნებართვო მშენებლობაზე და პროექტის დარღვევით სამშენებლო სამუშაოების წარმოებაზე საჯარიმო სანქციები მნიშვნელოვნად გაიზარდა 3000 ლარიდან. დარღვევები დაჯარიმდება 30000 ლარით, ხოლო მეორე შემთხვევაში უკვე სისხლის სამართლის დანაშაულია და ეს ყველაფერი გაკეთდა არა იმიტომ, რომ რაც შეიძლება მეტი კომპანია დავაჯარიმოთ, არამედ იმისთვის, რომ იქ მომუშავე ადამიანების უსაფრთხოება არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ბოლო წლების განმავლობაში ძალიან მოიმატა სამშენებლო ობიექტებზე დაღუპული ადამიანების რიცხვმა, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელია. ჩვენ ამ წელიწადში 3 შემთხვევა ჰქონდა ჩამოვარდნის, ადამიანები ჩამოვარდნენ, აქედან ერთი ადამიანი გარდაიცვალა, 2 დაშავდა. დეკემბრის თვეში იყო ესეთი. ამ სტატისტიკიდან გამომდინარე და იმ ცუდი შედეგიდან გამომდინარე, რომელიც არ უნდა დადგეს და ვალდებულებო და ყველა ერთად დავიცვათ, აქედან გამომდინარე მოხდა რეგულაციების გამკაცრება და მყისიერად მოხდება იმ კომპანიების დაჯარიმება, რომლებიც არ დაიცავენ იმ უსაფრთხოების წესებს, რომელიც არის აუცილებელი ყველა ერთად დავიცვათ.
თბილისის მერია არქიტექტურის და ურბანული სამსახურის მიმართულებით დაახლოებით 30 ვაკანსიას აცხადებს. ვაკანსიები HR GoG's-ია განთავსებული და ის საძიებო სისტემაში თბილისის მუნიციპალიტეტის არქიტექტურის სამსახურის მითითებით იძებნება. რაც შეეხება დასაქმების მიმართულებებს, ეს ის შემთხვევა, როდესაც თბილისის მერმა თავად ისაუბრა სტრიტ-არტის, ანუ ქუჩის ხელოვნების შესახებ და თავის მოადგილეს დაავალა, გამოყოს ადგილები, რომელსაც ახალგაზრდა მხატვრები მოხატავენ. ჩვენ გამოცხადებული გვაქვს მთელი რიგი სამსახურების მიერ ვაკანსიები და მინდა მოვუწოდო ყველა პროფესიონალს იაქტიუროს, ეს არის არქიტექტურის მიმართულებით, ურბანული სამსახურის მიმართულებით, დაახლოებით 30-მდე ვაკანსია არის გამოცხადებული ამ ეტაპზე და მინდა მოგიწოდოთ ყველას, ვისაც აქვს შესაბამისი განათლება, ვინც არის პროფესიონალი, შესაბამისი კვალიფიკაციით, მოგმართეთ, მიიღეთ მონაწილეობა და თქვენი წვლილი შეიტანეთ ქალაქის განვითარებაში. კალათის დავალების შესრულება, ანუ ქალაქის მოხატვა უახლოეს მომავალში დაიწყება. რა ადგილებზეა საუბარი და რა ტიპის მხატვრობასთან გვექნება საქმე? ამას თავად მხატვარი, ახალგაზრდა ნიჭიერი, რომელიც პერიოდულად ხელთუქმნელ ამუშევრებს ქმნის, ნინი ვონგურაშვილი გვეტყვის, რომელიც მე მგონი უკვე ერთ-ერთ მოხატულ ლოკაციებზეა და ლოკაციაზეა განლაგებული, ასევე მისგან ველით ინფორმაციას სხვა ლოკაციებთან დაკავშირებით, რომელზეც დედაქალაქის მერი გუშინდელ მთავრობის ხდომაზე საუბრობდა. ნინი, მოგესალმები. ბედნიერ დღეს გისურვებ და გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით გიორგი, მეც ასევე ბედნიერ დღეს გისურვებთ, როგორც თქვენ ასევე ჩვენ მაყურებელსაც. თუმცა, გიორგი, როგორც შენ აღნიშნე, მე არ ვარ გმირთა მოედანზე, იქ სადაც მოხატულია, მე ვარ ახლა იმ ადგილას, იმ ლოკაციაზე, სწორედ სადაც სამომავლოდ აი ეს ადგილი მოიხატება. ანუ მერაბ კოსტავას ქუჩაზე, მიწისქვეშა გადასასვლელი. მე ახლა, როგორც აღნიშნე, კი ვარ მხატვარი, მაგრამ ნუ ქუჩის მხატვრობა, ეგრეთ წოდებული, ეს სხვა მიმართულება, მე ამაში არ ვარ გათვითცნობიერებული, ამიტომ მე ძალიან ესე უხეშად და უშნოდ, მაგრამ მაინც დავაწერ BMG-ს მიწისქვეშა გადასასვლელში. მაგრამ მე აი ამის შელამაზებაში აუცილებლად დამეხმარება თბილისში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სტრიტ ეგრეთ წოდებული სტრიტ არტელი გაგოშა, რომელიც ახლა ჩემთან ერთად არის და მე დარწმუნებული ვარ, რომ გაგოშა აი ამას მე სამომავლოდ არ წამიშლის, BMG მუდმივად იქნება ამ კედელს და უბრალოდ ჩემი ლამაზებს, ხო? ხო, რა უცი. ალბათ. ხოლმე მოხდა. ულამაზესად. გითხარი გაგოშ, შენ ხარ ერთ-ერთი ქუჩის მხატვრელი, ეს ეგრეთ წოდებული თბილისში და ზოგადად საქართველოშიც და შენი ერთ-ერთი ესეთი ყველაზე ცნობილი წარწერა არის დიდუბის მეტროში. გაგოშა ამ ქალაქში ყველაფერს შეცვლის. აი რის შეცვლას აპირებ? უსახური შენობების, როგორც თუნდაც გუშინ კახიკალაძემ თქვა. კი, თუნდაც ხო, ყველაფერს რა თქმა უნდა, ანუ ამ ყველაფერში იგულისხმება ეს ნაცრისფერი ქალაქი, რომელიც გვაქვს. არა მარტო ნაცრისფერი ქალაქი, არამედ ხალხიც. და გაგოშაში კიდე არა მარტო მე ვიგულისხმები, არამედ ყველა, ვისაც ამის გაკეთება უნდა, რა თქმა უნდა. სად გაქვს მოხატული ქალაქი და აი ამით რისი თქმა გინდოდა, ანუ პროტესტი გაქვს გამოხატული რაიმეს მიმართ, რაიმეს თქმა გინდოდა თუ ანუ შენი ნამუშევრები რას მოიცავს ესე? ანუ ესე ვერ ვიტყვი რომ მარტო პროტესტი მაგ გამოხატული, სხვადასხვა ადგილზე სხვადასხვა რამე მაგ გაკეთებული. რაც შეეხება ადგილებს, ბევრ ადგილზე მაგ ვცდილობ რომ რაღაც კონტექსტუალურად ავარჩიოთ ყველაფერი, მაგრამ ხანდახან არ გამოდის ხოლმე რა. და ხანდახან მიწევს იქ დახატვა, სადაც არ მინდა, თუმცა დაგირღვევია კანონი, იმიტომ რომ ეს ზოგადად ცნობილია რომ ქუჩის მხატვრები კანონს არ ღვევენ, არ შეიძლება იქ სადაც ხატავენ. შენ დაგირღვევია აი ამის გამო. რა თქმა უნდა, დამირღვევია და პრობლემად შექმნია და ეს მე მგონია რომ მე ვიცი რომ ამისიც გეშინო და ახლა მე აქ რო ვწერდი. დაგვიჭერენ, გაგოშა იძახდა დილი და აი დაგვიჭერენ, ნინი არ გააკეთო, მაგრამ არ დაგვიჭერენ, იმიტომ რომ თბილისის მერიასთან მაქვს შეთანხმება რომ აქ უნდა მოუხატო მე. და დავაწერო BMG ხონთ რომელსაც არ წაშლია. თუმცა აი რაც შეეხება გუშინ გაკეთებულ განცხადებას, რომ შეგვიძლია რაღაც ადგილები იყოს, სადაც დავხატავთ. ეგ კარგია ძალიან, თუმცა მე ცოტა სხვანაირად უყურებ მაგ ამბავს, იმიტომ რომ მე მგონია რომ უფრო დეცენტრალიზებული რამე არის სტრიტ არტი, რა დეცენტრალიზებული მექანიზმი არის. მე მგონია რომ ჯობია რომ გამარტივდეს ნებართვების აღება, იმიტომ რომ ეხლა არის კატასტროფულად რთული, ფაქტურად არ გაძლევენ ნებართვას.
მეორე რაც მთავარია, დახატონ ყველგან. ანუ ჩვენ თუ გვინდა გამოხატონ ეს თვით გამოხატვა ყველა შენობაზე ამას თუ ძეგლზე არ ხატავს ვინმე და შეთანხმება მე ბევრჯერ მქონია რომ მივსულა მოსახლეობასთან სიტყვიერი თანხმობა მქონია და დამიხატავს და მოსულა პატრული და დაუჭერი ვარ ამის გამო და ეგ არის ძალიან ცუდი რა მაგას ჯობია რომ გამოყონ 2 ან 3 კაც მერიაში რომელიც შეისწავლის ნახატს და იტყვის რომ ეს წასაშლელია თუ არა და ამის წაშლა და უკვე ხომ მივიდა კახიკალაძეს განცხადებებიც ხომ მაგას გულისხმობს რომ აი მაგ კულტურამდეც მივედით რომ შევალამაზოთ აი ამ ნახატებს ყველგან შეიძლება დახატვა ამაზე არ გიჭერენ და სწავლობენ ამ ნახატს და მე შეიძლება ერთ-დღეს კულტურული მემკვიდრეობა გახდეს ეს ყველაფერი იმიტომ მარტო არქიტექტურა არა თუნდაც როგორც ბერლინშია კედელი მოხატული სადაც ერთ-ერთი ყველაზე ტურისტული ადგილი ბევრგანად თითქმის ყველა განვითარებულ ქვეყანაში ესე არის განუვითარებელში სხვათა შორის რა თუმცა ეს ყველაფერი ეს კულტურა ეს ხელოვნების ერთ-ერთი დარგი ეს street art-ი რაც არის და რომელიც ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ურბანიზაციის სუბკულტურა არის მოდის ნიუ-იორკიდან ხო და ქუჩის ხულიგნებსაც გეძახდნენ ყველაზე დიდი კულტურა ალბათ ამ ხრივ ანუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი კულტურა ნიუ-იორკში არის კი ბატონო ჩემი ჩართვა ალბათ იცი არ იქნებოდა რომ აი აქ ეს არ მჯდარიყო არ ვიცი აი ამას აქ რისი თქმა უნდა დახატვა უნდა ალბათ ამასაც რამის მაგრამ გაგოშას მე აი ახლა ამას გადავცემ და შემილამაზე ეს ძალიან უშნოდ დახატული BMG მინდა რომ ეს აქ იყოს მუდმივად მე კი სანამ გაგოშა გამილამაზებს BMG-ს გადავალ თამარ კიკალეიშვილთან საქართველოს დიზაინერთა კავშირის ხელმძღვანელთან კითხვით თამარ თქვენი ხედვით გითხარით როგორ უნდა გავალამაზოთ ქალაქი ანუ რა უნდა გადმოუცეთ სად უნდა იყოს მოხატული ეს ყველაფერი მართლა სრული თავისუფლებაა იმის რომ სადაც გვინდოდეს იქ დავხატო ისეთ არის ევროპასა და ამერიკაში დიდი ხანია ეს სუბკულტურა არსებობს საქართველოში სულ ეხლა იწყებს ფეხს იკიდებს და ხოთშორის ამ მხატვრებს ერქვათ ღამის მხატვრები იმიტომ რომ იქაც საგრძალული იყო და ღამე ახერხებდნენ ამას ძირითადად ჩვენთან რაც შეეხება როგორ შეიძლება მე მიმყავს რუბრიკა დიზაინი და დაახლოებით ერთი თვის წინ მქონდა ზუსტად ეს ინიციატივა ერთ-ერთი მაგალითი თუ როგორ შეიძლება ქალაქი გალამაზდეს დამწყებ ძალიან საინტერესო მხატვართან სანდრო ალექსიძესთან ერთად გავაკეთეთ მომხატეთ კორპუსის ფასადი და ყველა საინტერესო ის არის ნუ გადაცემა ძალიან სახალისო და ძალიან ლამაზი გამოვიდა თავისთავად ის კედელი რომელიც გავაკეთეთ მაგრამ ამის შემდგომ მოყვა ამას გაგრძელება ანუ შემდგომ დამიკავშირდნენ კორპუსის მაცხოვრებლები და მითხრეს რომ გამგეობაშიდან მოვიდნენ დაინტერესდნენ ამ თემით და შეთავაზეს რომ კორპუსის მაცხოვრებლებს დაეხმარებიან ფინანსურად ამ კედლის ანუ მთლიანად ამ კორპუსის გაფორმების გაგრძელებაში და მის მიმდებარე სკვერის მოწყობაში ეს ძალიან კარგი არის რომ სახელმწიფო ინტერესდება ესეთი ინიციატივები და ჩვენთვის ხელოვანი ადამიანებისთვის მეტი мотиваცია არის რომ ახალი იდეებით შემოვიდეთ და ეს ძალიან ერთ-ერთი მაგალითი ეს არის ახლა მიწისქვეშა გადასასვლელები მრავლად არის უკვე თბილისში მაგრამ შეიძლება რომ ნამდვილად კორპუსებიც მოიხატოს რომლებიც ფასადებსაც ნამდვილად ჭირდება გადახალისება და გალამაზება და გაფერადება ჭირდება თბილისს. კი ბატონო, მეც გეთანხმებით. ამ მადლობა იმისთვის, რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეხლა ჩვენ სადაც ვართ, მერაბ კოსტავას ქუჩაზე, მიწისქვეშა გადასასვლელში, ეგრეთ წოდებულ ქუჩის მხატვრებს შეუძლიათ, რომ ეს მიწისქვეშა გადასასვლელი მოხატონ, რადგან როდესაც დაიწყება ეს მოხატვის მეორე სერია, აქ სრული თავისუფლება იმისთვის, რომ მათ რაც უნდათ, ის გამოხატონ ამ კედლებზე. სამწუხაროდ ის ინფორმაცია თუ სხვა დანარჩენი ადგილები სად იქნება ეს ჯერჯერობით უცნობია ეს საიდუმლო ჯერ არ გაუმხელია თბილისის მერიას არც ჩემთვის და არც სხვა მოქალაქეებისთვის მე კი იმ მხატვრებს რომლებიც ცდილობენ და უნდათ რომ ქალაქი გააფერადონ უნდა შევიდნენ hr.gov.g's ვებგვერდზე საძიებო სისტემაში უნდა ჩაწერონ თბილისის მუნიციპალიტეტის არქიტექტურის სამსახური და აი ამ მითითებით უკვე ისინი ნახავენ ვაკანსიას და მაგის შემდეგ უკვე შეეძლებათ რომ ქალაქი გაგვიფერადონ გაგოშ შენ თუ გვიშველი მე მივმართავ კოლექტიურ გაგოშას რომ უშველოს ქალაქს რომელიც მართლა ნაცრისფერია და მას სასწრაფოდ ჭირდება გაფერადება და მივმართავ გაგოშას რომელიც ახლა ნინის ყავდა ჩართვაზე რომელიც დარწმუნებული ვარ
გვიხსნის ნინის აი ამ საოცარი ლტოლვისგან ხატრობის ნიჭი მთლიანად თბილისის ქუჩებში დაღვაროს. მე იმედი მაქვს, რომ თბილისის მერია ამ კონკრეტულ ლოკაციასთან დაკავშირებით BMG-ს არ მოუბრუნდება კონკრეტული ჯარიმით, რახან ნიუ-ონგურაშვილმა ახლა გამოაცხადა კოსტავას გამზირზე ტელევიზიის მოპირდაპირე მხარეს მყოფი მიწისქვეშა გადასასვლელი ღია სივრცეთ მოხატვისთვის წარმომიდგენია რამდენიმე წუთში მან რა მოხდება. კიდევ ერთი თემა, რომელიც დედაქალაქს უკავშირდება, მადლობა ნინის ჩართვისთვის, მადლობა მის სტუმრებს. კომპანია ყაზტრანსგაზ თბილისის გამაფრთხილებელი განცხადებებია აბონენტების ინფორმირებულობისთვის, რომელსაც ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად ავრცელებენ და თუ მათ გაეცნობოდით, ძალიან საინტერესო რჩევებსაც მოისმენდით. ამის საშუალებას ფათაშოვის ჩვენი საქმიანი დილის და სხვა BMG-ის სხვა ეთერების საშუალებითაც ჰქონდათ. მათ შორის საუბარია მაგალითად ისეთ ფაქტებზე, რომელიც სეზონურობის გათვალისწინებით გაზის გაჟონვის რისკების ზრადობაზეც მიუთითებდა. ძალიან ბევრი თემით, პრინციპში ამ რჩევებთან, რისკებთან, სეზონურობასთან თუ სხვა თემებთან დაკავშირებით, ჩვენ ვთხოვეთ სტუდიაში მოსვლა გიგლა თამაზაშვილს, რომელიც მაქსიმალურად უკვე თავად შეეცდება, რომ ინფორმირებულობა გაზარდოს ჩვენი მოსახლეობისა. იგი ყაზტრანსგაზ თბილისის სპეციალური მმართველი გახლავთ და მე მადლობელი ვარ, რომ გიგლა დღეს დილიდან არის ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. მოგესალმებით. ბატონ გიორგი, მახსნა სეზონურობა და მოდით პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. ქარიანობის საკითხი, მათ შორის გაზის მოხმარებისას აღმოჩნდა, რომ არის ერთ-ერთი პრობლემური თემა. მით უმეტეს გასული დღეების განმავლობაში იყო ისეთი ამინდი, როდესაც რეალურად ძლიერმა ქარმა ბევრი პრობლემა შექმნა. რა კავშირშია და რატომ უნდა იყოთ განსაკუთრებით ყურადღებით ასეთი ამინდის დროს და ფრთხილებით და რას უნდა მივაქციოთ ყურადღებით? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებით დედაქალაქის მოსახლეობას, მშვიდობიან და თბილ დილას და დღეს რა თქმა უნდა. ქარიანობა ბუნებრივია პირდაპირ კავშირშია უსაფრთხოებასთან, თუმცა პირდაპირ კავშირშია იმ მოტივით, რომ ძირითადი დამოკიდებულება ამ შემთხვევაში არის არასწორად დამონტაჟებული წყალგამოცხებელები და წყალგამოთბილები. ანუ ტექნიკური რეგლამენტის დარღვევით დამონტაჟებული წყალგამოცხლებლები ჩვენს ბინებში და წყალგამოთბილებები. თუ კი მათი საკვამლემილები არის არასწორად დამონტაჟებული და არ ხდება ტექნიკური რეგლამენტების გათვალისწინება, ამ შემთხვევაში ცუდი კლიმატური პირობების დროს და ქარის დროს ხდება ნამწვი პროდუქტების უკან შემოდინება და სათავეში დაგროვება, რაც ბუნებრივია იწვევს ფატალურ შედეგებს მოწამვლას პირველ რიგში და თუ არა და ქარი ტესტია ერთგვარი, რომ შევამოწმოთ რამაც სწორად. სამწუხაროდ ესე აღმოჩნდა, რომ თბილისის ტერიტორიაზე, თბილისში და ზოგადად საერთოდ მსგავსი პრაქტიკა მიღებული, ამისათვის რომ ჩვენ არ გვაძლევს სიმშვიდეს ის, რომ ზამთრის სეზონი გადავიდა, ჩვენ შევდივართ ახალ ფაზაში, ამიტომ ჩვენ სოციალურ კამპანიას მეტი უსაფრთხოების სახელთან ვაანონსებთ, ვიწყებთ, რომ ამ კამპანიის ფარგლებში ყაზტრანსგაზ ისევ მოწოდების სიმაღლეზეა და კვლავ ჩვენი დედაქალაქის მაცხოვრებლების ზარებს ჩვენგან კვლავ მიიღებენ გამაფრთხილებელ შენიშვნებს, ჩვენგან კვლავ მიიღებენ რჩევებს, თუ როგორ უნდა დაამონტაჟონ, როგორ უნდა მოიხმარონ, როგორ უნდა დაიცვან უსაფრთხოება ამათო იმ გაზზე მომუშავე ხელსაწყოებში. და დახმარება სრულიად უფასოდ იმისათვის, რომ შემოწმდეს რაიმე საფრთხეს ხომ არ შეიცავს. ჩვენს მიერ დაანონსებული სოციალური კამპანიის ფარგლებში ისევ დახმარებას უფასოდ თავაზობთ, ისევ 24 საათიან რეჟიმში მუშაობდა ნებისმიერ დროს ვიღებთ ზარებს, ჩვენი ბრიგადები 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ და ბუნებრივია კვლავ უფასოდ და ნებისმიერ დროს შესაძლებლობით ნებისმიერ დროს ჩვენს დედაქალაქს. მიუხედავად იმისა, რომ ეს კამპანია და ასეთი მზაობა დახმარების მუდმივად არსებობს ყაზტრანსგაზ თბილისისაგან, მაინც შემოშფოთებელია სტატისტიკა. თქვენ რა მონაცემები გაქვთ, რა მაჩვენებლები გვაქვს ბოლო 2017 წელთან მიმართებაში? მიუხედავად იმისა, რომ ამ სტუდიიდანაც არაერთხელ დაგიანონსებიათ, მათ შორის ის, რაც ახლა ვსაუბრობ, სტატისტიკა მაინც მძიმეა და ამას განსაკუთრებით ყაზტრანსგაზ თბილისიც განიცდის ესეც ვიცით. ბუნებრივია, ჩვენი დედაქალაქის მასშტაბებიდან გამომდინარე სტატისტიკა ძალიან შემოშფოთებელია. თუ გავყვებით ბოლო დროის სტატისტიკას, ყველაზე შემოშფოთებელი რაც არის ბატონ გიორგი, ეს არის მზარდი სტატისტიკა. ჩვენ ამ ეტაპზე ვერ შევძელით აღნიშნული ფატალური შედეგების შეცვლილება. მიუხედავად იმისა, რომ ყაზტრანსგაზ თბილისი აქტიურად არის ბოლო წლებში ჩართული და აქტიურად ახორციელებს
მსგავსი ტიპის სოციალურ კამპანიებს და მოსახლეობას მოუწოდეს რომ ისინი გამთხილებული სტატისტიკა მაინც შემოშფოთებელია. მაგალითად მოვიყვან 2015 წელს 26 ფატალურად შედაგება 26 გარდაცვლილი ყავს და 62 მოწამლული 2016 წელს 29-მდე იზრდება გარდაცვლილთა რიცხვი და 2017-ში გარდაცვლილის რიცხვი უკვე 30 ადამიანს მიაღწია. ბუნებრივია სტატისტიკა შემოშფოთებელია. 2018 წლის მონაცემებით ანალიზს ბუნებრივია ჩვენ ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ მხოლოდ 3 თვეა გასული, თუმცა მე მინდა იმედი გამოთქვა, რომ ჩვენმა სოციალურ კამპანიამ შედეგი გამოიღო, რადგან თუ თვეების მიხედვით ჩავშლით, წინა წლებთან მიხედვით და სტატისტიკაში დავშლით თვეების მიხედვით, ამ შემთხვევაში არ გვაქვს მზარდი სტატისტიკა და პირიქით შემცირებულიც არის ეს სავარაუდოდ ჩვენი შრომის, თქვენი ტელევიზიაში გასული, მედია სივრცეში გასული ინფორმაციებს უნდა მივაწეროთ, თუმცა არ გვაძლევს კიდევ ერთხელ არანაირად დამშვიდების საშუალებას, იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს რა ხან ზამთრის სეზონი გავიდა, რაიმე ინციდენტი ამ კუთხით არ მოხდება ჩვენ დედაქალაქში. აქტიურად თქვენ მედია ახსენეთ და რეალურად ის გამოხმაურები, რომელიც მოსახლეობიდან მოდის, არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ქსელს პრაქტიკულად მუდმივად აგრძელებთ, ავრცელებთ და აბონენტების რაოდენობა მუდმივად გეზრდება და ინდივიდუალურად, ანუ თქვენი ინიციატივით, თქვა მიმართულების გარშე უბრალოდ ვერ გაწვდებით, რომ ასე ყველა ადამიანთან შეხვიდეთ ოჯახში, შეიჭრათ და ძალით შეამოწმეთ. ჯამში ქსელის მოცულობა რამხელა არის, რა ზრდა იყო ეს რო გითხრათ, იმისათვის რომ კარგად წარმოვიდგინოთ რეალურად რამხელა მასშტაბზეა საუბარი. ასტრაზგას დღეს თბილისის ტერიტორიაზე ყავს 440,000-მდე აბონენტი, რა თითქმის 500,000-მდე აბონენტი და საკმაოდ მოცულობითია, ბუნებრივია ერთი კომპანიისთვის რომელიც გასვეს, ამაში უნდა ჩართული იყოს მთლიანი სოციალური კამპანია, მთელი მედია ქსელი, რომ ეს მივიტანოთ. გარდა ამისა ძალიან საყურადღებოა თვითონ ქასში და მეურნეობაზე პასუხისმგებლობას მოსახლეობა თვითონ აგებს შიგნით მოწყობილობებზე. ჩვენ უბრალოდ გვევალება ასტრაზგას და ლიცენზიანტ კომპანიებს ევალება შესულა გეგმიური შემოწმება და რჩევა დარეგებების მიცემა და შესაბამისად საწყის ეტაპზე არასდროს დამონტაჟებული წყალგამოცხებლების თუ გამათბობლების ჩახსნა და მონტაჟი. უნდა აღნიშნო, რომ ასტრაზგას 2017-18 წელში ჰქონდა უპრეცედენტო გზავსი შესვლები მოსახლეობაში, თითქმის ამ დროისათვის 92% ჩვენი აბონენტების უკვე შემოწმებულია. ეს მოიცავს სადღაც 350,000-მდე აბონენტს. სტატისტიკა აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენს მიერ აღმოჩენილი იქნა 66,000-მდე არასწორად დამონტაჟებული წყალგამათბობელი ან წყალგამოწყლებელი და ჩვენს მიერ იქნა ჩახსნილი 66,000-მდე არასწორად დამონტაჟებული გაზის ხელსაწყო, თუმცა აქედან 90% ისევ მიერთებულია. ჩვენ არ გვაქვს ამ ეტაპზე. ანუ ასტრაზგაზე მიდის, ხსნის და მოხარებული მათ სიცოცხლეს ემუქრება საკითხი. ასტრაზგაზი მიდის, ხსნის, აფრთხილებს, ეს არის მათი სიცოცხლისთვის, მათი ოჯახის წევრებისათვის და შესაძლებელია ყოფილი ესეთი შემთხვევები, რომ არა მარტო მასი ოჯახის წევრებისათვის, მეზობლებისათვის იყოს საფრთხის შემცველი, მაგრამ ჩვენი გამოსვლის შემდეგ მოსახლეობა ისევ აგრძელებს არასწორად დამონტაჟებული. აი ამ გაზგამათბობლების და წყალგამათბობლების გარდა მახსოვს ერთი ცალკე თემა, ბატონ გილა, მიუძღვენით ჩიტის ბუდეებს, რომელიც იყო ასევე საკმაოდ სერიოზული რისკის კერა. კი იყო ღიმილნარევი, მაგრამ რეალობა ეს იყო იმ სტატისტიკის ნაწილი, რომელიც ხშირად საკმაოდ მძიმედ სრულდება მოწამვლით ადამიანების, რომ ღმერთმა დაიფაროს ფატალური შედეგებით. მოგახსენეთ, ბატონო გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და სხვათა შორის ძალიან მასშტაბური იყო 2017-18 წლებში ჩიტის ფრინველების ბუდეებითი გამოწვეული სიკვდილიანობა ამ თვალსაზრისით, თუ სწორად მახსოვს 7 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ეს გახლავთ საკვამლე მილში, საუინტელექტუალო მილში გაკეთებული ჩიტის ბუდეები, ბუნებრივია იქიდან გამომდინარე, რომ არ ხდება სწორად დამონტაჟება საკვამლე საუინტელექტუალო სისტემების, არ ხდება მასი პერიოდული შემოწმება და საერთოდ უნდა გავითვალისწინოთ ერთი ფაქტორი, თუ კი წყალგამოცხელებელი გახლავთ იმ ტიპის, რომ დასაშვებია მის ბინაში დაყენება, მსგავსი პრობლემა არ გვექნება, ეს ყველაფერი ხდება ისეთი ტიპის წყალგამოცხელებლებზე, ისეთი ტიპის გამათბობლებზე, რომელიც დაყენებას და დამონტაჟებას სახში ტექნიკური რეგლამენტი დაუშვებელია. ძალიან ბევრი შემთხვევა ჰქონდა მსგავსი, ბევრი გადავარჩინეთ კიდევაც, თუმცა კიდევ ერთხელ მოუწოდეთ მოსახლეობას, რომ
არა შეამოწმონ საორიენტაციო სისტემები, არამედ მოხსნან ის წყალგამაცხელებლები, ის გამათბობლები, თბოგამათბობლები, რომლებიც არის დამონტაჟებული. ამ მოწოდების გარდა რაც მახსენდება ბატონ გიგო 114-ის თემაზეც მოვასწარეთ ჩვენ რაღაც საუბრის დაწყება, ეს არის კიდევ ერთი თემა რომელიც ჩემთვის მნიშვნელოვანია. თქვენი მენეჯმენტის ქვეშ იქნება ასევე რეაგირების შესაბამისი სამსახური, უკაცრავად შეიქმნა ეგ უკვე, უბრალოდ საუბარია ახალი შენობის გახსნაზე სპეციალურად ამ სამსახურისთვის, ამდენად სწორად ვამბობ. დიახ, სწორად ბატონო გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მენეჯმენტის პირობებში საავაριო სამსახურის ბაზაზე ჩამოყალიბდა ახალი სწრაფი რეაგირების სამსახური და იგი განთავსდა თბილისის გეოგრაფიულად ის მდებარე ტერიტორიაზე, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ აბონენტამდე მისვლის მანძილი 1 ώρა შევავწეროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გიორგი, ეს მდებარეობს ბოჭორმისა და დოლაბაურის ქუჩის კუთხეში, რომელიც ძალიან მარტივად უკავშირდება სანაპიროს და ძირითადი გზების მაგისტრალებს თბილისის ტერიტორიაზე. იგი სტატისტიკით 1 ώρად ამცირებს მოსახლეობიდან გამოძახებულ ან მისვლის მანძილს. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენს მიერ დამატებული იქნა საავაριო ბრიგადები, ჯგუფები, მზარდი მოთხოვნიდან გამომდინარე, რაც კიდევ ერთხელ ეძახი, ალბათ ჩვენი სოციალური კამპანიის, ალბათ ჩვენი შეგონების კიდევ ერთი გამოძახილია. იმი გაიზარდა გამოძახები მოსახლეობიდან, სამაგერო ჩვენც აუწყეთ ფეხი, შევქმნით დამატებითი ბრიგადები და დღესდღეობით როგორც არასდროს ისე კიდევ ერთხელ ვემსახურებით ჩვენ აბონენტებს უწყეთ რეჟიმში 24 საათის რეჟიმში და ნებისმიერი ეჭვის შემთხვევაში, ნებისმიერი ეჭვის გაჩენის შემთხვევაში მზად ვართ ხისერად მოახდინოთ. თქვენი ორგანოებზე მოვასწარეთ საუბარი? არა, მაგაზე თავისუფლად გადავალ და ყველა იმ რეგულაციაზე, რომელიც ცემეკის მხრიდან არის ამ შემთხვევაში, ანუ კარგია დატვირთვა რომ იზრდება, თქვენ კი სამუშაო გემატებათ, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც დარწმუნებულად თქვენთვისაც მისაღები არის, როდესაც გაქვთ შეძლებობა გადაამოწმოთ. მეორე მხრივ ის ცვლილებები, რომელიც ცემეკმა ამ შემთხვევაში დაგიწესათ, შემოიღო და შემოწმება ხდება ხშირად უკვე ეგრეთ წოდებული საიდუმლო აგენტის დახმარების თუ როგორ ქვია საიდუმლო. თქვენ რა შეგიცოლათ რეალურად ამან და რამდენად აღმოჩნდა დამხმარე თქვენთვის? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სოციალური კამპანიის ხარჯზე ქალაქის უსაფრთხოება და მოსახლეობის უსაფრთხოება ვერ დარჩება და ამაში უნდა ჩაერთოს გარკვეული რეგლამენტები, წესები, რის მიხედვითაც გარკვეული აკრძალვები დაწესდება. მე ძალიან მიხარია, რომ სემეკი საქართველოს ენერგეტიკული მარეგულირებული კომისია აქტიურად ჩაერთო ამ კამპანიაში, მან დაამუშავა ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც ამ ეტაპზე გადაცემულია მთავრობაში განსახილველად და ალბათ უახლოეს მომავალში შევაძალაში. ძალიან მნიშვნელოვანია და თავარი არის, რომ ამ რეგლამენტის დამუშავებაში აქტიურად იყო ჩართული ყველა გამონაწილებელი ლიცენზიანტი კომპანია. ანუ ფაქტურად სემეკმა იმუშავა ჩვენთან ერთად და გაითვალისწინა ჩვენი რჩევები, ჩვენი მითითებები და პრაქტიკიდან გამომდინარე ის მომენტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ რეგულაციის ამოქმედების დროს. საუბარი გახლავთ ის, რომ უნდა გამკაცრდეს წესები, საუბარი გახლავთ იმაზე, რომ უნდა მოსახლეობის არ უნდა ვიყოთ მარტო ცნობიერების ამაღლებაზე, რომ მოსახლეობას უნდა ჰქონდეს გარკვეული შეზღუდვები, რომ არასწორად და ტექნიკურად გაუმართლებელი გაზის ხელსაწყოების დამონტაჟების დროს დაწესდეს გარკვეული სანქციები. ალბათ ან სად არ ვეინდოთ, რომ საკუთარ თავს არაფერს აუტეხავენ, ასე გამოდის. ბუნებრივი, ანუ ალბათ არ უნდა ვიყოთ მარტო სოციალური კამპანიის და სწავლების ეტაპზე, უნდა გადავიდეთ რაღაც ქმედით ღონისძიებაზე და ზუსტად ამ მხარეს სემეკმა ძალიან მართებულად, ძალიან დროულად და ძალიან ეფექტურად აუღა მყალი. მე საშუალება გვექნება ალბათ ამ რეგლამენტს გავეცნოთ, რომელიც უკვე დამსკითება თავრობის მიერ და მზად ვარ, რომ კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად განვიხილოთ ეს რეგლამენტი. ჩამკეტების თემაზეც მინდა გადავიდე, სანამ დრო სრულად ამოგვეწურება, რამდენად მასშტაბურია ეს პრობლემა რეალურად? ძალიან მასშტაბურია, იქიდან გამომდინარე, ბოლო 10-15 წლის მანძილზე პრაქტიკულად არ განხორციელებულა, იქიდან გამომდინარე ჩვენი კომპანია სპეცრეჟიმში იყო, სპეცმართვის რეჟიმში იყო, იმყოფება პრაქტიკულად არ განხორციელებულა სადარბაზოებში არსებული ჩამკეტი ონკანების რევიზია, რეაბილიტაცია და შესაბამისად ახლით გამოცვლა. ხა ალბათ ყველა თბილისელის დამერწმუნება და ამას არ უნდა ვაღეროთ, ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე საფუძვლიანი გულისწყობა ჩვენი თანაქალაქელების, რომ
სადარბაზოში არის ოდორანტის ეგრეთ წოდებული გაზის სუნი და გამოძახებაზე დავდივართ. ეს ბუნებრივია გამოწვეულია ხრახნული შეერთებიდან გამომდინარე, რომელსაც ბოლო წლებში არ მიექცევა ყურადღება. კასტრაზგაზმა ამ თვალსაზრისით დაიწყო მუშაობა. საუბარი არის დაახლოებით 800.000 ჩამკეტზე, რომელიც ერთი წლის განმავლობაში მოხდება მათი რეაბილიტაცია, პირველი წლის შეფოხვა და უსაფრთხოების ზომის ნორმებამდე მოყვანა, დაზიანებული და გამოუსადეგარი კონკანების მოხსნა და ახალის დაყენება. ეს კიდევ ერთხელ შეამცირებს ჩვენი რისკებს, ჩვენი მოსახლეობისთვის იმ რისკებს, რომელიც არსებობს გაზის გაჟონვასთან დაკავშირებით. და კიდევ მთავარი თემა, ბატონ გიგო, რომელზეც Forbes ყაზახეთმა დაიწყო, ჯერ საუბარი, შემდგომ უკვე ჩამოვიდა ამბავი და უკვე გაკეთდა შესაბამისი განცხადებები, მათ შორის კომპანია GIG-ის მხრიდანაც. რა სტატუსი აქვს ნასყიდობის თემას? ყაზრანსგას თბილისისა რა ეტაპზეა? ანუ მედიამ საკმაოდ სარწმუნო წყარო ეს ყველაფერი დაადასტურა, არის მზაობა GIG-სგან და რეალურად რა სტატუსი აქვს ყაზრანსგას თბილისის გასხვისების თემას? მოგახსენებთ გიორგი, ჩვენ ამ შემთხვევაში გამონტაჟს ვერ გავაკეთებთ იმ თვალსაზრისით, რომ კომპანია ყაზრანსგაზი იქიდან გამომდინარე ყაზახები ვერ ასრულებდნენ თავის სალენციზო პირობებს, ამ ეტაპზე იმყოფება სპეციალური მართვის რეჟიმში. ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენთვის პრიორიტეტი გახლავთ თბილისის უწყვეტი და უსაფრთხო გაზმომარაგება და შემდეგ იმ სალენციზო პირობების შესრულება, რომელიც ეკისრებოდა კონკრეტულ კომპანიას. სახელმწიფო არ ერევა აღნიშნულ თემაში, ეს გახლავთ კერძო მოლაპარაკება და სპეცმართვა ყაზრანსგას თბილისში დარჩება იქამდე, სანამ უშუალოდ არ შეასრულებს იმ პირობებს, რომელიმე კომპანია არ აქვს მნიშვნელობა, იმ პირობებს, რომელიც იქნება გათვალისწინებული, რომელიც არის გათვალისწინებული მარეგულირებელი კომისიის მიერ და რომელიც ეკისრება ლიცენზიად კომპანიას. გაზის გამონაწილებელი ლიცენზიად კომპანიას. შესაბამისად, მე როგორც სპეცმართველი ამ კომპანიის ამ შემთხვევაში კომენტარს ვერ გავაკეთებ, არანაირი ინფორმაციის მფლობელი არ ახლა გასწავლეთ. იმდენად, რამდენადაც თქვენ ჩვენც ბუნებრივია ამ საკითხებში არ ვერევით და ჩვენც მედიით ვადენებთ. თუ სწორად გავიგე, მყიდველს და გამყიდველს შორის იმგვარად უნდა დადგეს ნასყიდობა და იმგვარად უნდა დადგეს პირობები, რომ დღევანდელ ლიცენზიაც ყაზრანსგას თბილისის დღევანდელ დე-ფაქტო და იურე მართვას უნდა კონდეს სულ შესაბამისობაში პირობები, როგორც ლიცენზიანს და მხოლოდ ამის შემდგომ უნდა მოიყვანოს სულ შესაბამისობაში და მაგის შემდეგ მორჩება სპეცმართვას. ანუ არ აქვს მნიშვნელობა, რომელიმე კომპანიამაც არ უნდა იყიდოს ყაზრანსგაზი, მთავარია შეასრულოს სალენციზო პირობები, რომელიც ყაზახების მხრიდან იმ პერიოდისთვის ვერ შესრულდა. მადლობა თქვენი სტუმრობისთვის. გიგო თამაზაშვილს მადლობა, რომ გაგვარკვია მეტად არა მხოლოდ ამ ნასყიდობის თემასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან კარგია, რომ თქვენ ინტერესის სფეროს წარმოადგენს, მაგრამ თუ მიაყურებთ სულ რამდენიმე წუთში BMG-ის ვებგვერდზე და ჩვენ სოციალურ ქსელში მასთან ინტერვიუს გაცილებით მნიშვნელოვანს გაიგებთ, განსაკუთრებით ოპერირებასთან დაკავშირებით ქსელისა, რომელიც ხშირ შემთხვევაში რისკის მატარებელია და ეს რისკი მინიმუმამდე როგორ დავიდეს, სწორედ ამაზე ვისაუბრეთ ძალიან ბევრი ყაზრანსგას თბილისის სპეცმართველთან გიგო თამაზაშვილთან. მადლობა მას კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. მოკლე რეკლამაზე გავალთ და შემდგომ უკვე ნინიას და დათოს ციგნის დრო დგება. სულ მალე გიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. წიგნის დრო საქმიანი დილაში და გასული პარასკევის ცოდვა რომ გამოვისყიდო დათოს მაჭარაშვილად წარვადგენ, რომელიც სინამდვილეში გორგილაძეა და ნინია მაჭარაშვილი, რომლებიც ძალიან საინტერესო ეთერს გვირდებიან საქმიანი დილაში. მოგესალმებით. მადლობა დღევანდელი დღის სტუმრობისათვის, უბრალოდ მასპინძლობისათვის ასევე. უკვე მასპინძლობისათვის. მოგესალმები ანა, მოგესალმები გიორგი, დილა მშვიდობის. თბილისის საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი კარს მოგვადგა. მაისში თბილისის სახელგანთქმული მწერლები ეწევიან. ფესტივალი უკვე 3 წელია ქვეყნის ლიტერატურულ ცხოვრებაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ღონისძიებაა. ამაში დასარწმუნებლად გასულ წლებში ფესტივალზე ჩამოსული რამდენიმე მწერლის ჩამოსვლაც გმარა. TBC პიერი, ედგარ კერეტი, იბრაჰიმ ალქუნი, სერგეი ჟადანი, ტომას ვენცლოვა, ფილიპ ბესონი, იური ანდრუხოვიჩი, აიზეკ მერიონი, ვერა პავლობა და კიდევ ბევრი სხვა. რიგით მეოთხე ფესტივალი 2018 წლის 14-19 მაისს ჩატარდება. 6 დღის განმავლობაში მწერალთა სახლი პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად სივრცეს დაუთმობს ლიტერატურულ და საგანმანათლებლო პროცესებს. თბილისის 25 ავტორი ეწევა. ფესტივალის მონაწილეთა შორის სალვა ანუაიმი, ჩარლზ ბერსტაინი, იოლანდა კასტანო, იულია ფიოდორჩუკი, ვიქტორ ეროფეევი, მილოდე ანჯელისი, არნე სვინგენი, ნილსონ მუნიზი და სხვები არიან. წლევანდელი ფესტივალის ფოკუსში კი პოლონეთი იქნება. ღონისძიების პროგრამა მოიცავს ავტორებთან შეხვედრებს, წიგნის პრეზენტაციებსა და პანელურ დისკუსიებს. 5 ქართული პოეტური გაერთიანების, რეაქტიული კლუბის, ქრონოგრაფების, ბებერი პოეტების ორდენის, ვარდისფერი ავტობუსის და ლაბორატორიის წევრები სხვადასხვა არტ ფორმებით გაიხსენებენ და აღადგენენ მათი საქმიანობის მნიშვნელოვან მომენტებს. ამ ავტორებს შორის იქნებიან კოტე ყუბანეიშვილი, ქეთათო პოპიაშვილი, ზურაბ თველიაშვილი, შოთა იათაშვილი, რეზო გეთიაშვილი, ნანა აკობიძე, ზაზა კოშკაძე, შოთა გაგარინი, პაატა შამოგია, ზურა ჯიშკარიანი და სხვები. როგორც უკვე ვთქვით, 2018 წლის საერთაშორისო პროგრამის ფოკუსი პოლონელი ავტორები და ქართულ-პოლონური კულტურული ურთიერთობებია. წლევანდელი პროგრამა სცენას ასევე უთმობს არაერთ გამორჩეულ და საინტერესო ქალავტორს. შესაბამისად, ფოკუსი ფემინისტური ლიტერატურაც მოექცევა. რიგით მეოთხე ფესტივალზე სასაუბროთ მწერალთა სახლის დირექტორი ნატაშა ლომოური მოვიწვიეთ, რომელიც რამდენიმე წამში შემოგვიერთდება. დილა მშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთ მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ გვეწვიეთ და დღეს ჩვენი მაყურებელი და ასევე ჩვენ ძალიან ბევრ სიახლეს შევიტყობთ, რომელსაც დიდი ხანია ველოდით. ნატაშა, თავიდან რომ შევიტანოთ სიცხადე ჩვენს ამბავში, რატომ პოლონეთი? რატომ ავირჩიეთ პოლონეთი? იცით რა, ჩვენ ყოველ წელს ვცდილობთ, რომ რაღაცა სხვადასხვა ქვეყანა იყოს ფოკუსში და იყოს ეს ფოკუს ქვეყანა ფესტივალის, როგორც ვთქვათ, აი არის წიგნის ბაზრობის ხო, რაღაც მასპინძელი ქვეყანა ხო, როგორც ფრანკფურტში მაგალითად და ხანდახან ემთხვევა რაღაცა საიუბილეო თარიღები, შაშან მაგალითად იყო გერმანია ფოკუსში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რამდენიმე სხვადასხვა საიუბილეო თარიღი ემთხვეოდა წელსაც კულტურის და ძეგლთაცვის სამინისტრომ გამოაცხადა პოლონეთის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის წლად ეს წელი და ჩვენც რაღაცნაირად ავყევით ამას და რიცხობრივად უბრალოდ ყავს ყველაზე მეტი პოლონელი ავტორი წელს და რაღაცნაირად ასეთი გადავწყვეტეთ, რომ ასე გამოვეხმაუროთ ჩვენს ამ ინიციატივას. ესე იგი 3 ავტორი და 1 პოლონელი დრამატურგი იქნება წელს ჩვენი სტუმარი. ძალიან მაგარია. თუ გავითვალისწინებთ, როგორი სტრატეგიულად პარტნიორი ქვეყანაა ჩვენთვის პოლონეთი და ჩვენი მხარდამჭერი, მშვენიერი იდეა. ნატაშა, რა პრინციპით ირჩევთ ხოლმე ავტორებს, რომელსაც ფესტივალზე ეპატიჟებით, ეს არის მათი პოპულარობიდან გამომდინარე თემატიკიდან, რის შესახებაც წერენ თუ რის მიხედვით? ეს არის ყველაზე რთული ჩვენი მოსამზადებელი პერიოდი, როგორც კი მთავრდება ერთ ფესტივალი, 2 კვირა ვისვენებთ დაახლოებით და შემდეგ ვიწყებთ მზადებას შემდეგი წლისთვის. რა თქმა უნდა, ყოველთვის ვიწყებთ რაღაც ბეჭიდებით ძალიან დიდ სახელებს, ყოველთვის არ გამოგვდის. მე მახსოვს ზადისმითთან იყო მოლაპარაკება გასულ. ზადისმითთან იყო, რა ვიცი, ბევრთან მქონია, რა ვიცი, ველბეკთანაც კი გავაგზავნეთ რამდენიმე წერილი, არ ვეშფრ
ფრანგებს ძირითადად რაღაცნაირად არ ვეშვებით ხოლმე. შეგვიძლია ვთქვათ, რომელი ძალიან ცნობილი ავტორები მოვიწვიეთ და სხვადასხვა მიზეზის გამო რის მიხედვით აი ჩემი პირადი ტკივილი არის ყოველ წელს ვგზავნით სალმან რუშდის დაპატიჟებას. სალმან რუშდის შემოწმება ცოტა არის თემა, რომ ირანთან ახლოს ვართ. მაგრამ მაინც არ ვეშვებით. რა ვიცი. არც გვპირდება ალბათ. არა. ანუ იცით რითი თქვა მინდა საქართველოს ერთი არის რომ ალბათ მაინც უცხო ფესტივალი, ახალი ფესტივალია, ეს წელს არის მეოთხე, ხო, ანუ რაღაცა ასე ვთქვათ სახელის შექმნა, CV-ს შექმნა ფესტივალისთვის საჭიროა, ხო, ალბათ. პირველი სხვათა შორის ისეთი პირველ წელს პირველივე მოახერხეთ რომ რაღაცა ვარსკვლავი ყავდა, უნდა ყოლოდა სვეტლანა ალექსიევიჩი, შემდეგ წელს მიიღო სხვათა შორის მან ნობელის პრემია. და კატალოგშიც კი შევიყვანეთ დაბეჭდა და 2 დღით ადრე ისე ავად გახდა რომ ვერ ჩამოვიდა და თქვა ეს იქნებოდა ალბათ რაღაცა ძალიან კარგი ფესტივალის სახელის თუმცა შემდეგ გვეწვია იგივე თქვა ჩვენ რეზიდენციაში იყო ერთ-ერთი პირველი სტუმარი იყო ფაქტიურად სვეტლანა ალექსიევიჩი ზაფხულში ხა. ანუ რის თქვა მინდა რაღაცნაირად ჩვენც რაღაც ეს პატარა ორგანიზაცია ვართ, არ გვყავს ძალიან დიდი რაღაცა გამომცემელთა ან თარგმნელთა ძალიან დიდი გუნდი, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი გამომცემლები ყველანი არიან ჩვენი პარტნიორები. და აი ამათი დახმარებით ძალიან ხშირად თქვენც ხართ ხო მათ რიგებში აი ესე ხდება ურთიერთობა გრძელი პროცესია, ყველაზე რთული პროცესია, ვირჩევთ რა თქმა უნდა, ერთი არის რომ გვინდა რომ საყვარელი მკითხველები ავტორები ჩამოუყვანოთ თქვა ჩვენ მკითხველს, მეორე არის ძალიან ვცდილობთ რომ იყოს თარგმნილი ესა თუ ის ავტორი, ხა პოეტების შემთხვევაში ცოტა უფრო ადვილია, იმიტომ რომ უფრო მარტივია თქვა რაღაც ლექსების თარგმნა, პროზის შემთხვევაში თუ არ არის, თუ არა გვაქვს გამომცემელთან, აქაურ გამომცემელთან თქვა რაღაც შეთანხმება, რომ ან გამოიცეს ის წიგნი დაიბეჭდოს, ან თქვა რეპრინტი გაკეთდეს ძველი წიგნის ან მესამე ვარიანტი ემთხვევა ხოლმე კარგად რომ წელს თქვა აი აპირებდა გამომცემელს და ის წერალი ჩამოყავს ეროფეებზე გვაქვს საუბარი ეროფეებზე გვაქვს საუბარი ნუ ახლა თქვენ ახსენეთ სერიალი კი ეს სალანუ უკვე გამოცემული იყო შარშან ანუ რაღაცნაირად მაშინ იმ შემთხვევაში თუ მოკლედ წიგნი არ გვაქვს ვცდილობთ რომ პერიოდიკაში რამდენიმე თვით ადრე მაინც დავბეჭდოთ რაღაც ნაწყვეტები იმისთვის რომ ჩვენი მკითხველები რაღაცნაირად შევამზადოთ იმათთვის ვინ ჩამოვა. კი ბატონო, მე მინდოდა მეკითხა აი ესეთ უფრო მაგალითად ნობელიან ან კონკურსის პრემიის მფლობელ ავტორებზე, მაგრამ დაახლოებით ხვდები უკვე შევეხეთ ამ თემას, რომ ისინი ალბათ ელოდებიან, რომ ჩვენი ფესტივალი უფრო ხანდაზმული გახდება და მას შემდეგ უფრო მოგვაქცევენ ალბათ ყურადღებას. ხო, შეიძლება მიუხედავად რომ საქართველოს მაინც ახლა რაღაცა ესეთ სპოტლაიტი, ხო რაღაცა პოპულარული ქვეყანაა ტურიზმიდან დაწყებული, ესეც ალბათ ხშირად მოქმედებს. ყოფილა შემთხვევები, მაგალითად საფრანფოერს და ძალიან ჯონატან საფრანფოერი ედგარ კერეტის დახმარებით, იმიტომ რომ როგორც ვიცით, არიან მეგობრები, კერეტს უყვარს საქართველო, მისი პირითაც შეუთვალეთ, თუმცა მე ვიყავი მანამდე ნიუ-იორკერის ფესტივალზე, იქაც შევხვდი და არაფრით, ანუ არის კიდე რაღაცა, იცით რომ აი 3 წლით ზოგ წერალს აქვს დაკავებული კი ბატონო და გარდა ამისა აქვს სხვადასხვა და მიდგომები და დამოკიდებულებები მე მაგალითად ძალიან დიდი ხანია ვცდილობ რომ ჩამოვიყვანოთ საქართველოში ჩვენი გამოცემების სახელი და ანა გავალდა ფრანგიგეთ თანამედროვე ძალიან კარგი ავტორი რომელმაც უბრალოდ მითხრა რომ ფრენის ეშინია არასოდეს ჩდება თვითმფრინავში და შესაბამისად არასოდეს არსად არ გადაადგილდება მათ შორის არც ფრანკფურტში ყოფილა გასულ წელს როცა საფრანგეთი იყო მასპინძელი ქვეყანა და მოკლედ ბევრი სხვადასხვა მიზეზის პოვნა ძალიან მარტივად შეუძლიათ ამის თქმა მინდოდა ნუ შეუძლია გერმანიაში გადავიდეს და მანქანა ვისაც მოყავს ავდა ესეთ იტალიელი უმბერტო ეკოს ბევრი ვეცადეთ ასევე მაგრამ ანუ არის რაღაცები რაც ალბათ ასევე ხო და ბარიკო არის იტალიელი ძალიან ცნობილი მწერალი თანამედროვე მის აგენტს ესე იგი ფაქტიურად წელიწადში ორჯერ წერ და ვებები რომ ნებისმიერ დროს რა ფესტივალი ანუ როცა 3 წლით ადრე თქვათ ვიკავებ ადგილს მაგრამ ჯერჯერობით არ გამოდის ნატაშა ვისთვის არის ეს ფესტივალი განკუთვნილი და როგორ
როგორ რთავთ, იწვევთ საქმის კურსში აყენებთ იმ ადამიანებს, ვისაც ერთი შეხედვით ლიტერატურა არ მოსწონს. ანუ ლიტერატურასთან საქმე არ აქვს. თუ შევავსებ ამ კითხვას, თუ არ არის ფესტივალის მიზანი ეს და მხოლოდ განკუთვნილია მათთვის, ვისაც აინტერესებს. არა, რა თქმა უნდა არის ფესტივალის მიზანი ესეც, იმიტომ რომ რეალურად წერალთა სახლში მთელი წლის განმავლობაში მაინც დადის ის ხალხი, ვისაც უყვარს ლიტერატურა, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ეს არ არის წერალთა სახლის ფესტივალი, ეს არის თბილისი საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი, ამიტომაც ტარდება ბევრ სხვადასხვა ადგილას და არა მხოლოდ ჩვენთან, თუმცა აი პირველივე ფესტივალზე რაღაცნაირად მოვახერხეთ ისე, არ ვიცი, ეს პოეზიის ღამე, ის დამსახურება იყო, რაღაცა ბაღში ქონდა, რამდენიმე ძალიან კარგი, ისეთი კარგად გასახსენებელი საღამო, სადაც ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო და მე ვფიქრობ, რომ მაინც აი ამან აი სიტყვა რაღაც ერთმანეთს უფრო ახალისებენ და მოდიან და ძალიან ბევრი არა ლიტერატურული დაინტერესებული ადამიანი მინახია ჩვენს ფესტივალზე და ვფიქრობ, რომ ეს რიცხვი იზრდება და იზრდება ასევე ავტორების წყალობითაც, თქვათ, წელს ყავს არნეს ვინგენი, ნორვეგიელი მწერალი, რომელიც არის ესეთი young adult და ახალგაზრდების, კი და ამასაც ვცდილობთ ფანტასტიკის ჟანრსაც გვინდა რომ გადავწყვეტ უახლოეს მომავალში. შაშამე ფესტივალზე ჩემთვის ძალიან საყვარელი ავტორი ედგარ კერეტი გავიცანი, ვიყავი მის საღამოზე, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის კიდევ ერთხელ, რომ ამის შესაძლებლობა მომეცით. მან თქვა ძალიან საინტერესო რა. მან თქვა, რომ არ აინტერესებს მისთვის საყვარელი ავტორების პირადად გაცნობა, იმიტომ რომ შეიძლება მათ აქვთ ისეთი ჩვევები, რის გამოც შეიძლება კერეტს ისინი შეჯავდნენ. ამ 4 წლიანი გამოცდილებიდან გამომდინარე, გქონიათ იმის განცდა, რომ თქვენი საყვარელი ავტორი არ აღმოჩნდა ის, ვისაც ელოდით. ანუ შეიძლება თუ არა დავუშვათ თეორიულად, რომ ჩვენ საყვარელ მწერლებს უნდა ვიცნობდეთ მხოლოდ წიგნებიდან და არ არის საჭირო მათი პირადად გაცნობა. მე ვეთანხმები კერეთს ამ შემთხვევაში ჩემი მხრიდან ალბათ ცოტა არაკორექტული იქნებოდა რომ დამესახელებინა ავტორები, მაგრამ ჩვენ ერთი შემთხვევა ნამდვილად ყოფილა და რაღაცა მთელი წერალთა სახლის სამუშაო ჯგუფიც კი რაღაცა ანუ მქონია ერთი შემთხვევა რომელიც ბევრად ესეთი დიდი ის ქონდა გაუფერულება ჩვენი საყვარელი ავტორის ხო თუმცა აი DBC პიერის პირიქით ვიტყვი ამ შემთხვევაში გადააჭარბა თქვა იმ მოლოდის რაც ქონდა იმდენად იყო კარგი უშუალო ძალიან სასიამოვნო საურთიერთოდ კერეტი რა თქმა უნდა მე მან კერეტი მეორჯერ ყოფილა ამ დროისთვის საქართველოს მე პირველად მას არ შევხვდივარ და იყო ასევე ჩვენთვის ძალიან ისეთი აღმოჩენა და ძალიან სასიამოვნო ურთიერთობა ბევრი იყო მაგრამ რა თქმა უნდა მე მაინც ვეთანხმები კერეტს კი ალბათ ჯობია და ბოლო კითხვა სტადიოს დიახ ჩამოთვლილი ავტორებისგან რომლის წაკითხვას ურჩევდით თქვენ ქართულ მკითხველს რომელი წიგნებია თარგმანი თუ შეიძლება რომ ნათარგმნი თუ შეიძლება რომ დავასახელოთ რომ ქართველი მკითხველი უფრო კარგად მოემზადონ ამ ავტორების გასაცნობად სულ რაღაც მაიხში ვიწყებთ. კი, ცოტა ხანში ვიწყებთ. მე ხაზგაუსვავდი თაფლის სამხელს სალვა ნუამის წიგს ალბათ უკვე გამოცემულია და საინტერესო იქნებოდა ამ ქალის ამ თან შესახვედრად ალბათ ამ წიგნით მომზადებას და დანარჩენი რა ვიცი ჩვენ ყველაზე მეტად ვინც გვაინტერესებს არის ეს ვახსენე უკვე ნორვეგიელი მწერალი, იმიტომ რომ აი ესეთი იმ ასაკს ეხება, რომელიც ჩვენთან აი ფესტივალში ნაკლებად არის ჩართული და იმედი გვაქვს, რომ რაღაცნაირად განსაკუთრებულად დიდი დასწრება იქნება და ინტერესი მის მიმართ. დანარჩენი ავტორები ასე თუ ისე ესე იგი წიგნების გარდა რაც გითხარით, რასაც ვერ ვახერხებთ, ყველას ნელ-ნელა დავბეჭდავთ აი ამ პერიოდიკაში და ესე მოგაწოდოთ. მოკლე კითხვასაც დაგისვამთ, სად უნდა გაიგოს დაინტერესებულმა ჩვენმა მაყურებელმა ფესტივალის შესახებ, რომელ ბმულებზე და როგორ უნდა მოვიდნენ და ფასიანია თუ არა ფესტივალზე დასწრება თუნდაც მისთვის. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ფესტივალი არის ერთ-ერთი გამორჩეული იმით, რომ არის უფასო. მე სადაც ყოფილვარ ყველა ქვეყანაში საკმაოდ დიდი თანხა გადამიხდია თითო ბილეთში დასწრებაზე. ჩვენთან ისევე როგორც ყველა ღონისძიება მწერალთა სახლშიც და პრინციპში ლიტერატურულ საღამოებზე არის უფასო, ყველა შეუძლია
შეუძლია მოსვლა. ყველაზე დიდი იარაღი მაინც გვაქვს სოციალური ქსელი, თუმცა მანამდე იბეჭდება აფიშები, იბეჭდება ბროშურები, სადღაც ალბათ 2 კვირით ადრე უკვე დარიგდება ყველგან რაღაც წიგნის მაღაზიებში დაიდება უნივერსიტეტებში და ასე შემდეგ. თუ მოვახერხებთ რეკლამას, რაც არ ვიცი, თუ გამოგვივა ფინანსურად და ჩვენი მუდმივი პარტნიორი ეს არის არტარეა, ლიბერალი, ინდიგო. აი ამ ჟურნალების და ტელევიზიის საშუალებითაც გავავრცელებთ ინფორმაციას. ჩვენც გვიგულეთ თქვენს პარტნიორებად. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ 14 მაისიდან თბილისში იწყება ძალიან დიდი ლიტერატურული დღესასწაული და იმედი მაქვს, რომ ამ თარიღს არ გამოტოვებთ. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ პარასკევს. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო ამბებისთვის და დარწმუნებული რომ მაისში კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო სტუმარს უმასპინძლებ და სიახლეები გვექნება მათ შორის წიგნის დროში საქმიანი დილაში. და პარასკევს უკვე მაყურებელთან ერთად ეს იყო წიგნის დრო საქმიანი დილაში ნინია მარჯაშვილი და დათო გორგლაძესთან ერთად ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზაზე გავართ და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ფინანსური განათლება მნიშვნელოვანია ზრდასრულ ასაკში სწორი გადაწყვეტილებებისათვის, გეგმებისათვის, ინდივიდუალურად ცოდნის ამაღლების ფონზე ჯამში ქვეყნის ეკონომიკისთვის. როგორ მივიღოთ შედეგი, ამაზე ბევრი გვისაუბრია, ბევრჯერ სტუმრებთან ერთადაც და ამჯერად სულ თამაშით ვაპირებთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე საუბრის გაგრძელებას. ხო, ის თამაშით აპირებს, მე კი ცოტა დავსერიოზულდები ამ ჯერზე. დაზოგვის თამაში არის პროექტი, რომელსაც კინგსი საქართველოს გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის და საქართველოს ეროვნული ბანკის ეგიდით ახორციელებს. ამ კინგსზე კიდე ცოტა მოგვიანებით, სატელევიზიო ნაწილზე მექნება საუბარი. პროექტი მიზნად თავის მხრივ მოსწავლეებში ფინანსური განათლების დონის გაზრდას და დაზოგვის კულტურის ამაღლებას ისახავს, რაც სამომავლოდ ბიუჯეტის სწორად განკარგვის, შესაძლო რისკების თავიდან აცილების საშუალებას იძლევა. თამაშის წესებზე და მიზნებზე აუცილებლად ვისაუბრებ სტუმრებთან ერთად, მათ სულ რამდენიმე წუთში წარგიდგენთ, მანამდე ძალიან საინტერესო და ჩვენთვის მნიშვნელოვანი ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ და შემდეგ უკვე საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენი სკოლის ბავშვები დავიყავით გუნდება და ვთამაშობთ დაზოგვის თამაშს, რომელიც გარდა იმისა, რომ სახალისოა, ფიქრობ მაძლევს ისეთ განათლებას, რაც მომავალში გამომადგება. პროექტმა დაზოგვის თამაშმა მოიცვა საქართველოს ყველა რეგიონის სკოლა, მონაწილეობა მიიღო 1500-ზე მეტმა მოსწავლემ მე-8 და მე-12 კლასის ჩათვლით. მთელი წლის განმავლობაში მოსწავლეები აქტიურად არიან ჩართულები პროცესში, ხოლო უშუალოდ თამაში მოიცავს 3 რაუნდს, რომელიც წარმოადგენს თითოეული გუნდის ანუ ოჯახის ცხოვრების 21 წელს. გარდა ძალიან საინტერესო და სახალისო პროცესისა, ბავშვები იღებენ საჭირო არაფორმალურ განათლებას. ფინანსური განათლება ადრეული ასაკიდანვე უნდა მიაწოდოს ახალგაზრდა თაობას, რათა ბავშვებმა გამოიმუშაონ სწორი ფინანსური უნარები, რაც მათ მთელი ცხოვრების განმავლობაში გამოადგება. დაზოგვის თამაში მიზნად ისახავს მოსწავლეების ფინანსური განათლების დონის ამაღლებას, მათი შესაძლებლობების გაფართოებას, ასევე სწორი ფინანსური გადაწყვეტილებების მიღებისა და დაზოგვის უნარჩვევების გამომუშავებას. მოხარული ვარ, რომ გერმანული შემნახველი ბანკების ფონდთან და კომპანია კინგსთან ერთად ამ პროექტის გახორციელება შესაძლებელი გახდა მთელი ქვეყნის მასშტაბით 16 ქალაქის 52 სკოლაში. ხო, ბევრი წარდგენა არ ჭირდება სალომე მოისტრაფიშვილს, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივი წარმომადგენელი, იგი ამ წარმომადგენლობის ხელმძღვანელიც არის და ჩვენი ბოლოს მოსაკლისებული, მაგრამ მაინც ხშირი სტუმარი. ძალიან მიხარია რომ არის ჩვენთან ერთად ეროვნული ბანკიდან ლაშა გზირიშვილი, იგი სების მომხმარებელთა უფლებების დაცვის და სწორედ ფინანსური განათლების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ. ლაშა, მოგესალმებით.
და ჩვენთან ერთად არის დავით ქარცივაძე, Kings-ის საქართველოს აღმასრულებელი მენეჯერი. Kings-ის საქართველოსთან მე პირადად მქონდა ბედნიერება, აწუկე ბედნიერება შეხვედრისა ამ შაბათ-კვირას, როცა გახდით ბათუმში მქონდა ლექცია ილიანის სახელით. და ვნახეს საოცრად მოტივირებული მენეჯერები და კონსულტანტები, რომლებმაც 530 კაციანი ლექცია ჩემს გასაოგნებლად როგორ მოაწყეს, როგორ დააორგანიზეს და შესაბამისად როგორ მიიღეს, არ ვიცი, მაგრამ ნახე 530 თვალებანთებული და გულანთებული აბიტურიენტი, რომლებიც მოწყურებულია სწავლას. ჩემი კიდევ ერთხელ პატივისცემა თქვენ და თქვენ ორგანიზაციას. მიხაილ ხარ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, დიდი მადლობა. სალომე. ახალ ეტაპზე ვართ საქმეების გაფუჭების. თან ისევ ამ სტუდიაში, მაგრამ ძალიან მაგარი ამბავით. კვლავ შემართება არის და მთავარი ფინანსური განათლება და მე მოხარული ვარ, რომ ამ თემას უბრუნდებით და უბრუნდებით ჩვენთან ერთად. პირველ რიგში იმ დავიწყოთ, რომ 2018 წელი გვაქვს ფინანსური განათლების წელი, ასე რომ ფინანსური განათლების გარეშე ვერ გავაკეთებთ რაღაცებს. თამაშსაც შეეხება თვითონ ეს არის სამაგიდე თამაში, რომელიც ანგავს მონოპოლიას სტრუქტურით, მაგრამ შინ არის თავისთავად სხვა არის, რომელიც თარგმნეთ და ქართულ რეალობას მოარგეთ პროდუქტები, თქვა ადგილები, სახელები და ასე შემდეგ, რეალობა არის ქართული. და ძალიან კარგ პარტნიორებთან ერთად, როგორც არის Kings-ი, გადავწყვეტეთ, რომ შევიტანოთ სკოლებში უფრო ზედა კლასებში, იმიტომ რომ ცოტა სერიოზული თემებზე აქვს საუბარი და 13 წლიდან და ზემოთ ბავშვები თამაშობენ ამ თამაშს. როგორ მიიღეს მათ? მე როგორც ვიცი, ძალიან კარგი. მე რაც დავესწარე და ვნახე ძალიან კარგად და აქტიურად. რეგიონებში ძალიან ბევრ სკოლაში იყო, რეგიონები იყო, სიმართლე გითხრათ, პრიორიტეტი თბილისში იმდენი კიდე არც გაგვიკეთებია და იქაც ძალიან კარგი და დადებითი უკავშირი ქონდა ბავშვებისგან. შედეგის ნაწილში საინტერესოა, რამდენად დარჩა თამაშის მიღმა ის მთავარი მნიშვნელოვანი გზავნილები, რომელიც რეალურად ამ თამაშით არის განსაზღვრული, რომ მოსწავლეებისათვის იყოს უკვე ცხოვრებაში გამოყენებული ან აზრმათ აზროვნებაში გამჯდარი. აი ამ ნაწილში რა შეგვიძლია ვთქვათ, რამდენი თამაშიც როგორ არის მოწყობილი ზუსტად, რომ არის ცხოვრებისეული სიტუაციები მოცემული და ბავშვები ღებულობენ გადაწყვეტილებებს, კონკრეტულ შემთხვევაში კონკრეტულ ფინანსურ გადაწყვეტილებებს, ხო? შედეგად ეს შეიძლება ესე ზუსტად რაღაც კონკრეტული წინადადებით დასკვნა ვერ გააკეთოს ბავშვმა, მაგრამ ზუსტად იგივე სიტუაციაში და დადგება ცხოვრებაში, მიდია რაღაცა გაახსენდება, ასე რომ ჩვენ რაღაც გამოცდა და ტესტი მე არა გვაქვს, რომ შევაფასოთ ამ ბავშვებმა სწორი პასუხები გასცეს, იმიტომ რომ სწორი პასუხებიც არ არის იდეაში, ყოველს თავისი ინდივიდუალური ფინანსური მდგომარეობა აქვს, მაგრამ იმით ვიტოვებთ, რომ სადღაც დაილექა მანთან ქვეცნობიერში და შემდეგ გამოიყენებენ ცხოვრებისეული გადაწყვეტილებების მიღებისას. თვითონ თამაშზე მეტი მოვისმინოთ და მეგონი Kings-ი უკეთესად დაგეხმარება. გერმანიაში დაედო საფუძველი, ხო? 92 წელს ეს ამბავი იქიდან მოყოლებულია. აბა გისმენთ ყურადღებით? თვითონ თამაშს რაც შეეხება სადაშორიდან დავიწყებდით, ჩვენი პირველი შეხვედრა და გაცნობა ჩვენი და სალომეს მოხდა ეროვნულ ბანკში ერთ-ერთ შეხვედრაზე, რომლის შემდგომაც ფონდის მხრიდან, ამ შემთხვევაში სალომეს მხრიდან გაჩნდა იდეა, რომ ხარ შეგვიძლია ეს გავაკეთებინა ქართული სკოლებისთვის, ვინაიდან გერმანიაში და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და არა მარტო ევროპის ქვეყნებში, მთელ მსოფლიოში ხორციელდება აღნიშნული თამაში და საკმაოდ კარგი უკავშირი აქვს სკოლებისგან და იმ ადამიანებისგან, მოსწავლეებისგან, ვინც ამაში არის ჩართული. ჩვენი მხრიდან გავაკეთეთ თამაშის პილოტირება გასულ ზაფხულს ჩვენივე ბანაკებში და შემდგომ უკვე თამაში ჩართული მოსწავლეების მხრიდან მივიღეთ ძალიან დადებითი უკავშირი, ძალიან დიდი ინტერესი იმ საკითხების მიმართ, რაც მოსწავლეებს ბავშვებს ცხოვრებაში დაუდგებათ, მაგრამ სკოლაში ამ კუთხით აქტიური მოქმედებები არ ხდება. დავით, მაინც მერვე კლასელები და ზევით თემა, ხო ესა უფრო? ანუ ეს არის ზედა კლასების თემა, ზედა კლასების რატომ? იმიტომ რომ იქ თამაშში არის ისეთი ელემენტები, რაც როგორც კი ადამიანი სკოლას დაამთავრებს, ან თუნდაც სკოლის პერიოდში ადამიანს ცხოვრებაში დაუდგება მაშინვე. მაგალითად, ფულის განკარგვას იწყებს. თავისთავად. აი, მაგალითად, სტუდენტი თუ გახდება და აუცილებლად იქიდან ძალიან ბევრი ჭკვიანი ახალგაზრდა იყო პროექტში ჩართული, იქიდან ვიღაცები სტუდენტები რო გახდებიან და თუ რეგიონში ცხოვრობენ და თბილისში ჩამოვიდნენ და დამოუკიდებლად დაიწყებენ ცხოვრებას, ცხოვრების პირველივე დღიდან მოუწევთ ამ საკითხებთან შეხება.
მე პირადად დავესწარი რამდენიმე თამაშს თბილისში და რეგიონებში და თამაშის შემდგომ როცა საუბრობდით მათთან ერთად იყო რომ ისეთ სიტყვებს როგორიცაა ბალანსი, ფულის განკარგვა, ცხოვრების დონე, ხო, ესეთ სიტყვებს ესენი ჰაერში არისოდნენ და ძალიან დანიშნულებისამებრ იყენებდნენ რა, რაც არის ძალიან ჩვენი გადმოსახედიდან ძალიან მნიშვნელოვანი და პირადად ჩემთვის იყო რაღაც აი მამოტივირებელი რომ ესეთი რაღაც განხორციელების საშუალება რო გვაქვს დღეს საქართველოში, გონია რომ იმ რამდენიმე ასეულ ახალგაზრდას, რომელიც ამ პროექტში იყო ჩართული, ძალიან დაეხმარება მომავალში ცხოვრებაში სწორი გადაწყვეტილებების მიღებაში. ლაშა, უნგრეთის მთავრობამ მოისმინა კობა გვენეტაძის შარშანდელი განცხადება ფინანსური განათლების წლის გამოცხადებასთან დაკავშირებით იეჭვიანა და წელს ადგა და ფინანსური განათლება სავალდებულო საგნად შეიყვანა უნგრეთის სკოლებში. სამინისტროს დაასწრეს, მაგრამ ძირითადად მაინც კობაზე იეჭვიანეს. მე ესე ვიცი. როგორ მიდის ჯამში, სანამ ამ თემასთან დაკავშირებით გადავალთ წელიწადი, მე ძალიან მახარებს ეს თემა. ერთადერთი რაც დავითის ნათქვამს დაუმატებდი, რომ ქალბატონებო და ბატონებო არის საუბარი, რომ ეს არის სრულიად უფასო შესაძლებლობა, ანუ ამ თამაში მონაწილეობის მიღება. რეგიონები, რომელიც დავითმა ახსენა, საუბარია, რომ ეს ყველაფერი უკვე 52 საჯარო სკოლის 1300-ზე მეტი მოსწავლე იღებს მონაწილეობას და ყველაზე მეტად რაც მე მიხარია და უერთდები ამ სიხარულში სალომეს, დავითს და დარწმუნებული ვარ ლაშისაც, რომ თბილისის გარდა ამაში არიან ჩართული ჯამში არის 16 ქალაქი თუ არ ვსწრებით, მეტიც უკვე შეიძლება 16 ქალაქის სკოლის მოსწავლეები, ასე რომ შებერეთ და არ გაჩერდეთ, ოღონდ ტონალობა, ბალანსი რატო არ არის დარღვეული სკოლაში არ შეიტანოთ, მანდატურები იმედია გააქტიურდებიან ამ თემაზე. ლაშა, გიბრუნდები თქვენ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩემს ძალიან სასიამოვნოა, რომ ასეთი ტიპის აქტივობებში უკვე უფრო მეტი ხალხი ეხება. შეგახსენებთ, რომ ამ თემებთან დაკავშირებით ეროვნული ბანკი უკვე დიდი ხნის განმავლობაში მუშაობს და თუ მაგალითად წლების წინ ჩვენ გვიწევდა საუბარი იმაზე, მნიშვნელოვანია თუ არა ფინანსური განათლება მოსახლეობისთვის, ანუ თუ ეს კითხვის სახით ჩდებოდა, დღეს უკვე მივედით იმ დონემდე, როდესაც ყველა აცნობიერებს ამდენად მნიშვნელოვანია ეს საკითხი და მეტი ორგანიზაცია ერთვება, მეტი სკოლა ერთვება სხვადასხვა აქტივობებში და მივედით იქამდე, რომ როგორც თქვენ ახსენეთ, ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა 2018 წელი დაასახელა ფინანსური განათლების წლად. ეს გულისხმობს იმას, რომ მიმდინარე წლის განმავლობაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ მსგავსი ტიპის აქტივობები უფრო მეტი იქნება ვიდრე გასულ წლებში. და ამასთან დაკავშირებით გვაქვს ურთიერთობა სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან, მათ შორის კიდევ ერთხელ აი თამაშთან დაკავშირებით კინგსთან, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდთან. ერთი რაც მინდა გამოვეხმაურო თქვენს, ასე ვთქვათ, კითხვას იმასთან დაკავშირებით, შეძლებენ თუ არა ბავშვები ამ ცოდნის გამოყენებას. ჩვენ არაერთხელ აღვნიშნავს, რომ ფინანსური განათლება ეს არ გულისხმობს მხოლოდ კონკრეტული ცოდნის გადაცემას, არამედ ეს არის გარკვეული ცხოვრებისეული უნარჩვევების გამომუშავებაზე მუშაობა და სწორედ ესეთი თამაშის ტიპის აქტივობებით შესაძლებელია, რომ როდესაც ახალგაზრდები აღმოჩნდებიან გარკვეული ცხოვრებისეული ეტაპების წინაშე, მათ რეალობაში გამოიყენონ ის ცოდნა, რაც თუნდაც ამ თამაშის შედეგად მიიღეს. გარდა ამ თამაშისა, ბუნებრივია, რომ მიმდინარე წელს გვექნება გარკვეული ტიპის აქტივობები, ეს მოიცავს სხვადასხვა საგანმანათლებლო მასალების შემუშავებას. დღემდე რაც გავაკეთეთ, შემიძლია ვთქვა, რომ გასულ კვირას მაგალითად იყო მსოფლიო ფულის კვირეული, რომელსაც უკვე მრავალი წელი აღნიშნავთ, ამასთან დაკავშირებით სპეციალური კონკურსიც ჰქონდა ქართული ფულთან მიმართებაში, ან ბავშვები იყვნენ ჩართულები, სკოლის მოსწავლეები და მათ წარმოადგენეს ნამუშევრები, დახატეს ქართული ფული. საინტერესოა, რომ ძალიან ბევრი ნამუშევარი მივიღეთ ახალი ხედვაზე, ძალიან საინტერესო ნამუშევრები იყო. შეგიძლიათ დაათვალიეროთ ჩვენთან ფოეში არის გამოფენილი გამარჯვებული ნამუშევრები. ჩვენ ხოლმე სატელევიზიო კომენტარით შემოვიფარგლეთ, მაგრამ ძალიან ლამაზი ნამუშევრები იყო, ძალიან გაუჭირდა სხვათა შორის ჟიურის გამარჯვებულების არჩევა. გარდა ამისა, უახლოეს მომავალში რასაც გვეგმავთ, შემიძლია ვთქვა, რომ შევიმუშავეთ ბროშურები შედარებით პატარა ასაკის ბავშვებისთვის, ისევ და ისევ პირადი ბიუჯეტის მართვაზე და ასევე ფულის ისტორიაზე და გარდა ამისა, გვაქვს კიდევ რამდენიმე პროექტი, რომელიც უახლოესი თვეების განმავლობაში განხორციელდება. მნიშვნელოვანი არის კიდევ ის, რომ ამ პროექტების განხორციელებაში ჩვენ მარტო არა ვართ, ბუნებრივია, ჩართულები არიან კერძო სექტორის წარმომადგენლებიც, მათ შორის კომერციული ბანკები, მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და რაც ეხება უკვე ფინანსური განათლების სისტემურ დონეზე სწავლებას, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს შესაძლებელია სავალდებულო სახით იყოს წარმოდგენილი. ჩვენ
გვაქვს შეთანხმება განათლების სამინისტროსთან, კონკრეტულად შევთანხმდით იმ თემებზე, რომლებიც ვფიქრობთ, რომ უნდა იყოს ეროვნულ სასწავლო გეგმაში ინტეგრირებული აუცილებელი სახით. ამაზე შეთანხმება უკვე მიღწეული გვაქვს, ახლა გარკვეული ასე ვთქვათ, ტექნიკური დეტალები არის დასაზუსტებელი, ეროვნული სასწავლო გეგმის შეცვლა და შემდგომ წლებში უკვე ამ თემების სწავლება. მთავარი არის, რომ მივედით იმ შეთანხმებამდე, რომ ფინანსური განათლება მნიშვნელოვანია და ის სკოლებში სავალდებულო სახით უნდა ისწავლებოდეს. სანამ ეს იქნება უკვე პრაქტიკაში, მიქამდე სალომეს უნდა გადავინოს, რომელიც ამავე სტუდიაში არაერთ, თქვათ, პროგრამის გარე აქტივობასთან დაკავშირებით გვიზიარებდა ინფორმაციას ძალიან ბევრი დროის განმავლობაში. სალომე, წელს ამ ეტაპზე სად ვართ, რა გეგმებია, რას ვაპირებთ და როგორი იქნება ამ შემთხვევაში თქვენი სტრატეგია იმისათვის, რომ სანამ სკოლაში იქნება უშუალოდ, თქვათ, მათ შორის კადრების შერჩევაც გარდა პროგრამისა, თუ ვინ და როგორ უნდა ასწავლოს ეს მიმართულება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. საერთო კომპეტენციას ნამდვილად და მაგას კომენტარს მე ვერ გავაკეთებ, მაგრამ თქვენი აქტივობა და მომავალი გეგმები მაინტერესებს. ხო, პირველ რიგში ჩვენ ანუ სკოლებში მასალები როგორც ეს თამაშია, ხო, მსგავსი კიდე ბევრი გვაქვს გერმანულად ჯერჯერობით სამწუხაროდ, მაგრამ ვაპირებთ რომ ესენი ვითარგმნოთ და სხვა შორის დამხმარე სახელმძღვანელოებად შეიძლება რომ იყოს სკოლისთვის და სკოლის მოსწავლეებისთვის, მათ შორის ვიდეოები, პრეზენტაციები, ბეჭდური მასალა, ამის თარგმანი უკვე დაწყებული გვაქვს სხვა შორის ერთი კვირა დავიწყეთ და ეროვნულ ბანკთან ერთად ამას შემდეგ შევთავაზებთ, ასე ვთქვათ, ქართულ საგანმანათლებლო სივრცეს და შეუძლიათ გამოიყვანოს, შეუძლიათ ანუ ეს უკვე მათზე იქნება, რა თქმა უნდა. თვითონ ამ დაზოგვის თამაშის გავრცელებას სხვა քաղաքებში და სხვა სკოლებშიც ვაპირებთ კინგსთან ერთად და ასევე კიდევ ერთი თამაში გვაქვს გავსი, რომელიც მეწარმეებზე იქნება, მეწარმეებისთვის და მაგის თარგმანსაც და ადაპტირებასაც ვაპირებთ. ანუ ეს ვთქვათ მოკლედ ჩვენ ხომ ჯამში ვსაუბრობთ თამაშებზე, რომელიც არის 13 წელს ზემოთ. კი ბატონო. და ზემოთ ხო ულიმიტოა. კი. იმიტომ რომ იგივე დაზოგვასთან დაკავშირებით ჩვენ ფანტასტიკურ უნარებს ავითარებთ თქვენი პარტნიორობიდან გამომდინარე პატარებში, რომელსაც ეს ყველაზე აქტიური პერიოდი აქვს, რომ შეისისხორცონ ყველაფერი, მაგრამ ის თემები, რაზეც როგორც ანამ აღნიშნა, ბევრჯერ გისაუბრე ამ სტუდიაში გიორგი კეპულაძესთან ერთად, იგივე დაზოგვის კულტურის არქონა მთლიანად მოსახლეობაში, მგონია რომ კიდევ ერთხელ ამართლებს დაზოგვის აი ამ კონკრეტული თამაშის დანიშნულებას. რა სიტყვით? ხო, ნუ ძალიან ეგრე არ ეხლა იმას ნუ ჩაუждდება 45 წლის ისინი. არა, სხვადასხვა სკოლაში დაზოგვის თამაში კახეთში გავტესტეთ, კიდე ანუ არის სკოლის მოსწავლეები ბავშვებისთვის და დიდებისთვისაც ვითამაშით. და არის ძალიან აქტიურად და კარგ თამაშობენ. უბრალოდ ბავშვისთვის უფრო სახალისოა, თავისთავად უფრო შემეცნებითია. ის ცოტა სკეპტიკურად უყურებს, მაინც დიდი ასაკის, ასე ვთქვათ, მოთამაშე. მაგრამ თემები მათთვისაც აქტუალურია. მეწარმეებისთვის ფიქრობ უფრო ინტერესი შეიძლება უფრო საინტერესო იყოს, იმიტომ რომ იქ უკვე კონკრეტულად პატარა ბიზნესი გაქვს და რაღაცებს აკეთებ და ყიდი და თქვი და ასე შემდეგ. იქნები თამაში მაინც გააკეთონ წესიერ ბიზნესი ამ ქვეყანაში. დავით, რას გვეტყვი თქვენ? ჩვენთვის არის ძალიან საინტერესო არის მსგავსი ტიპის პროექტების განხორციელება. ვინაიდან სასკოლო სეგმენტთან გვაქვს ძალიან მჭიდრო და აქტიური კავშირი ჩვენი საგანმანათლებლო პროექტებიდან გამომდინარე და გრძნობთ და ამ პროექტში ცალსახად გამოჩნდა ის ინტერესი თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მსგავს ტიპის პროექტების განხორციელება სკოლებში. რატომ არის სკოლა მნიშვნელოვანი, ხო? თავარი კითხვა, იმიტომ რომ ფუნდამენტურად მოსწავლე მთელი რაღაც ტიპის უნარჩვებს, რომელსაც ცხოვრებაში იყენებს შემდგომ, ხო, იღებს სკოლაში. და სწორედ სკოლაში ამაზე ხაზგასმა, აქცენტის გაკეთება, თავისუფალ გარემოში ამის შეთავაზება, იმიტომ რომ იქ ნებაყოფლობითია ყველაფერი, მონაწილეობაც, ინტერესის გამოხატულობაც, ჩართულობაც და ესე შემდეგ, ხო? მოსწავლე აქ ამ ტიპის გარემოდან გამომდინარე უფრო იაზრებს ამ ყველაფერს და თამაში რაში გვეხმარება? თამაში გვეხმარება რომ მოსწავლისთვის საინტერესო იყოს ეს ყველაფერი და თამაშით მივიტანოთ მოსწავლემდე, ვაგრძნობინოთ მოსწავლეს ის ფუნდამენტური საკითხები, რაც მომავალი ცხოვრებისთვის არის აუცილებელი. შესაბამისად, ჩვენი ორგანიზაცია ყოველთვის მზად არის მსგავს ტიპის პროექტებში ჩასართულად, განსახორციელებლად და ჩვენ ვეძებთ პარტნიორებს, თანამშრომლობთ კერძო და სახელმწიფო სექტორთანაც და ამის ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ მომავალში გავაკეთოთ, ვინაიდან ამის საჭიროება ცალსახად არსებობს დღეს საქართველოს სასკოლო სივრცეში.
მადლობა თქვენ ტრიოს, აუცილებლად კიდევ ერთხელ და მადლობა იმ საქმისთვის, რასაც აკეთებთ. მადლობა დაზოგვის თამაშისთვის, მადლობა სალომე მოისწრაფიშვილს პარტნიორობისთვის, გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის ადგილობრივ წარმომადგენელს, ლაშა გზირიშვილს მუდმივი პარტნიორობისთვის და ძალიან საინტერესო რესპონდენტობისთვის, იგი ეროვნული ბანკის მომხმარებელთა უფლებების დაცვის და ფინანსური განათლების დეპარტამენტის უფროსია და დავით კაცივაძე, კინგსის საქართველოს აღმასრულებელი მენეჯერი. მოკლე რეკლამა და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით მეტის შემოსავლებით Pirveli. განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულმა ცენტრმა სამ უნივერსიტეტს მონიტორინგის ერთს კი მიმართვის საფუძველზე ავტორიზაცია გააუქმა. შედეგად მთელი საქართველოს მასშტაბით სულ 71 ჯერჯერობით ავტორიზებული უმაღლესი სასწავლებელი დარჩა, მათგან 29-ს კი ავტორიზაციის ვადა 2018 წლის ბოლომდე ეწურებათ. რა სტანდარტების დაცვით მოხდება უნივერსიტეტების შემოწმება და რამდენით შეიძლება გაიზარდოს დახურული სასწავლებლების და პროგრამების რიცხვი, თემის დეტალებით თათია ჩაფიჩაძე გეტყვით გაცილებით მეც სტუმართან ერთად. მე მივესალმები თათიას, მივესალმები სტუმარს და მე მაქვს ბევრი მიზეზი რომ არ დამეინტერვიუებინა პირადად თათიას სტუმარი. მივესალმები რომ ამ საბჭოს წევრი ვარ, მაგრამ დარწმუნებული ვარ თათია ამას გაცილებით უკეთ გააკეთებს ვიდრე მე. წარმატებული ეთერი. დილა მშვიდობიცა კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, განათლების მინისტრმა მიხეილ შხენკელმა ჯერ კიდევ პარლამენტში მისი პირველი გამოსვლისას განაცხადა, რომ უმაღლესი სასწავლებლები არა გეგმიურად შემოწმდებოდნენ და ავტორიზაციის სტანდარტების შეუსაბამობა მათთვის სტუდენტების მიღების შეჩერების საბაბი გახდებოდა. მინისტრის განცხადებით კი ის უნივერსიტეტები, რომლებიც ბაზარზე დარჩებიან, სტუდენტებს ხარისხზე ორიენტირებულ სწავლებას შესთავაზებენ. მონიტორინგის საფუძველზე ავტორიზაცია, როგორც უკვე აღინიშნა, 4 სასწავლებელს შეუჩერდა, წინ კი შემოწმების აქტიური პროცესია. ცნობილია, რომ წელს არსებული სტანდარტის ნაცვლად 29 უნივერსიტეტს ავტორიზაციისთვის ევროპული 7 სტანდარტის დაკმაყოფილება მოუწევთ. სწორედ ამ თემაზე განვაგრძობთ საუბარს განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი თამარ სანიკიძეა, საქმიანი დილის სტუმარი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მიხარია რომ დილიდან ჩვენთან ერთად იწყებთ დილას. მოდით პირველ რიგში რომ განმარტოთ, რას ითვალისწინებს ახალი ევროპული 7 სტანდარტი, რა კრიტერიუმების დაკმაყოფილება მოუწევთ უნივერსიტეტებს იმისთვის, რომ მიიღონ ავტორიზაცია. იგი შეფასების 7 სტანდარტი, რომელიც როგორც თქვენ უკვე დასაწყისში აღნიშნეთ, შესაბამისობაში ევროპულ შეფასების სისტემასთან, რომლის ასე ვთქვათ, ნაწილიც ნელ-ნელა ხვდებით, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, იმიტომ რომ ამავდროულად მათ განათლების ხარისხსაც, ასე ვთქვათ, უერთდებით და ვიზიარებთ. ეს სტანდარტები მოიცავს პრინციპში საუნივერსიტეტო, საგანმანათლებლო საქმიანობის ყველა ასპექტს, ყველა კომპონენტს. ანუ ისე არის დალაგებული, რომ ასე ვთქვათ, საუნივერსიტეტო საქმიანობის არც ერთი, ასე ვთქვათ, კომპონენტი არ დარჩეს შეფასების მიღმა, იმისათვის, რომ სრულად შეფასდეს ინსტიტუცია, რომ როგორც, ასე ვთქვათ, განათლების სერვისის მიმწოდებელი დაწესებულება, თანაც ხალხმაღლესი განათლება ძალიან ისეთი სპეციფიური თემაა თავიდან ბოლომდე და ამიტომ საჭიროა, რომ არ გამოგ ის საკვანძო თემები შეფასების დროს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს და პირდაპირ განაპირობებს განათლების ხარისხის, ასე ვთქვათ, დონეს. შეგვიძლია დავასახელოთ რამდენიმე, მაგალითად, რა იქნება ახალი, რაც აქამდე არ უწევდათ. ისიც ახალი და გამოკვეთილი ცალკე არის მაგალითად კვლევითი კომპონენტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენთან კვლევით კომპონენტს მართლაც სჭირდება დამოუკიდებლად ცალკე შეფასება, იმიტომ რომ ჩვენმა კვლევამ და ჩვენმა მეცნიერებამ ძალიან დიდი გზა გამოიარა, ასე ვთქვათ, პოსტსაბჭოთა პერიოდიდან და ცოტა არ იყოს დაგვიზიანდა ეს მიმართულება. ამიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ ზუსტადად აქედან გამომდინარე, რომ ვიცოდეთ რა კვლევითი პოტენციალი გაგვაჩნია, რა რესურსი გააჩნია დაწესებულებას იმისათვის, მაგალითად, რომ განახორციელოს სადოქტორო პროგრამები და არ იყოს ეს ამ კვლევის და მეცნიერების ხარისხი აქ კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან საინტერესო ახალი სტანდარტი გვაქვს, რომელიც სტუდენტებისთვის იქნება ძალიან კარგი, თუ ეს სტანდარტი ბოლომდე გამართული იქნება დაწესებულებაში, ეს არის სტუდენტური სერვისები, კარიერის დაგეგმვის, ასე ვთქვათ, სერვისები. ამ სტანდარტის ფარგლებში დაწესებულებას მოუწევს დემონსტრირება ყველა იმ საჭირო სტუდენტური სერვისების
სერვისებისა, რომელიც სტუდენტს სჭირდება როგორც განათლების მისაღებად, ხარისხიანი განათლების მისაღებად, ასევე მისი დასაქმების ხელშეწყობისათვის ან დასაქმება იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც განათლებას იღებს. ამიტომ შინაარსი ამ სტანდარტისა ძალიან საჭირო და თუ არიან ინფორმირებული უნივერსიტეტები, თუ ქონდა თქვენ ვიდრე ავტორიზაციის პროცესი დაიწყოთ, მათთან კომუნიკაციები, რომ ეს არ იყოს მათთვის სიახლე და თქვენ რომ ეს პროცესი დაიწყო ჯერ კიდევ 2015 წლის ბოლოს, როდესაც შევჯერდით იმ სტანდარტებზე, რის მიხედვითაც უნდა განხორციელებულიყო შეფასება და პირველ რიგში შეიცვალა კანონი. კანონი 2016 წლის დასაწყისში უკვე იყო, ასე ვთქვათ, დამტკიცებული, მიღებული საქართველოს პარლამენტის მიერ. მას შემდეგ ეს სტანდარტების შემუშავება სულ იყო ჩართულობითი პროცესი. ყველა უნივერსიტეტი, მათი, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელები, ხარისხის თანამშრომლები, პროფესორები, ადმინისტრაციული პერსონალი სხვადასხვა ეტაპზე ჩართული იყო უშუალოდ სტანდარტების შემუშავების პროცესში და ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი და საინტერესო სხვათა შორის დოკუმენტაცია უკუგება დაწესებულებისგან, რომელიც შემდეგ გადამუშავდა უკვე უცხოელი კოლეგების დახმარებით, და ძალიან ბევრი რამ სხვათა შორის ჩვენ ავსახეთ ამ სტანდარტებში და გავასწორეთ ამ თავდაპირველი ვერსია რაც იყო, ძალიან ბევრი რამ გავითვალისწინეთ დაწესებულებიდან მოსული, ასე ვთქვათ, უკუგების. როგორია მოლოდინები დღეს, როცა 1 წლის გახანგრძლივებული ვადის შემდგომ, როცა ყველა ინფორმირებულია, რამდენი შეძლებს, რამდენი უნივერსიტეტები, როგორ უნივერსიტეტი ამ კრიტერიუმებს დაკმაყოფილებას და თუ ვერ შეძლებენ, მათ აღარ მიეცემათ არანაირი გონივრული ვადა იმისთვის, რომ გამოასწორონ და მაშინ ვადები მიეცემა, თვითონ შეფასების სისტემა ისე არის დაგეგმილი, რომ ეს აღარ არის ხისტი და კი არაპასუხს არ გულისხმობს. 4-დონიანი შეფასების, ასე ვთქვათ, სკალა შემოგვაქვს, სადაც შეიძლება რომ დავინახოთ არა მხოლოდ ვინ აკმაყოფილებს და ვერ აკმაყოფილებს, არამედ ვინ მეტწილად აკმაყოფილებს, ვინ ნაწილობრივ აკმაყოფილებს. ნაწილობრივ ნაწილს ორი გადაწყვეტილება მიესადაგება, აუცილებელი არ არის ვივარაუდოთ, რომ დაწესებულება დაიხურება, ასევე ალტერნატიული გადაწყვეტილება იქნება, რომ კონტინგენტის, უпростоრ სტუდენტთა ახალი კონტინგენტის მიღება შეიზღუდოს იმისათვის, რომ შიგნით გამოსწორებითი ღონისძიებები მათ დაგეგმონ, განახორციელონ. ანუ ბევრი ახალი ელემენტი შემოვიდა თვითონ აი შეფასების და გადაწყვეტილების მიღების დროს, არა მხოლოდ სტანდარტები შეიცვალა, არამედ ეს ნაწილიც, იმიტომ რომ სტანდარტები საკმაოდ მაღალია, თამასაც ძალიან აიწია. შესაბამისად უნდა გქონდეს ჩვენ ისეთი მექანიზმი, რომელიც უნივერსიტეტების განვითარებაზე ორიენტირებული იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა, იქ სადაც ხედავთ, რომ არ არის პოტენციალი, ირღვევა სტუდენტის უფლება, განათლების მიღების უფლებაზე მაქვს საუბარი, იქ და გარკვეულ კომპონენტებში, მაგალითად როგორც არის პროფესურა, ანუ პერსონალი და პროგრამები, აქ ბევრად მომთხოვნები ვიყავით, ვიდრე ვიქნებით, როგორია მოლოდინები, ახლა მოლოდინები ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ რაღაც პროგნოზები შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. ერთი რაც მინდა გითხრათ, რომ უკვე დაიწყო საავტორიზაციო განაცხადების მიღება. თვითონ დოკუმენტებიდან, წარმოდგენილი მასალებიდან ჩანს, რომ ძალიან ბევრი ასპექტზე აქვთ ნამუშევარი და ძალიან ბევრი კომპონენტი დამუშავებული და წარმოდგენილი. რო შეადაროთ თქვენ მოცულობა წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, დოკუმენტებისა, ის ვერანაირად ვერ, ასე ვთქვათ, შეედრება წინა პერიოდების საავტორიზაციო, ასე ვთქვათ, განაცხადებს. ეხლა კიდევ რაც არის საინტერესო, რომ ამ განაცხადებიდან უკვე ჩანს, რომ ძალიან ბევრ საკითხზე მათ უფიქრიათ, რაც გამოიხატება მაგალითად საგრძნობლად შემცირებული პროგრამების რაოდენობის შემოთავაზებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს პირდაპირ თავისივე სურვილით მათ ნაკლები პროგრამა წარმოადგენს. ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით სადოქტორო დონის პროგრამები არის ძალიან შემცირებული. ეს კარგია. კარგია არა იმიტომ, რომ ცოტა პროგრამა გვექნება. კარგია იმიტომ, რომ ეს იგი მათ გაანალიზეს, რისი პოტენციალი აქვთ, რისი რესურსები აქვთ და შესთავაზებენ სტუდენტებს ისეთ პროგრამებს, სადაც უფრო მყარად გრძნობენ, ასე ვთქვათ, თავს და ბედიელი იმ სტუდენტებს, რომლებიც სწავლობდნენ სხვა პროგრამაზე, რომლებსაც აქამდე ჰქონდა აკრედიტაცია მიღებული ამა თუ იმ უნივერსიტეტს, რომ გამიჯოთ, ანუ ავტორიზაცია ცალკე, აკრედიტაცია პროგრამების ცალკე, ამ საღრევაც ხშირად ხდება ხოლმე და რომელი უნივერსიტეტიც ვეღარ მიიღებს ავტორიზაციას, მათ სტუდენტებს რა ბედიელით, ასე ვთქვათ, სადმოკლედ. ავტორიზაცია, როგორც თქვენ ახსენეთ, ეს არის ინსტიტუციური შეფასება, აკრედიტაცია არის პროგრამების აკრედიტაცია, ორი სხვადასხვა რამ არის, ავტორიზებულ რეჟიმში უკვე აქვს დაწესებულებას უფლება მიიღოს სტუდენტი ასწავლოს და გასცეს კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტი. აკრედიტაცია საჭირო არის სადოქტორო პროგრამებისთვის, რეგულირებადი მიმართულებისთვის და ყველა სხვა იმ პროგრამისთვის, სადაც უნდა დაწესებულება, რომ სტუდენტმა მიიტანოს გრანტი.
აი ამაში არის განსხვავება. ეხლა რაც შეეხება სტუდენტებს, ვინც მაგალითად ვისი პროგრამაც დაიხურება, ან ვისი სასწავლებელიც დაიხურება, ამა თუ იმ მიზეზის გამო, ისინი ისარგებლებენ მობილობით. ისედაც მობილობა ისეთი დინამიური პროცესია, დახურვას და იმას არ ცელოდებიან ხოლმე, მოძრაობა საკმაოდ ისეთი აქტიური არის უნივერსიტეტებსა და თვითონ უნივერსიტეტში პროგრამებს შორის. ამიტომ ეს არსებობს რესურსი ყველა პროგრამაზე გვაქვს იმდენი რაოდენობა რომ შეძლონ ადამიანებმა. მე გეტყვით ორ ციფრს. ერთი არის 45000 მთელი უნივერსიტეტების ფარგლებში გვაქვს 45000 ადგილი. სხვა მიმართულებით, რა თქმა უნდა, უბრალოდ ისე გეუბნებით, რომ წარმოვიდგინოთ, რასთან გვაქვს საქმე. დღეს დაკავებული არის და შევსებული დაახლოებით 27-28,000. ადგილები გვაქვს ძალიან ბევრი, იმაზე მეტი ვიდრე გვჭირდება. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ესე პირდაპირ თქმაც არ იქნება მიზანშეწონილი, იმიტომ რომ ის პროგრამული მიმართულებები, რომელსაც მიყვებიან სტუდენტები, ბევრს ურჩევნია იგივე მიმართულებით გააგრძელოს და აქ უკვე ეძებენ შესაბამის სასწავლებელს, რომელიც არის იგივე პროგრამის განმახორციელებელი, თუმცა ეხლა რომელი ინსტიტუტებიც დაიხურა და რომელი პროგრამებსაც, ასე ვთქვათ, აკრედიტაცია არ განუახლდათ, აბერიქით ჩამოერთვათ, რიგარე მობილობით სტუდენტები ძალიან ისე წყნარად ნორმალურად გადანაწილდნენ. და ვინც უკვე დაასრულა და შემდგომ ვეღარ მოახერხა მისმა უნივერსიტეტმა ავტორიზაციის გავლა, მათ დიპლომებს რა ბედით ეს ავტორიზებულია და რა თქმა უნდა, აქ უკვე ამაზე ზედმეტია საუბარი. ეს ყველაფერი, როდესაც ასეთი რაღაცები გეგმება, შესაბამისი ჩანაწერები კეთდება კანონებში, გარდამავალ მუხლებში, ისედაც უყურებთ ვადებს, ანუ ამ გადაწყვეტილებებს რო ვიღებთ, ასეთი თემები პირველ რიგში წინ არის წამოწეული, რომ ამ რეფორმების საგანია სტუდენტებში არავითარ არავითარ შემთხვევაში მათ მიღებულ განათლებას და მათ მიღებულ დიპლომებს არავითარი საფრთხე არ ელოდება. უბრალოდ რა თქმა უნდა დროულად, როდესაც სახელმწიფო გამოაცხადებს მობილობა იქნება რიგ გარეშე თუ ასე ვთქვათ წელიწადში ორჯერ დაგეგმილი, რომელიც ხორციელდება, აუცილებლად ამით უნდა ვისარგებლოთ. სტუდენტ შეუძლია 5 წლით შეიჩეროს სტატუსი, ეს დრო საკმარისია იმისთვის, რომ მან მიიღოს შემდეგ გადაწყვეტილება რა მიმართულებით და რომელ დაწესებულებაში აკრედიტაცია. კი ბატონო, ხარისხს როცა ვსაუბრობთ, კარგი ავტორიზაცია, აკრედიტაცია, თუმცა ეს არ განსაზღვრავს უნივერსიტეტში სწავლების ხარისხის გაზრდას. როცა მინისტრი საუბრობდა, რომ რაღაც აპირებს სამინისტრო ხარისხის გაუმჯობესებაზე, აი რას გეგმავთ კიდე მიღმა, თქვათ, რაღაცა ავტორიზაციის და აკრედიტაციის, რაიმე კონკრეტული აქტივობები გაქვთ? კეთილი, მოდით ესე ავხსნათ, რომ ავტორიზაციის სტანდარტები და აკრედიტაციის სტანდარტები არის სწორედ ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმი. ეს არის პირდაპირ სწავლებლების სიქმეში პერსონალთან დაკავშირებული სტანდარტი ზუსტად ამ თემებს არეგულირებს. ეხლა ჩვენ ესე შევხედოთ, ჩვენ ვართ გარეშემფასებლები. ამ სტანდარტით ვაფასებთ, მაგრამ იმისათვის, რომ დაწესებულება მე სტანდარტი დააკმაყოფილოს, მას შიგნით ჭირდება დახმარება შიდა ხარისხის მექანიზმების, ასე ვთქვათ, აწყობაში და მათ კარგად გამართულად ოპერირებაში. ჩვენ ამ კუთხით, მაგალითად, იგივე სტადიინ ჯორჯია პროგრამა, რომელსაც მთლიანად აფინანსებს სახელმწიფო. გვაქვს ძალიან ბევრი უნივერსიტეტის მხარდამჭერი განვითარებაზე ორიენტირებული მხარდამჭერი ღონისძიებები, როგორიც არის აი ამ სტანდარტებში და შიდა ხარისხის მოწესრიგებისათვის საჭირო ტრენინგები, სემინარები, ვორქშოპები, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებით და აუცილებლად უცხოელი გამოცდილი, ასე ვთქვათ, ექსპერტების ჩართულობით, რაც ცოტა ძვირი სიამოვნებაა და ძალიან კარგი, რომ სახელმწიფომ უზრუნველყო სწორედ ასეთი ინტერვენციების ფინანსურად, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ აქ გვექნება სტუდენტებთან მიმართებაშიც, პროფესორებთან მიმართებაშიც, პროგრამების გაუმჯობესებასთან მიმართებაშიც, სხვა ღონისძიებები ხელშემწყობი დაგეგმილი, რაც ნიშნავს, რომ დაწესებულებები ეს პროცესი აქამდეც ხორციელდებოდა. მთელი ეს პერიოდი, როდესაც გადავდეთ საავტორიზაციო პროცესი, 1 წლით კანონით გავახანგრძლივეთ. ეს პერიოდი თავიდან ბოლომდე დაუთმეთ მოსამზადებელ პერიოდს და რაც ყველაზე კარგი და მნიშვნელოვანი იყო, საპილოტო შეფასებებს უნივერსიტეტებთან ერთად გავტესტეთ სტანდარტები და ჩვენი უცხოელი კოლეგების ჩართულობით. ამიტომ ინსტიტუციური შეფასებაც 4 გავაკეთეთ და 21 პროგრამული მიმართულება და ძალიან კარგი გამოცდილება იყო. ზუსტად დავინახეთ რა გვჭირდებოდა, როგორ და იგივე ამისი უკუგება ჩვენ გამოვიყენეთ და დავხვეწეთ სტანდარტების ნაწილიც. მარტო უნივერსიტეტებისთვის არის. ეს არის ერთ-ერთი გზა ბოლო კითხვას დაგისვამთ და დაგემშვიდობებით. ეს არის ერთ-ერთი გზა ასევე პროფესიული კოლეჯების პოპულარიზაციისგან მიმართულით ცალკე და თქვათ აი რა მოლოდინი
დინები გაქვთ ამის შემდგომ როგორ შეიძლება ბაზარზე არსებულ მდგომარეობა შეიცვალოს. იცით რა არის სახელმწიფოს ინტერესი და სახელმწიფოს ინტერესი გამომდინარეობს ზუსტად საზოგადოებიდან წარმოსული ინტერესით. ბიზნესიდან წარმოსული ინტერესით, ეკონომიკური განვითარებისთვის საჭირო ხელშემწყობი, ასე ვთქვათ, ინტერვენციებიდან გამომდინარე, რომ პროფესიული სწავლება, მომზადება, გადამზადება არის ის, რაც დღეს ჩვენ შრომის ბაზარს ძალიან ჭირდება. ამიტომ ამისი პოპულარიზაცია ისედაც მიმდინარეობს, ამისთვის ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, გვაქვს განახლებული კოლეჯები, სამუშაოზე, უბრალოდ დამსაქმებლის ჩართულობით მომზადებული განახლებული პროგრამები, ასე ვთქვათ, დაკუ მეთოდოლოგიით შექმნილი მეთოდები. გვაქვს ახლა გამიჯნული დუალური სწავლებისთვის საჭირო პროგრამები, არადუალურის გააჩნია, რომელი პროფესიები. ძალიან ბევრი რამ განხორციელდა, სხვათა შორის ახლა გარე ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმებიც შეიცვლება, იმიტომ რომ ამისი პროექტი უკვე მომზადებული კი ბატონო, ჩვენი მხრიდან რამდენიმე მოგმართათ უკვე პროფესიულ კოლეჯებად გადააკეთეს. კი ბატონო, ჩვენ ვისაუბრეთ ასე წეში, რომ 4 ხმა შეწყვიტა სხვა მიზეზის გამო ფუნქციონირება. მათ გარდა კიდევ რამდენიმე მოგმართა, რომ გადაკეთდნენ, ასე ვთქვათ, პროფესიულ კოლეჯებად. ეს საქმის წარმოებები მიმდინარეობს და ნახოთ როგორ დასრულდება. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. იმედია ნამდვილად მიიღებს საქართველოს უმაღლეს განათლებას, ხარისხიან უმაღლეს განათლებას და ამ მიმართულებით აქტიურად გავაგზავნებთ მუშაობას. თამარ სანიკიძე, ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა თათია, მადლობა შენ სტუმარს, კაპიტან თამარ სანიკიძეს. ცენტრის საქმიანობა ყოველთვის იქნება ჩვენთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულად გაშუქების კუთხითაც, ამიტომ მე წარმატებებს გისურვებთ ძალიან რთულ და მძიმე გზაზე, რომელიც წინ გვაქვს. ჩვენ ახლა დაგვჭა კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო და მოთხოვნადი თემა და რუბრიკა, რომელსაც შოთა დიღმელაშვილი უძღვება, კრიპტოვალუტების მიმოხილვის ჯერიც დადგა და აი ბოლო ტენდენციებზე უკვე თავად შოთა გვეტყვის ყველაფერს. შოთა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით. დროა ყოველკვირეული მიმოხილვა გავაკეთოთ კრიპტოსავალუტო ბაზრის. დავიწყოთ ბოლო 2 დღით, ბოლო 48 საათის განმავლობაში, საკმაოდ მერყევი კვირის შემდეგ კრიპტოვალუტების ბაზარი დასტაბილურდა და საერთო კაპიტალიზაცია 350 მილიარდის ფარგლებში ტრიალებს. ძირითად კრიპტოვალუტებს უპირველეს ყოვლისა ბიტკოინს დიდი ზრდა ანკლება არ დაუფიქსირებია. ბოლო 2 დღეში თებერვლისა და მარტის განმავლობაში თუ მიმოვიხილავთ გლობალური ბაზრის ყველა კრიპტოვალუტა ექსტრემალურ ავარნას განიცდიდა 24 საათის განმავლობაში 20 და 30%-ის მასშტაბით. მაგალითად, ბიტკოინი რო ავიღოთ, გვინახავს ფასის ვარნა $14,000-დან $6,000-მდე, მერე ასვლა $11,600-მდე, მერე ჩამოსვლა $7,000-მდე და აღდგენა და დასტაბილურება $9,000 ფარგლებში. ამ ინტენსიური ვოლატილობის მიწურულს კრიპტოვალუტების ბაზარი დასტაბილურდა. 2 დღეა რამე გამორჩეული აღმასვლა ან დაღმასვლა არ შეინიშნება. ზოგიერთი კრიპტოვალუტა, მაგალითად აიკონი და სტორმი 40%-ით კი გაიზარდა იმის გამო, რომ ახალ ბირჟებზე დაფიქსირდნენ, მაგრამ ამ ორ ვალუტას თუ არ მივიღებთ ხედველობაში, უმეტესობა დაახლოებით იგივე ფასია, რაც ორ შაბათ, სამშაბათ პერიოდში იყო, მას შემდეგ რაც აი პარასკევს მიმოვიხილეთ ბაზარი. ინვესტორებმა სხვათა შორის ბაზრის მიმართ ოპტიმიზმის გამოხატვა დაიწყეს, მას შემდეგ რაც ბიტკოინი ჩვენ მიერ გასულ პარასკევს პროგნოზირებული ფსკერიდან $7,400-იანი ნიშნულიდან ზევით წავიდა. ექსპერტები ტექნოლოგიური და ფინანსური სექტორიდან ამ ოპტიმისტებს შორის არიან, მაგალითად Twitter-ის დამფუძნებელი და დირექტორი ჯეკ დორსი და მილიარდერი ინვესტორი ტიმ დრეიპერი. დორსიმ, რომელიც ამავდროულად გადახდების აპლიკაციის Square-ის მმართველი და დამფუძნებელია, განაცხადა, რომ სოფლიოს ბოლოს საერთო ვალუტა ექნება, ინტერნეტსაც საერთო ვალუტა ექნება და მე პერსონალურად მჯერა, რომ ეს ვალუტა ბიტკოინია. ჰედჯ ფონდებში გათქვეფილი მილიარდერი ალან ჰოვარდიც, რომლის ქონებაზეც Forbes-ის მიმდინარე ნომერში დაწვრილებით მოგახსენებთ, პერსონალური ინვესტიციები გააკეთა მან კრიპტოვალუტებში, კიდევ აპირებს ციფრულ აქტივებში ინვესტირებას და მათ უკან დგარ ბლოკჩეინ ტექნოლოგიებში ფულის ჩასხმას. ახლა რაც შეეხება ზემოთ ხსენებულ კრიპტოვალუტას აიკონს, რომელიც ახალია, ჩვენ ეთერში პირველად საუბრობთ ამ ვალუტაზე. ამ კრიპტოვალუტას სამხრეთ კორეის ეთერიუმად მოიხსენიებენ და 21 მარტს მისი ფასი 60%-ით, მომდევნო დღეს კი 40%-ით გაიზარდა. გუშინ სამხრეთ კორეის უდიდესმა კრიპტობირჟამ ბითამ აიკონით ვაჭრობა დაიწყო და ფასის ზრდაც მყისიერად მოხდა. ლოკალური ბაზრის სავაჭრო მოცულობის დიდი წილი სწორედ
სწორედ აიკონისკენ წავიდა. იგივე კრიპტოვალუტით ვაჭრობა სამხრეთ კორეის მეორე უდიდესმა ბირჟამ აბიტმაც დაიწყო. კრიპტოვალუტების მთავარ მედროშეს ბიტკოინს რომ დაუბრუნდეთ, იგი თავადაა ფასის დაბრუნების ფაზაში და ახალ ფსკერს ფასის 8,300 და 8,500 დოლარამდე მიდამოებში. ჩვენ ვუყურებთ ახლა 8,400 დოლარის ნიშნულზეა და ჩვენ ველით როდის დაუბრუნდება 9,000 დოლარიან ნიშნულს, რადგან ეს კარგი ინდიკაცია იქნება, რომ ბაზარზე ბიტკოინის მომთხოვნი ინვესტორები კვლავ დომინირებენ, ეგრეთ წოდებული ბულ მარკეტი იწყება. რაიმე მიზეზის გამო თუ კი ბაზარი 8,000 დოლარიან ნიშნულზე იმპულსურად ჩამოვიდა, მაშინ შეგვიძლია სხვა სცენარებიც განვიხილოთ და ბიტკოინის აქტივების გაყიდვაზეც დავფიქრდეთ, როგორც ეს წინა კვირაში გავაკეთეთ, როცა 7,400 დოლარიანი ფსკერი დავპროგნოზეთ. თვალი ვადევნოთ ამ შაბათ-კვირის განვითარებას და ამის მიხედვით მივიღოთ გადაწყვეტილება. დიდი მადლობა შოთას. ჩვენ ვასრულებთ ეთერს, უბრალოდ ბოლო პერიოდის განმავლობაში ვცდილობდით, რომ ნაკლებად ყოფილიყო ჩვენი დროის ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე ეპილოგური ნაწილი, თუმცა დღეს ნამდვილად მაქვს მიზეზი, რომ რამდენიმე კითხვა დავსვა. ქვეყანა მიცის, რომ BMG პირადად მეც ვცდილობთ მაქსიმალურად თუ რაიმე განსაკუთრებული შემთხვევა არ არის, დისტანცირებული ვიყოთ პოლიტიკისგან, თუმცა ეს ის შემთხვევა არ არის, როცა გარკვეული აქცენტები არ უნდა დავსვათ, მით უმეტეს ამასთან დაკავშირებით ჯერჯერობით დუმს პოლიტიკური მედიის ნაწილი. ჩემი კითხვა მარტივია. სად არის გიორგი კვირიკაშვილი? ეს კითხვა გამიჩინა მისმა მოსაკლისებამ და არყოფნამ ბოლო ორ ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაზე და ვიზიტზე, რომელიც საქართველოში განხორციელდა, გულისხმობ კატრინა მატერნოვას ვიზიტს, დირექტორატის ხელმძღვანელის მოადგილე ევროკომისიის და ბოლო ორი დღის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი ბელორუსეთის დელეგაციისა, რომელიც გუშინ ბელორუსეთის პრეზიდენტის ალექსანდრე ლუკაშენკოს ყოფნით დაგვირგვინდა. გაფორმდა უამრავი ხელშეკრულება, ერთ და მეორე შეხვედრებზეც მასპინძლის რანგში აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან პირველი ვიცე-პრემიერი, მისი მოადგილე და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი კუმსიშვილი გახლდათ. ხომ არ არის ეს წინაპირობა და მომასწავებელი მომავალი სამთავრობო ცვლილებებისა, რომელიც უახლოეს მომავალში განხორციელდება და ხომ არ არის ეს ის გარდამტეხი პერიოდი, როცა ამ კითხვას ალბათ პასუხი უნდა გაეცეს. ხომ არ მთავრდება ვინმესთვის მორიგი ექსპერიმენტი, თუმცა ერთი რამ მინდა წინასწარ დავაანონსო. წინა და ამჟამინდელ შემთხვევაშიც იქნება კითხვაზე და ამაზე პასუხისგებლობა ეკუთვნის პოლიტიკურ გუნდს, ქართული ოცნების გასაცემი და ეს კითხვა არის ძალიან მარტივი. რატომ? და ამ კითხვას დასჭირდება საკმაოდ სერიოზული არგუმენტაცია. თუ ჩემი პროგნოზი გამართლდება, მე წინასწარ ვთხოვ შესაბამის გუნდს, რომ გაემზადოს ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად. ბედნიერ და მშვიდობიან პარასკევს გისურვებთ, უკაცრავად შაბათ-კვირას გისურვებთ, პარასკევი ასევე მინდა მშვიდობიანი, ხვავით და ბარაქით სავსე იყოს. ღიმილი თქვენს ოჯახებს. ორ შაბათამდე.